Дальше. Так. Шенган, каргади смис хмеби тамараси да гавртхил. Окей. Моклет, халхо, გამარჯობა. Ინტერნეტის პრობლემის გამო ეს ფეიგინს და არესტოვიჩს რო აქვთ ხოლმე რო ინტერნეტის პრობლემის გამო. Ხო და გიგას ვიდეო არის ცუდი ხარისხის და ამიტომ გადავწყვეტით რომ გიგა ბლოკერიაში ხმა უფრო მნიშვნელოვანია და თავარია და ამიტომ არაუშავს და ესეთი საუბარი გვექნება. Ხო და მოკლედ საუბარი დღეს იქნება იმაზე რაც აქტუალურია საქართველოსთვის და რაც რაღაცნაირად ისე მოხდა რომ ძლივს დაიძრა ოპოზიცია იმაზე რომ ამ თემაზე ვილაპარაკოთ, ყველა ოპოზიციის შეფასება ადეკვატური იყო ჩემი აზრით ამ თემაზე გასაკვირად და მე პრობლემა ცოტა მგონია რომ ცოტა მძიმე საუბარი გამოვა იმ ხრივ რომ მე ძალიან ოპოზიციაში ვიყავი ბატონ კეზერაშვილთან თავის დროზეც და ეხლაც ანუ როგორც მე არ ვიცოდი რომ გიგას აქვს აფხაზეთში ბრძოლის გამოცდილება და კარგად გამიგებს მაშინ რომ 2008-ის მერე, როცა იქიდან ჩამოდიხარ, ყველაფერში დამნაშავე მინისტრია გინდა კაი იყოს, გინდა ცუდი. ხო და მით უმეტეს რომ ბევრი ცუდი რამე მოხდა და ჩემთვის ძალიან ძიმე იყო. მოკლედ და მე ეს შესავალს ვაკეთებ იმისთვის, რომ გაიგო მე საიდან ამოვდივარ რა. და ამ ფონზე ჩემი შეგრძნება ერთ-ერთი ნაციონალურ მოძრაობასთან მაშინ იყო ის, რომ თუ თქვენ შორის არსებობდა განხეთქილებები იქნებ ჯობდა რომ თქვენ ამ ყველაფერზე ღიად გელაპარაკათ და ხალხს არ დარჩენოდა შეგრძნება რომ ეს არის რაღაც შეკრული არ მინდა ცუდი სიტყვა ვიხმო რომ არა კლანი ანუ კლანი ცუდი სიტყვა არა მაგრამ სხვა გზა არ არის შეკრული კლანი და რომ მე ამან დაბადა ის საშინელი ფორმა რომელსაც დღემდე ვიმკით რომ თქვენ ერთმანეთს ზე არის ერთმანეთში არის ჭუბეთ და გამოვიდა რომ რაღაც დიდი გველეშაპი გახდა მოსაყვანი რომელიც მე არ მომიყვანია მაგრამ გამოვიდა რომ ხო და მოკლედ პირველი კითხვა რაც მე მაქვს და რაც მე ვთქვათ გავიარე ჩემ მეგობრებთან რომლებიც ახალგაზრდები არიან და ასევე მეგობრებთან რომლებიც არც ისე ახალგაზრდები არიან მაგრამ ყველა ყველაფერი ჭორების დონეზე ვიცით არის ესეთი კითხვა რომ ვინ არის დათო დავით კეზერაშვილი და საიდან აღმოჩნდა ნაციონალური მოძრაობის რიგებში ვაფშე რა როგორ რა საკეთ შენ ანუ მე გავაკეთებ კიდე ამ შესავალს რომ გიგა ბოკერიას ერთ-ერთი ანუ ყოველთვის რომ ძალიან ინტელექტუალური და განათლებული მაგრამ ერთ-ერთი საინტერესო მახასიათებელი ჩემთვის არის რომ ძალიან ბევრი რამე ახსოვს მე ყოველფერი მავიწყდება ცხოვრებაში და გიგას ყოველფერი ახსოვს ესე რაღაც ცოცხალი ისტორი ხო ნუ ცოცხალი ისტორიკოსი ჩემთვის ასეა ხო და ვინ არის დავით კეზერაშვილი და როგორ გამოჩნდა და საიდან მოხვდა იქ სადაც მოხვდა. მადლობა ინტერესისთვის ზოგადად ჯერ პირველ რიგში ყველას და ჯერ პირველ რიგში მარჩენ ბამ ბევრი საკითხი ახსენე შესავალში. ისე რომ გამოვიდეს რა რაღაცა გავატარე. ხო. არ არის იმაზე პასუხი საჭირო ეხლა მე გზაში ამ ყველაფერზე პრობლემა კი არ არის, მაგრამ ისე არ გამოვიდეს ისე რომ რაღაცა მამ რაცა დარჩა განხილული თუ უპასუხო ისეც ჩემმა მეგობრებმა მე ჩვენ წინა დისკუსიის შემდეგ ნახეს რომ ბევრი კითხვები იყო და მითხრეს რა იყო კითხვები და თუ მელიმე ან შენ გახსოვს ან კვლავ აქტუალურია მეც ვიცი და ნუ დრო თუ იქნება მე შეგვიძლია რომ კითხვებსაც შევეხოთ ნაწილი ამ კითხვებისა შენ შესავალში იყო იბად მაინც ნახსენები. კი. რა შეიძლება ბოლო დაასრულე რა კითხვას დასვი. დავით კესერაშვილი ვინ არის? რაღაცა ყოველგვარი ფილოსოფიური შესავლების გარეშე ხა ჩემი როლი არ არის, ვინმეს ფსიქოანალიტიკური დახასიათება ალბათ გულისხმობდი უბრალოდ ისტორიული საიდან? პარტიულად საიდან მოვიდა? ის იყო ერთ-ერთი ოპოზიციაში ყოფნის დროს ნაციონალური მოძრაობის ის იყო აქტიური ორი ნაციონალური მოძრაობის ეს არის მე პრო შედარებით გვიან გავიცანი პერსონალურად ესე ხოს მან უფრო ადრე დაიწყო მე ერთი წელიწადი მაშინ ინგლისში ვსწავლობდი მქონდა ესეთი პრივილეგია 2002 წელს და რომ დაუბრუნდი რაღაც პერიოდის შემდეგ არ მახსოვს პირველი კონტაქტი მაგრამ ის იყო ნაციონალური მოძრაობის ერთი აქტიური წევრი
მაშინ. Და ესე ამ ნიშნით გავწერო, რომ მას ისტორია აქვს ამ პოლიტიკურ ძალაში აქტიური მონაწილეობის არახელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, არამედ ხელისუფლებაში მოსვლამდე. ეს დოკუმენტურადაც აი ჩემთვის ეგ უცნობი ინფორმაცია, ანუ ვარდების რევოლუციის დღის კადრები და ფოტოც არსებობს რამოდენიმე ისეთი, რომელიც ახლა წამოტვიტვი და სოციალურ მედიაში და ამიტომ გამახსენდა ახლა. მაგდროს კეზერაშვილი იყო უბრალოდ პოლიტიკოსი, აქტივისტი, ზოგს ქონა კითხვა, რომ ფული მანამდე ჰქონდა თუ ჩვეულებრივი ადამიანი იყო თუ რა ხდებოდა. ხო, თან აქ მეორე რამეც უნდა დავამატო, მე მოგვიანებით მასთან ჰქონდა დამატებითი ბმა, ანუ ოჯახის ახლობლებიდან, მისი მეუღლე და ჩემი მეუღლის და არიან ბავშვობის მეგობრები. ეს ცალკე ლინკი იყო, ეს დამოუკიდებელი ხაზი იყო, რომ მაშინ მე როცა აქ არ ვიყავი, როცა ის ნაციონალურ მოძრაობაში აქტიური გახდა, მე მას არ ვიცნობდი და ანუ ეგ ბმა არ არსებობდა. მომენტში, სწორედ მაგ მომენტში, ალბათ მე მგონი უკვე დაოჯახებული იყო, მაგრამ ეგეც არ მახსოვს, შეიძლება მოგვიანებით დაოჯახდა და მე არ მახსოვს ახლა ეს. ანუ შემდგომში მე კიდე უფრო ახლოს გავიცანი სოციალურადაც ის. ეს ცოტა უფრო მოგვიანებით მოხდა ხელისუფლების მოსვლას. რაც შეეხება იმას, მის მატერიალურ შესრულებებს, თუ გულისხმობთ იმას, რა შესრულებებიც მას ბიზნეს დროს მდგომში. ჩემთვის უცნობია, რომ ამასთან მიახლოებული ან რაიმე მსგავს შესრულები იქამდე ქონოდა და მისგანაც საჯაროდ რაც ნათქვამი არის, იგივე სადასტურებს ის, რომ ეს შესაძლებლობები და ეს ქონება და ეს ფინანსები მან, როგორც მან ცოტა ხნის წინ თავად თქვა, დააგროვა მას შემდეგ, რაც მინისტრი აღარ იყო და რაც კონკრეტულ ბიზნესში კონკრეტულ სულ ინვესტორთან ერთად იყო, ასე ვთქვათ, პარტნიორი უმცროსი, ეს მის სიტყვებია და მე ეს იქამდე ვიცოდი, სანამ მან ეს საჯაროდ თქვა ცოტა ხნის წინ აი თავის ინტერვიუში. ეს არ ნიშნავს, რომ მე არ მაქვს რაიმე მონაცემი, რომ ის ჭირვებული ოჯახიდან იყო, პირიქით შეიძლება ვივარაუდო, რაც ვიხსენებ ახლა, რომ არ იყო, ანუ პირიქით შეძლებული, ასე ვთქვათ, იყო ჩვენი სოციალური გაგებით იმ წრისაც მე ვარ. არა იმ მასშტაბის, რა მასშტაბზე ვლაპარაკობთ, რა თქმა უნდა, ან ეხლა, ან ხო, ეგ მნიშვნელოვანი კითხვაა რა ხალხისთვის, რომ ხო, რა თქმა უნდა, მან თვითონ ისაუბრა ამ თემაზე ცოტა ხნის წინ. თვითონ რო ისაუბრა, ანუ საქმე რაშია? კეზერაშ მე ვისაც ვეურთი, ანუ მე ვურთიერთობ აი ესე რა, ეზოში. ვისაც ეურთიერთები, კეზერაშვილისადმი ნდობა არის 0. ანუ რა არა, ეგ გავიგე, ოღონდ თავისთან წინამდე გორამე სხვა რიტყოდა, ხო? ანუ ლოგიკა ხო უნდა ქონდეს, ხო? ანუ მაგ ხო ვერსია და ბრალდება მის მიმართ, ჩვენს მიმართ არის წყარო მისი სიმდიდრის, ხო? მან თვითონ თქვა, რომ იქამდე კი არ მქონდაო ეს წყარო, ეს ფინანსური წარმატება, ასე ვთქვათ, მას ჰქონდა, მას შემდეგ რაც მის სიტყვებს ციტირებ ახლა, მას შემდეგ რაც ის მინისტრი აღარ იყო და დაკავდა ძალიან კონკრეტული ბიზნესით, რომელიც მან თვითონ დაასახელა და კონკრეტული ინვესტორიც. მე შემიძლია დავადასტურო, რომ იგივე ინფორმაცია მე მის ამ საჯარო დადასტურებამდე დეც მქონდა. კი, ბატონი იაკობაშვილი და ცნობილი ძალიან მდიდარი ადამიანი არის საქართველოსთან წარმოშობით, რომელიც ასევე ჩემი მონაცემით მე არ ვიცი ეს თქვა თუ არა, მაგრამ არ მგონი ეგ საიდუმლო იყოს, რომ მისი ოჯახური სიახლოვეც ჰქონდა მასთან, მისი ოჯახი და დათოს ოჯახს ჰქონდათ ნაცნობობა და მეგობრობაც თუ არ ვცდები, ესეც ალბათ ფაქტორი იყო, შემიძლია ეს ვივარაუდო იმაში, რომ ის მისი, ასე ვთქვათ, მინორიტარი პარტნიორი იყო. აქ ჩვენ საუბრობთ ძალიან მსხვილ ბიზნესზე, ეს არის ცნობილი ჯგუფი, უიმბლდანის ჯგუფის წარმომადგენელი არის ბატონი იაკობაშვილი, რომელიც მან გაყიდა და, ასე ვთქვათ, რუსული დიდი ბიზნესიდან გავიდა რამოდენიმე წლით ადრე, ვიდრე ის. კაი, და დაუბრუნდეთ დასაწყისში. აი, იმ როცა კაკრას აი თქვენ ჩამოხვით, მოხდა გადატრიალება, მოვიდა მიშა მე. Ну, ჯერ რა ერქვა მაგას? რევოლუცია. მაგას ზოგადად რევოლუცია ქვია, კი? ხო, კაი, რევოლუცია და მე არჩევნები. კი, კი, არა, არის. მართალი ხარ, არასწორი სიტყვა გამოვიდა. არა, რაღაცას ისე მითქვია, უბრალოდ დაზუსტებისთვის. ხო, არა, რევოლუცია. და მე არჩევნები. უფრო ჯერ იყო არჩევნები. რომელშიც ხელისუფლება ძალიან აგრად დამარცხდა, ანუ უბრალოდ კი არ დამარცხდა, დამარცხდა დიდი უპირატესობით, ხო? მართლმა გუნდმა მანიპულირებული ციფრებითაც კი
20% დაიწერა და იქ ასლამაც ამდენივე. Მაგრამ დამარცხდა პროპორციულ ნაწილში ძალიან ძალიან ძიმედ. Და შემდეგ სადა ამ შედეგების შეცვლა და სადა შეცვლა არა უბრალოდ რაღაცა პროცესში ჩაყრით ან რაღაცა მცირე მანიპულაციებით, არამედ კომენტირებული მასშტაბური მანიპულაციებით. გასაგები რო იყოს აზრს საუბრობ ხელში სადამკვირვებლო ჯგუფებს ისე ოპოზიციას ეჭირა შედეგები მთელი ქვეყნის მასშტაბით და ძალიან დიდ ნაწილში, მნიშვნელოვან ნაწილში პროტოკოლების იყო უბრალოდ ციფრები შემდგომში გადასწორებული, ვთქვათ. ხო, ანუ პირდაპირ ხელი და მეც მახსოვს ეგრე, ხო. კი, კი, მერე სამიანი მიაწერეს. ამას გარდა იყო ძალიან კონკრეტული პრეტენზია, ანუ მაშინ პოლიტიკურ ოპოზიციის მნიშვნელოვან ნაწილს ისე აქტიურ სამოქალაქო ჯგუფებს და მე მაშინ ვიყავი თავისუფლების ინსტიტუტში. ანუ მაშინ პოლიტიკური პარტიის წევრი არ ვიყავი. უფრო არც მალავდით, რომ ჩვენ მოკავშირეები ვიყავით პოლიტიკური ოპოზიციის და ამ პოლიტიკური ოპოზიციის შიგნით უფრო მეტი მოკავშირეობა ჰქონდა მოძრაობასთან, თუმცა არა მარტო თავისუფლების ინსტიტუტი რა, ანუ ბევრი რამე არის, უნდა დაფიქრდე, რომ 25 წლის ხალხი იყურებს, რომელიც ვერაფერს ვერ იცის. კი, და ბოდიშ. არა, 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 მე უნდა დავაზუსტო, შენი არ მე თავისუფლების ინსტიტუტი იყო სამოქალაქო ჯგუფი, რომელიც შეიქმნა 96 წელს. მისი შექმნის პირდაპირი მიზეზი იყო რუსთავი ორის დახურვა მაშინ. რუსთავი ორიში მე მიმყავდა ток-შოუ პოლიტიკური და ჩვენი გუნდი ერთად ამზადებდით ამას. ბერტომ რუსთავში იყო რუსთავი ორი მაგ დროს, ხო, როცა დახურეს პირველად? არა, რუსთავში იყო ცოტა იქამდე. ოკეი, აი კარგია, რომ იცი. რუსთავი ორი პირველად დახურეს რუსთავში. ოკეი. მაშინ ასევე იქაური თანამდებობის პირები, აი მამალაძე იყო ერთ-ერთი ფაქტორი, როგორც მაშინ ისინი აცხადებდნენ. მე მაშინ და ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩემი გუბროც და უბრალოდ საქმიანი სამეგრო ჩვენ წრე ვიყავით მწერალი ჟურნალისტები, ისეთი გაზეთი გქონდა არგუმენტი. გავიცანით ეროს კიტმანიშვილი ამ პირველი დახურვის პეტების დროს მისი გაშუქებისას, ბუნებრივია სარედაქციოდ ხარს უჭერდით მას. შემდეგ რუსთავი ორმა ის დავა მოიგო და ასე ვთქვათ დეტალებში აღარ შევალ, მოიპოვა პირველად ჩვენს მაგ პერიოდის ისტორიაში ლიცენზია, რომ თბილისზე მაუწყებლა. ა თბილისზე მაუწყებლობისას მე და ჩვენ გუნდს შევსთავაზა ეროსი კიტვანიშვილმა და თო დვალი ჯარჯიაქიმიძე მის ხენ პატრონები ეროსი მკერძოთ, რომ ჩვენ გამხდარიყავით ამ გუნდის წევრები და ток-შოუ გაგუკეთებინა, პოლიტიკური ток-შოუ. მოვასწარით ორი ток-შოუს გაკეთება, ეხლა ხანს იყო აკაკი ბაქრაძის დაბადების დღე და ჩემი აზრით მნიშვნელოვანი და ხშირად ან ზოგჯერ დაუფასებელი მოღვაწის, დიდი მოღვაწის, ჩემ ცხოვრებაში დიდი გავლენა მოახდინა. იქამდეც კი, მე ვიზახე 80 წლებიდანაც კი მისმა ნაზრეულმა და დაწერილმა. და ერთ-ერთი ის ток-შოუ იყო აკაკი ბაქრაძე და ვახტანგ გოგუაძე იყო და იყო სწორედ დასავლეთზე და რუსეთზე და ამარჩევანზე, ლესის როლზე ამარჩევანში და ეხლა ხანს კივიდან ამოღებული იქნა და ძალიანად დაიდო ეს და მე უყურე ჩემს საკუთარ თავისუფლ სასაცილო ამდენ დრო გავიდა მანერად წაყვანის და რა ისე ხომ არ შინარსი და არსი და განსაკუთრებით აკაკი ბაქრაძე როგორც აყალიბებს თავის პოზიციას არის ძალიან ჩემი ასე დღე გონება რომ დღევანდელ ამბავზე არის და ელახლა გამიჩნდა პატვისცემა არ ხვია მას დიდი დიდი პატვისცემა ამ ადამიანის მიმართ და შეიძლება ვიღაცისთვის დღეს საინტერესო იყოს 20 თითქმის 30 წლის წინ არსებული დისკუსია მაგ თემაზე. არა და ტრაგედია არ არის რომ 30 წელი გავიდა და ისევ იგივე დისკუსია სინამდვილეში, მაგრამ ხო მესმის ეს წელი. ხო, მაგრამ სხვანაირად უნდა შევხედო თუ ყოველთვის რომ წარმოვიდგინო რომ ბევრად უარეს შეიძლება ყოფილიყო, ხო? იყვნენ თაობები და 10 წლეულები, რომელსაც ამ დისკუსიის შანსი არ ქონდა. არა ხო. მე ესე უყურე ყოველ შემთხვევაში რომ ესე უნდა წავედი. უბრალოდ გამექცა საუბარი ბოდიში. არა უშავს, ხო. აქედან გამომდინარე, როდესაც ეს ტელევიზია მეორჯერ გავიდა და უკვე თბილისში ა ეს ток-შოუც მე ესე მგონია და საჯარო რეაქციებიც ასეთი იყო. იქ გამოთქმული აზრები, როგორც ახალი ამბები, სამბავი კურიერი და ერქო მაშინ ხელისუფლებამ ჩათვალა სერიოზულ პრობლემად და მაშინ უშრობის მინისტრი იყო კვირაია, კავშირგაბმულობის მინისტრი იყო ბატონი ინჯია, რომელიც დღეს არის ქართული ოცნების მოკავშირე ღიად პუტინისტური შეხედულების ადამიანი. ის იყო დიდი ასე თქო ქსელის დე ფაქტო მე პატრონი. მოდი კამერის მიჭერა ცადე, ხმარო გასწორდა, მგონია რომ კამერა უკეთესად წამოიღებს. ფრიდონ ინჯიაზე იყავი. ფრიდონ ინჯია. წამოიღო თუ ვერა? ისე რა, მოდი დაველოდოთ ცოტა ხანი და თუ არა და ისე. ბატონო.
რომლის განკარგულებითაც რუსთავიორს ჩამოერთვა ლიცენზია. Ბევრი დეტალი იყო, რომელსაც ახლა არ შევყვები და ამ ტელევიზიის დახურვამ გამოიწვია სერიოზული რეაქცია, ანუ იყო დიდი კამპანია. Da, ai am campanii istuis, Levan Amishvili, ideit, șeik, mi-a tăuit suplebi institut, romul am campanii ești dan activuri, horul am acolo cu es campania adgilubiru de sarte și de solid, s-a dat să-i titli sara, tu e bisșem, de cot mașin metlis, zaphuze, ce da cu hure, sunt cum atec metlis zaphuși, da, deci mi-a șoptut mașin metlis gazaphuze, uzene este samar tot și mohta am, ca tot elebis, șetria leba, anu, didi gamar joba e hoes, mașin, ჩვენი ამ კამპანიაში მოკავშირეები მაშინ არსებობდნენ მაშინდელ მართულ გუნჩიც, ანუ სააკაშვილთანაც და ზურაბჟვანიას მე იქამდე ცნობდი წინა შემი ცხოვრებიდან, ჟურნალისტური ცხოვრებიდან 90-იანი წლების დასაწყისიდან, მაგრამ მაშინ მოხდა კონტაქტი. სააკაშვილი რომელ წელს გამოჩნდა ჩემთვის აბსოლუტურად ის? მაგ პარლამენტში, ანუ რომელიც 96 წელს, 15 წელს არჩეულ პარლამენტში. Საერთოდ კავშირის ახალგაზრდული ფრთა. Ну, 11 წელს ვიყავი და შეიძლება რომ ნორმალურია, რომ არ ვიცი, მაგრამ სრულიად, აბსოლუტურად ნორმალურია, რომ ესე არიწოდე წლების მიხედვით. მოკლედ, თავისუფლების ინსტიტუტი იყო ესეთი ჯგუფი, რომელიც ამ საკითხზე ამ საკითხზე მოახდინა, ისო ტრიგერი ეს საკითხი იყო, მაგრამ მე გაფართოვდა ინტერესთა სფერო, თან რუსთავიურის გამარჯვების შემდეგ და ეთერში დაბრუნების შემდეგ ჩვენ მოგვივიდა კონფლიქტი ეროსკი წანაშულთან და მისი გადაწყვეტილებით ჩვენ სწორედ აღარ ვიყავით ნაწილი რუსთავიურის. სულ ესე დამატებით ეგზოტიკური ისტორია არის იმ თვალსაზრისით, რომ კონფლიქტის ერთ-ერთი მიზეზი იყო საფეხბურთო მატჩთან დაკავშირებული პერიპეტიები. თამაში საქართველოს ინგლისის მატჩი, პირველი ლეგალური ტრანსლაცია საქართველოს თამაშზე, მაშინ ყავდა ძალიან კარგი ფეხბურთელები, ძალიან ძლიერი ნაკრები ფეხბურთელების თვალსაზრისით. იმუმ ეხა ყავს ერთი დიდი ვარსკვლავი და ალბათ შეიძლება რაღაცა თქვას, რომ ყველა ცხელია ყველა მონაცემიც აქვს, ყველა შეიძლება ჩtildeავდეს, თუმცა ჯამურად თუ ავიღოთ ფეხბურთელებს იმ ნაკრების და ნაკრების, სადაც ო კინკლაძე, შოთა არველაძე, კეცბაია, არჩილ არველაძე, სხვაებიც არ მინდა რომ ვინმე გამომჩეს, მაგრამ ძალიან ბევრი ფიგურა, ალბათ ეგეთი გუნდი საერთო მომ ჩვენ ამის შემდეგ არ ყოლია. სამწუხაროდ მაგ თამაშში დაუმარცხდით 0-2, რომლის ტრანსლირებაც მე და ჩემმა მეგობარმა გოგი ქავთარაძემ დავაორგანიზეთ რუსთავიურის ეგიდით. ან მიყავდა, მე უბრალოდ სარეკლამო პაუზა ვიყავი, ის კომენტატორი იყო. მაგრამ ამ ამბავმა გამოიწვია კონფლიქტი სახელმწიფო ტელევიზიასთან. გამოიწვია კონფლიქტი იმიტომ, რომ სახელმწიფო ტელევიზიამ თავიდან შემოთავაზებაზე კომპანიის, ვინც ფლობდა უფლებებს ტრანსლაციის, თქვა უარი, ფული დაენანა. ფული კი არ დაენანა, საეთერო დროში უცვლიდნენ სარეკლამოში და არ უნდოდათ, არ აინტერესებდათ. ეს ძალიან ეგზოტიკური. ხო, მაშინ ნუ რა დრო იყო და ეროს კიტმარიშვილმა ირეაგირა, შეიძინა ეს უფლებები, მაგრამ შეიძინა და მე რეკლამო რომ დაიწყო, ამას მოყვა რეაქცია ფედერაციიდან და სახელმწიფო ტელევიზიიდან, რომ დიდი ზეწოლა, რომ უარი გვეთქვა ამ ტრანსლაციაზე, წერილები მიწერეს და ამ დაპირისპირებაში მე მოხდა კომპრომისი, რომ ეს მატჩი იქნა ტრანსლირებული სახელმწიფო არხიდაც, უფრო რუსთავიურის ლოგოთი. და ჩვენ რომ მიყავდა, მე რომ ჩამოვედით იქიდან, ინტერვიუ მთხოვეს ამ თემაზე და მე მოუყევი ყველაფერი, როგორი ზეწოლა იყო ამაზე და ეს აღმოჩნდა უთანხმობის მიზეზი ჩვენი რუსთავიურის შიგნით ეროსისთან. რაც არის ისტორია და შემდეგ დავრჩით თავისუფლების ინსტიტუტში და გავაგრძელეთ მუშაობა. მე იყო სხვა თემები, იყო ჩვენი ინტერესის სფერო, იყო თავისუფლება, წმენის თავისუფლება. Da. ეს იყო ჟურნალისტების გაერთიანება თუ იურიდიული? დღევანდელი ტიპიური ტერმინი ხო არასამთავრობო ორგანიზაცია იყო. ა, ოკეი. სამოქალაქო ჯგუფი მირჩევნია ეს ტერმინი. ხო, უფლებაც თუ თქვენ ძალიან აქტიურად, ძალიან ხმაურიანი იმ დროისთვის, ბევრი ამბავი არა თქვენ თაობას, მაგრამ იმ თაობის ამბებისა თავისუფლების ინსტიტუტთან გახმაურებული არ დაკავშირებული, ეხლა აღარ ჩამოთვლი ის, რაც დარჩა მეხსიერებაში ჩვენი ოპონენტების წყალობით მაშინაც დღესაც, არის რელიგიის თავისუფლების თემა და ჩვენ დღემდე მეც მათ შორის ეხოველებს ამ ტერმინს ხმარობენ. არ ზუსტი ტერმინი, მაგრამ გვეძახიან, იმიტომ რომ მაშინ ერთ-ერთი თემა იყო რელიგიური მცირესობის ფიზიკური დევნა. ძალიან აქტიური, ყოველდღიური და მოკლედ თავისუფლების ინსტიტუტი კი. ეი, იყო მაშინდელი, კაროჩე დღევანდელი გირჩი, მაშინდელი გირჩი არის თავისუფლების ინსტიტუტი. აჰა.
Ara, ara, am avut amas kirchis minusat am discusistui s-ar vizahi, mara ganshobebi ar sebi, ar jetis politica partia, deci ar jetis politica partia, mara sobhedul bașit, ganshobebi ar sebi tiar. Nu s-a tam hodrat ar. Haeridan e paralel iar moxulia. Ho, anu, tipa ju, sakci, sevis, ho, ragat sebi gamaxen, dar as. Și am de ctaus plebis istuti, ho, erteti, erteti, adgili sa idanac, ca mu ișo, erteti, kmara, modroba. Beuri ახალგაზრდა ვინ ჩვენთან იყო იყო ოკმარას დერი და ამით შეიძლება ახსოვდეს ვინმეს შემდეგ ეს აბა მოკლედ ხო და კეზერაშვილი ამ დროს სად იყო მაგ დროს სად იყო აი თავისუფლების ინსტიტუტის თავისუფლების ინსტიტუტის ხო შეიძლება თავისუფლების ინსტიტუტთან მას თუ არ ვწდები ქონდა შეხება აღონ როდესაც მე იმ წლის განმავლობაში როცა მე საქართველოში არ ვიყავი მე როცა ჩამოვედი ის უკვე ნაციონალურ მოძრაობაში იყო და მანამდე სად იყო არ ვიცი პარტიაში გადავიდა მანამდე სად ნოყოფილიყო მანამდე ახალგაზრდა იყო ანუ ის ის რა მხელა არ ვიცი 7 წლის იყო Și nici 27 წლის, ხო? 26-ის, ანუ შეიძლება ივარაუდოთ, რომ იქამდე რა სწავლობდა. 26-ის იყო 2003-ში, 27-ში, 2002. სადღაც ეგრე. არ მინდა რომ ზუსტი ციფრი შეიძლება. ჩემთვის მაგას მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მივალთ რატო აქვს მნიშვნელობა. ახლობით კი. ხო, ოკეი. მესმის, მაგ ადვილად სავარაუდო არა რატო არის ეგ. აღსანიშნავი, მაგრამ შენ კითხე იქამდე სად იყო და ხო, ოკეი. არ ვიცი, ხო, მაგრამ იქნებოდა ჩაოლებრივი. ბავშვი. ადამი ხო, ახალგაზრდა. კაი, მე რა ხდებოდა, როცა მე რო ჩამოვედი სხვა რაც მოძრაობაში. 2003-ში რო როცა მოვიდა ნაციონალურ მოძრაობა თავრობაში 2006-ში გამოჩნდა კეზერაშვილი შუჩი გამოჩნდა ჩემთვის, ხო? მანამდე რას იქამდე შანდა აკაც რო ჩემთვის, ჩემთვის მე, მე. აი, გავიგე, ხო? ხო, მანამდე რა შვებოდა, ამიტომ. მანამდე იყო აი ფინანსური პოლიციის უფროსი, არ მინდა რამე ამერიოს შუაში კიდე რამე ხო არისო, მაგრამ ფინანსური პოლიციის უფროსი იყო, სანამ თავდაცვის მინისტრი გახდებოდა. ფინანსური პოლიციის უფროსი. მოკლე ისტორია, რაც რაჩენ გაინტერესებდა, ანუ როგორი გზა გაიარა. და შენი კონკრეტული შეგრძნება არის, რომ მანამდე არაფერი კონკრეტულად დანაშაულებრივ რაღაცებში მონაწილეობა არ მიუღია. მოდი, ეგზამნიშნული საკითხი და შენ შესავალშიც ისაუბრე იდიბათ ამაზე. მე ზოგადად თვლი იყო როგორი რაღაც გაპრანჩვის გარეშე ან რაღაც ხელოვნურად მისვის გარეშე, რომ პერიოდის პრობლემებზე რაც შეიძლება ყოფილიყო დაკავშირებული ნებისმიერ პირთან, კეზერაშვილს არ გულისხმობ მარტო. შენ კლანი ტერმინი იხმარე, ხო, კლანი მაინც ძალიან სპეციფიური სიტყვა არის. იგულისხმება პოლიტიკური გუნდი, ხო? ანუ პოლიტიკური გუნდი ვიყავთ. კაი, მე გავარჩიოთ, ხო, ცოტა მე გავარჩიოთ, რას ფიქრობ მაგაზე. მე ხო, მე თვითონ გუნდი ვიყავით. ოღონდ ეგრამ პასუხისმგებლობას კი არ აკლეს პირიქით, მე ვთვლი, რომ პოლიტიკური გუნდი მთლიანად აგებს პასუხს ჯამში აი იმ პრობლემაზე, რომელიც ან რომელიმე პერსონას უკავშირდება, ან ზოგადად არსებობდა, სანამ ის ხელისუფლებაში არის. ნუ გარდა იმ შემთხვევებისა, თუ რომელიმე ამ გუნდის ძრმა პრობლემები ჩათვალა იმდენად მისთვის მიუღებლად, რომ თან დატოვა გუნდი ან მინიმუმ საჯაროდ გამოთქვა წინააღმდეგობა. ხო? არის საკითხები, რომელზეც საჯარო წინააღმდეგობა არ გამოთქმულა, მაგ ტიპის საკითხებზე გარჩევა ამ ეტაპზე ისტორიის მემუარების სახით, რომ შიგნით რა ხდებოდა, არასწორი იქნება და ყველა შემთხვევაში შეიძლება გამოჩნდეს ვინმეს მხრიდან ხელის გაშვერა. და ამიტომ არ არის სწორი, იმიტომ რომ თუ საჯაროდ არ დაგიფიქსირებია წინააღმდეგობა, ეს ნიშნავს, რომ შენ ხარ ავტორი, ნებ ყველა მაგალითად. თანამონაწილე, თანამონაწილე. სულ და ავტორი. მეორე, გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც დაპირისპირება საჯარო იყო, თუმცა მაგ შემთხვევაში თუ რჩები ამ გუნდის წევრად, წინაწილე პასუხისმგებლობას ამ ყველაფერზე. ამიტომ მე არ მგონია, რომ იმ პრობლემებზე, რაც შენ წინასიტყვებიდან შეიძლება ვივარაუდო, რაც უნდა ვისაუბროთ, ამის პერსონალიზება სწორი იყოს. მას კეზერშვილის გასამართლებლად კი არ ვიძახი. უფრო ვიძახი რა მგონია უფრო ო ანუ შენ ამბობ რომ რაც კეზერაშვილის პრობლემებია შენი ბრალიც არის აი ესე პოლიტიკურად რა თქმა უნდა ზუსტად ეგრეა ნამდვილად ყველაფერზე რაზეც ჩვენ ხელისუფლებაში ვიყავით ეს არ ნიშნავს რომ მე ეხა კეზერაშვილს არ საუბრობ ხო ჰიპოთეტიკურად ვისაუბროთ თუ ვინმეს დანაშაული აქვს ადამიანის სისხლის სამართლის დანაშაული ეხა პოლიტიკური პასუხობა და სისხლის სამართლის დანაშაული ორი სხვადასხვა რაღაცაა კავშირში არის მაგრამ სხვადასხვა რაღაცაა ხო პოლიტიკური პასუხისმგებლობა ყველაფერი მაგალითად რაც ხდებოდა დანაშაულებრივი ვინმეს მიერ ჩადენილი იმ ხელისუფლების რომელიც ნაწილის მე ვიყავი, რასაც ვერ გაიცა ადეკვატური პასუხი ან პირიქით, რასაც ხელი შეეწყო პოლიტიკით, მაგრამ ეგ არ ნიშნავს, რომ დამნაშავეა ხშირად ურევენ ხოლმე ამას, მაგათაც სააკაშუთან დაკავშირებითაც, ხო?
politicurat, politicul, tot ce întreabă cum știi, pentru politicul pasculiv, vă băsesc chiar o abă arună ide, sicheși, ischal chiar vins politicul pasculiv, vă băsesc acest sebs vinmes. Te zălia să hai patru dăm tari, mi dugoma, tu es gagzel dăm o mă valșit. E gadreț, kit chiar o aie, unda taici iro, masetii pasculiv zgeblube bistui tu, imitirom, când aici e să cum arici să așchei. Ticuri pasculiv bistui, da cere pentru da iți chokiera, tu așchei, da, să cât tot ce vând, e garari, e ciocioxetic na mudmui. Ola ne bismeru că nici mașin, ola am stari politicuri galți, unde le bistui, halchi tu tavat, sicheșe, șeudle bolz gătis, da pieri că dan săhipa toi cineva, democrații istui, da republici istui, tot zalo prebiz da carguari, riscilo, sicheșe dacă consistui, are tehma buda și în politica, scop. Comentarii, știți că s-a martilis de una concretul garantie, pentru că au și de buliru, Adamias, Gonilul, deci smirma concretului, dar așa o lună da un tchițo. Ce în tana man mi-i zogădat catastrofuli sa heho, dar e terti problema. Nu a ce ori, ce mi-a zis, doar de bise ulci, să-ți mană, ideu pro cartul i-o snebis. A gomar obsima și, da, vii tu, irat, ok, ideu pro cartul i-o snebis. Ro, mi-i spus, ro, ragat standarde, vii dam cu drdes. Nu, tu an martalis, garce, unu, e ho, șest lebeli, ho. Dar tu niagoaria, ce orebis, da, sițuluis, ძალიან დიდი. Მე ამ ნიაგვარში და თუ მოტივია მასობრივი დევნის იმართლის გარკვევა ფორმალური პროცედურით შეუძლებელი ხდება. ვეღარ და მე და ეს სხვა შორის ამცრობს ეფექტს იმისი რომ მომავლისთვის პრეცედენტები იყოს. მე არ ვიცი ალბათ შენც მოგისმენიათ, თქვენც მოგისმენიათ რომ კი მარა თუ წინა ხელისუფლება თუ ხელისუფლებიდან წავიდა ადამიანი ან ხელისუფლება შეიცვალა ეხო არ შეიძლება ინდულგენცია იყოს დანაშაულებისთვის იქამდეო ქართული ოცნების არგუმენტიც მეტნაკლებად ლოგიკური ერთ შეხედვით იყო ეს ნამდვილად ეგრეა რომ არანაირი ინდულგენცია არ არის არც ხელისუფლების მშვიდობიანად დათმობა ეგ ვალდებულებაა თუ წააგი არჩევნები ანუ ეგ სწორად მინდა ეს მოდეს ყველას ოღონდ პრობლემა რაშია რომ თუ ვინც მოვა ხელისუფლებაში ნა ხელისუფლებას დევნის იმ ნიშნით ვინც მას ხელს უშლის პოლიტიკურად ხომ არა თან სამართლიანი სასამართლო არა გაქვს. კი მართსაჯულებას კი აღარ იღებ. პირიქით იღებ მართსაჯულების საწინააღმდეგო ამბავს. აი ივანიშვილმა რაც საჯარო თქვა და რაც ჩემთვის იმ ერთადერთი შეხვედრისას ნათქვამი რომელიც მათთან მქონდა ხელისუფლების გადაცემისას, რომ ვინც ხელს შეგვიშლის იმას დავიჭერთ. თუ ხელს არ შეგვიშლეთ, ეგ არ გვაინტერესებს. და ამის მაგალითები ბევრი გვაქვს, ხო ჩვენ გარშემო პოლიტიკური ფიგურებს. აი ეგ და ამას ღია დიძახის. დღევანდელი ხელისუფლება ზღარიბაშვილმა ეგ სააკაშვილზეც კი თქვა. Politicurile activuri ar copili cu da, ar devni dito. Citire mas. Da, e canonis uzena esoba chiar are, e gari canonis ara uzena esoba. Tu magnișnit hleba. Îmi toro, e gnișnam sro, idevne bi ara imizgam urat, elba da gimt kitson sa martin sa martoși, aramet imizgam politicul problema sucnitu ara imas, zres helis plebașia. Ho, meg mindu da megit harogur ar cotmet kirvis. Vis nagdat. Tu xelisplebas, eg tu xelisplebas, eg motivi ak. Magnishnit ezebs. Dges vin ari chemts problema. Ik damtavrulbulia martsajuleba. Kho, anu itsi. Amas kho martsajulebastan aperi kavshili ara ak. Saakashvili ani nebismen sva, politikurat aktivuri ro ar qopiliqo. Tu vinmes danashavuli kona chadeneli imis sva ona daisajos. Anu saakashvili albat mains igive dghe daadgeboda, mara itsi ra minda vtkva, amis igive dghe daadgeboda tu ara. Ara, e tot ce da, și nu ca varau după, dar mi-l citirep. Ara, gata cu ei. Ara, și în citat asta, da, și vilea, avui got, politicuri figure, biro, nu-mi scada barg din cartul ăsta, mai și politicuri figure, zola barg, bara birocrate, ze. Te putea te vedea, și îndec, romul este problema, arcuna, da, este metodi, hai să spunem, spus în momentul din cartul ăsta, mi se o declară de buli. Și nu-i vins gadmo, ai mai tare vercit. Anu, vins gadșum de bamainț. Reactiv. Reisi, axna, mi-ai ții. Gavige, magram ეგ ხო ყველა ყველა სიტყვაზე გამოკიდებაც არ მგონია თლაც სწორ ხო ეხა ანუ რაცა უნდა ღარიბაშვილს ეთქვა გავიგე სააკაშვილზე ხო იყო აღძრული საქმე მაინც არსებობდა ისა და ახლა ღარიბაშვილმა რო თავისი რაღაც კაცობა დაანახა თავის ამომრჩეველს არ შეიძლება მაგისი აბსოლუტურ მტკიცებულებად გამოყენება რომ აი მტკიცებულება კი არ არის ეგ იყო დეკლარირება ვერბალურად კიდევ ერთხელ იმისი იქამდეც ივანიშვილს აქვს ნათქვამი, მას აქვს ნათქვამი თუ ჩემ ახსიერებას აქებდი და ამ შემთხვევაში. არა, არა, მე ძალიან კომპლიმენტი. ახო და ვიყენებ ამ კომპლიმენტს თქო. მან თქვა რომ ნაციონალური მოძრაობის ოპოზიციის რიტორიკაზია დამოკიდებული, რამხელა რიგები იქნება პროკურატურასთან. მიხდი და რაც მეორე, ეგ ხო დროშა ამ გზავნილს თუ აკეთებ, არაფერს შეშარ არის მართსაჯულება. შენ ეს
ჩი იმას ვინც პოლიტიკურ პრობლემად მიგაჩნია. ეგ უკვე დამთავრებაა თქო მართლაც მითუმეტეს დამოუკიდებელი სასამართლო არა გაქვს, ტრადიცია არა გაქვს ამისი. ეგ დავა მომავლისთვის მნიშვნელოვანია და თავის დროზე ევროპულ საქართველოს ძალიან აგრესიულად დაგვესხენ თავს, მათ შორის ნაციონალმოძრაობა ჩვენი გაყოფის შემდეგ, როდესაც ჩვენ ვთქვით მე მათ შორის რომ ჩვენ მოგვიწევს ძალიან რთულ კომპრომისებზე წასვლა. ხელშეკრულების შესვლის შემდეგ რომ ეს მაკეთები რაღაც მომენტში უნდა გაჩერდეს. ხო, ზუსტად მაგაზე მიდება. ბოდიში, შენ რა გამაჩერო ხომ როგორც? არა, სწორად წახ მაკეთ გადახოვა მინდოდა თქო რომ რა უქნა, ანუ ხალხი პრობლემა რა არის? ხო, რომ რაღაცა ზღვის შემდეგ ანუ მაგალითად პოლონეთში ძალიან წინამდგომი გაწოლება მიიღეს სოლიდარობა, რომელიც იყო ოპოზიციური. ლა ძალიან დიდია, რომელიც ნაწილიც იყო ვალენსაც, კაჩინსკების და შემდეგ. ანუ იქა ორი დისიდენტები, ვინც საბჭოთა რეჟიმს ერჩოდა, ხო? და ებრძოდა და ციხეში და წლები. და რეპრესიები იყო, საბჭოთა რეპრესიები მონაგონი არის. დღევანდელ რეპრესიებთანაც კი ქართული ოცნების მხრიდან ან ნებისმიერი ხელისუფლების მხრიდან ჩვენი დამოუკიდებლობის პერიოდში, ხო? საბჭოთა კავშირზეც და პოლონეთშიც. დიდი გამოსვლები იყო და სოლიდარობა ჩაახშეს. შემდეგ როცა იგებდნენ, დიდი დისკუსია იყო, აზრები გაყოფილი იყო, მაგრამ ესეთ რამე მოხდა, რომ მშვიდობიან თავისუფლებას პოლონეთის კომუნისტური მმართველობისგან ეს ფასი იყო არ გასამართლება კომუნისტების. მათ მშვიდობიანად დათმეს ძალაუფლება. ეს კომპრომისზე მოუწია წასვლა. მე გვაქვს დამატებითი პრობლემა, რომ დამოუკიდებელი სასამართლოს ტრადიცია რახან არ გვაქვს და ვერ შევქმენით მთელი ამ 30 წლის განმავლობაში. მაგაში იზიარებ პასუხისგებლობას, რომ დამოუკიდებელი სასამართლოს ვერ შექმნანათ. მე მიმაჩნია, მე ვიღაცა მკითხულობდა, თქვა როგორ უყურებსო, მე მითხრეს მარი მითხრა, რომ კითხულობდა როგორ უყურებს წარსულსო, მე შეუფასებია თუ არაო და მე მომეცა ცოტა ხნის წინ შესაძლებლობა, რა საინტერესო ჯგუფი არის და უძახიან fuck up nights, დედაინის ბაქში შეხარებენ და მქონდა საშუალება რომ ამაზე მესაუბრა, რა მიმაჩნია და რატო, ჩემი გაგებით რატო მოხდა, გამართლების სახით არა, ახსნის სახით, ესა თუ ის პრობლემა და ამ თემაზე ბევრი ვისაუბრე, ხა იმდენს ახ არ ვისაუბრებ, რომ სხვა თემაზეც დარჩეს დრო, მაგრამ სასამართლოს ამბავი რომელიმე ერთი ამბავი უნდა გამოიყოს, მიმაჩნია ყველაზე დიდ პრობლემად. მოთ საკუთარი თავის დასაცავად შემიძლია ვთქვა, რომ ამაზე საჯაროდ თქვა მაქვს მაგ დროს, იმ დროს. ხელშეკრულებაში როცა ვიყავით. ხო, ეგ არის ყველაზე დიდი გამოწვევა, სადაც დავაგვიანეთ ცვლილებები და დავაგვიანეთ კერძოდ ნაფიცსაჯულთა ინსტიტუტის შემოღება, რომელიც შემოღებული იქნა წინა ხელისუფლების დროს. შემოღებული იქნა დაგვიანებით ძალიან ლიმიტირებულად. 2011 წელს პირველი სასამართლო გამართა, ჩვენი პოლიტიკური გადაწყვეტილება დეკლარირებული შეთანხმებული გუნდის შიგნითაც და გარეთაც იყო, რომ შემდეგი 3 წელი განმავლობაში უნდა გაფართოვებული იყოს ნაფიცსაჯულთა განსჯადობა ყველა საქმეზე, სადაც პატიმრობა არის გათვალისწინებული. მაგრამ მე დემოკრატიულმა არჩევნებმა იზეიმა მოვიდა ქართული ოცნება, ივანიშვილის რეჟიმი. და ერთ-ერთი პირველი საქმე იყო, რომელიც პროკურატურამ წააგო ნაფიცსაჯულებში. გახმაურებული საქმე იყო ვაკეში. და ბატონი ღარიბაშვილი მაშინ გამოვიდა, თქვა რომ ნაფიცსაჯულები არისო შხამიანი თუ რა, მანკიერი მემკვიდრეობა ნაციონალმოძრაობისო და ამის შემდეგ მიიღეს პოლიტიკური გაწყვეტილება და გაყინეს ოდენობა იმ მუხლების, რომელთაც ნაფიცსაჯულები ვრცელდება და ის მოიცავს მხოლოდ მცირე პროცენტს საერთო საქმეების. ამ დროს ირონია რაშია, რომ ჩვენი მანკიერი შხამიანი მემკვიდრეობა იყო არ შემოღება ნაფიცსაჯულების დროულად და მასიურად და არა პირიქით. დღეს ჩვენ გვაკვირდება, რომ ნაფიცსაჯულები არიან განზრახ კვლელობაზე და ცოტა ხნის წინ არ ვიცი, ალბათ გახსოვთ ის ცნობილი საქმე დაურში ადამიანებს, რომ განზრახ ნაფიცსაჯულება გაამართლეს. ანუ ამ ლიმიტირებული ფორმითაც კი ძალიან მნიშვნელოვანი კეთილშობილი ინსტიტუტია და მე მგონია, რომ ერთ-ერთი პირველი რამე რაც უნდა გაკეთდეს რეჟიმის გამოსვლის შემდეგ არის ნაფიცსაჯულთა ინსტიტუტის გავრცელება ყველა საპატიმრო საქმეზე. ეგ ვერ მოხდება ერთ თვეში, მაგრამ განსხვავებით წარსულისგან აღარ უნდა გაიწელოს. კაი, მე მაინც უნდა, ესე იგი, ხალხის ეგ მგონია ყველას დიდ ამბას. ხალხის მხრიდან მე უნდა აღნიშნო, რომ ის რომ ეკონომიკური რეფორმები და რაღაცეები თურმე ერთ წელიწადში და ორ წელიწადში შეიძლებოდა გაკეთება და სასამართლო 8 წლიანი მართლობის ბოლო წელს უნდა გეკნათ და ვერ მოესწრო ხალხის თვალში ნამდვილად ტოვებს, ნამდ ჩემ თვალშიც იმ შთაბეჭდილებას, რომ მანამდე სხვანაირად ვერ გამოვთქვი. ესე იგი, ვერ გამოვთქვი მკაფიოთ აზრი. პირიქით
მიმაჩნია ყველაზე დიდ პრობლემად თქო და არა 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 მე მესმის მაგრამ შენ ისე მე ვთქვი რომ არა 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 შენ თქვი რომ ჩვენ აი ბოლოს გამოვასწო ვერ მოვიცალეთ და მე მოვიცალეთ და რა პირიქით არა ვერ მოგიგე არა პირიქით მე არ ვიცი ვისაც დრო ქონდა რომ უყუროს ამას რატო მოხდა ეგ ამის ახსნა არ დამიწყია რატო გადაიდო მის გადადების მიზეზი არის ძალაუფლების დაკარგვის შიში აზრებული ან გაუაზრებელი პუნქტ ერთი რამე აქ ინჯერზი ცნობილი ფრაზა არის რომ ზოგიერ პარანოიდალურ პიროვნებასაც შეიძლება გქონდეს რეალური მიზეზები პარანოიის. ანუ რეალური საფრთხეები არსებობდა, ანუ გარე საფრთხეებიც ქვეყნისთვის და შიდაც ტიპის საფრთხეები რომელიც შეიძლება დღეს ცოტა ძნელი აღსაქმელი იყოს ფლების პოზიციიდან როგორი არის, ხო? იმ ნანგრევებში რაც 2003 წელს სახელმწიფოს წარმოადგენდა დღევანდელთა შედარებით. და ამ დროს ეს პარანოია და რაღაც ალყის მენტალობა რაც უყალიბდება ხოლმე ხელისუფლებას თუ მისი ოპონენტების მნიშვნელოვანი ნაწილი ტერხან არის დაკავშირებული. ოღონდ რეალურად არის დაკავშირებული. ყველა არა რა თქმა უნდა. ხდება ხოლმე გამართლება საკუთარი თავის ფსიქოლოგიურად. მე ვხსნი რატო გადაიდო და გაიწელა ეს ამბავი, რაც მიმაჩნია ყველაზე დიდ შეცდომად. მე მგონია რომ 2000 მინიმუმ 2007-8 წლიდან უკვე ძალაუფლების ვერტიკალი ისეთი გამართული იყო, რომ ნაფისაჯულთა შემოღება მასობრივად იყო არამარტო შესაძლებელი, არამედ აუცილებელი. ამიტომ შენ რა ფრაზას მოახდინე რომ ეკონომიკური რეფორმები შესაძლებელი იყო და ეს თურმე არაო, იქ არ მითქვია, პირიქით ეგ მიმაჩნია. ყველაზე არასწორ რამეთ. ამავე დროს მე მინდა თქვა რომ სასამართლოს რეფორმა ალბათ არმიის ტრადიციის ჩამოყალიბებასთან ერთად და შეიძლება უფრო მეტადაც ყველაზე რთული ამბავია არამარტო საქართველოსში, სხვაგანაც. იმიტომ რომ განსხვავებით პოლიციისგან, ან რაც შენახსენე ეკონომიკური რეგულირებებისგან, ან წესებისგან, კიდე პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ვერტიკალი არსებობს, მაგრამ პოლიცია რო ავიღო ცვლი უხეშად რო თქვა მნიშვნელოვანი რაოდენობას დასაქმებული ხალხის ახალ სტანდარტს ქმნი და ახალ თამაშის წესებს ქმნი. სასამართლოში ვერტიკალი არ შეიძლება არსებობდეს, ვერტიკალი თუ არსებობს, იღებს იმ ვითარებას, რაც დღეს გვაქვს. სამართლოში ყველა მოსამართლე უნდა იყოს დამოუკიდებელი. ალური ავტორიტეტი და დამოუკიდებელი. და ეგ ტრადიცია ესე არ იქნება, ხო? რისკები კორუფციის ან ორგანიზებული დანაშაულის გავლენის ლეგიტიმურად არსებობს. უბრალოდ ამ ლეგიტიმური საფრთხეების გამო პოლიტიკური კონტროლის შენარჩუნება სასამართლოზე არის ძალიან ძიმე შეცდომა, რაც მოხდა იმ ხელისუფლების დროს, რომელსაც მე წარმოვადგენდი ჩვენი მხრიდან. და მიუხედავად იმისა, რომ მე საჯაროდ დღეს კი არა, მაშინ ვიყავი ნაფისაჯულების სწრაფად შემოღების მომხრე, მაგრამ არა საჯაროდ, შიგნით, ესე იგი, ოკეი. არა საჯაროდ მეთქი არის მის ხმა? არა, გაწყდა, ესე იგი, ხო. ამ საკითხში ეს პოზიცია მქონდა საჯაროდ და კარგია, არქივი არსებობს ხოლმე ამ თემაზე. 2005 წელსაც კი, როცა მკითხეს რომ რა მიგაჩნია, ჩავარდნათ იმ პირველი 2 წლის განმავლობაში, მაშინაც მიმაჩნდა ის, რომ სასამართლო რეფორმა არ მოხდა. როცა რომ კორუფცია აღმოიფხრა, ინსტიტუციონალური დამოუკიდებლობა, რაც შესაძლებელია მხოლოდ ნაფისაჯულების შემოღებით, ჩემი აზრით, არ განხორციელდა, რომელიც თავიდან 26 წელსში უნდა შესულიყო ძალაში და მე გადაიდო. ამ ყველაფერს ყვები არა იმის, რომ გავამართლო რამე. აფასხები, იმიტომ რომ მკითხე შენ რა მიგაჩნია ყველაზე დიდ პრობლემა. ოკეი, ხო, მე ცოტა ისე, ანუ რაც შენ როგორც მოყევი, გამართლება დაღიქვი არ წერა. არა, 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 არამარტო გამართლებად, სიტყვები, რომელიც თქვი, ეგრევე გავიგონე ყურებში ხალხი, როგორი თქვის რომ ხო და მანამდე არ შეიძლებოდა, ხო? და ეგ ამას ავიღებ დახმარებად შენგან. ხო, ანუ მე ეგეთი რამეს შევეცადე. როგორ არ შეიძლებოდა, ეგ მიმაჩნია პრობლემად. შეიძლებოდა ყისერად ალბათ ვერა, ვერც ერთ ვარიანტში, იმიტომ რომ ვარდების რევოლუციის შემდეგ იყო სრული კოლაფსი. ყველა თამაშის წესის გარდა ორგანიზებული დანაშაულის და კორუფციული თამაშის წესებისა. მან სანამ ამ ავგიას თავლების გაწმენდა არ მოხდებოდა, ვერანაირი დამოუკიდებელი ინსტიტუტი ვერ არსებობდა. დამოუკიდებლობა კორუფციის ან ორგანიზებული დანაშაულის გავლენის ქვეშ არსებობს. იმისთვის რომ გასაგები იყოს, რაც გულისხმობ, ჯერ კიდევ 2005 წელს ერთ-ერთ ცნობილ ორგანიზებული დანაშაულის ფიგურის სასამართლო იყო და სასამართლოში ვერ იპოვეს მოსამართლე, რომელიც გაბედებდა გამოსვლას სხდომაზე. შიშის გამო ჯერ კიდევ 2005 წელს, 2006 წელს თან ცნობილი კრიმინალური ავტორიტეტი აშკარად კორუფციული გარიგების შედეგად და გაშვებული წინასწარი პატიმრობიდან და გაიქცა ევროპაში. მაგრამ მე მგონი ეხლაც აქტიურია იქ. ეს ამბავი რეალური პრობლემა იყო. უფრო აქედან პრასტორი გამოსავალია, როცა ამას გაწმინდა ამ კორუფციისგან და ამ გავლენებისგან, მერე არ შემოტანა იმ ინსტიტუტის, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ვინც ხელისუფლებაშია, იმას არ ქონდეს გავლენა. იქ არსებულ გაწყვეტილებებს. კარგი. მაგიტომ ლაპარაკობ ამდენს ნაფიცსაჯულებს. გავიგე. არა, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და სწორად ლაპარაკობ, იმიტომ რომ ეგ არის რაც ყველას ტკივა დღეს, ანუ დღესაც მანდ ტყდება
Johi. Iți era Kezerașul Sroda Ubrunde, Traviț, meu, veți tebi concret ulicit hobby dau suada, meu, hotebirom, ragața, kit hobby, pasuh salbata armii, vihep, anu, nahot, rogoric, nebara. Anu, situația are, este tiro, este ghiciuen cu elam, aseti, orivicit. Ro Israel tan, Kezerașul Marat, omgat, da, laga, sakmebi, piradic, au și rebit. Rato gahta egresa ciro, concretul at imebis, upiloto aparatebis shemotanis. Ego sruliat sapuzluari. Kezerashvilis ministrobam de dalag da igur tertoba. Vin gahtit vizitit Israelshi. Ai mașini. Intero ege grevicit. Anu chven ese vicit ro LBT-sgan. Me ikamde mesmoda eg laparakiro chorebi da shemdeg eg zale zalen didi problema ari. Da am problemis ziri vezebot ekhla rtulia, magram socialul mediat factorii trebuie amasi. Ro, mere ai martla imseti niaguaria, ore bista, itzru isro. Realuri probleme bian, realurat israt criticis suliat legitimuri dam tare criticis aganiuri. Co se tmanci? Iziu, ke izus. Magalitia. A Kezerashvili, magdros ministriari coruta da itzru ik mola parakebi, mas ministri co Kruashvili. Ok. Misi muadgile iko ai dres imedis propagandisti roari. Irtet qualaze samartskhino Nikolaishvili. Cargi. Eu sarah susis. E gheț hot cu ni pasul cu gheloba, ocroașul hot cu endani șnet. Anu, rauici, colaperi. Da, cu ni pasul cu gheloba, ogon pasul cu gheloba, cu asma naivia se obs. Adamiene bi poziția si Iculian, Adamiene bi acate bi Narcevaneps, Nicolae și Uzguli Scobehla, da, pasul cu gheloba, gansa cu trebuit mașin de gheba, ruța Adamiene este Arcevaneps, acate mere, e gheț Adamias, și Enrique și Hedau Tuar. Ho, e ok. Cai, rogur mohta, ies. Tu pilotul e bisambavi, trebuie să ai dumluatura raunda. Ara, ara, im dozit, ara dozit, e hola paracop, trebuie să ai să ai dumluatura. Es, es interesi, arsebobda, čuenim hridan, meara var sam hedor specialist imara, im halhizgan vins, im tadovs comitet și ui havi ceuri, dar ga om dinare. Pan, es tim kari daskona, e hola, es mișnulovani ambavi, tu asa risit, čuen twis, to mec. Roli am mula parakeopsi Israelci. Taurobis taurman gremtan, tu rebune bruiec, taurobis tahobis garași, e trame, e arhteba, procedura. Lihavi, e subot, imto gavixene, roakar pe didi saidum lorari, el bit iertet hodas didi compania, romlina se șescudu bihteboda, omut esk ezerașul zgatul lebarico. Ego politicul gatul leba, șindeli, sam hedo hanzgona lobis, on încetat cu lebarico, politicul hanzgona lobis taro, ho amaze resursi, una da i harcios. Ori tu imaști cum reușești, roak, Kezerashvili s-a arătat, ar mama vloba i-o pactori. Ar pe șoșe era. Aho, ai ragat, gata, muliari, vihat. Sahe pato midreki leba azron. Ar mama vloba ziari, ho, i-o ima zero, vihat sa misi muadgile, romeli cuca ministri, ministru bistrosi, ho, i-o zmai, melbitis, vihatis, dar o ac. Magi și scăpă, va lui ți-ar pe. Ho, ok, arici. Ragat să statie biari. Turame, turame, arsebuda, vin mesmi martezi, sunt argulis, problema e sari, tot cu atât, sistema, țina helis plebis, arizleu, da, șes leblobas, an politicuri nebari, ho, Kezerashvili sunt ghear, ce mzea, nebis mier scoază, viza. Lăsați cam mulți de lucru. Tot cu helis plebis, șes plebis, ești barieri moi xna. Am barieri smoxni sa, ești cam mulți de lucru, asul iho, are imnișnitro, politicuri advinț activuri iari, izgușili scăzda, scobi argua intereseps, am niaguarit propaganda israt, ramut san istuiesc scola pe care te voda, demonize bistuis. Meti rame șerbe garco uli, hot cu el martare. Hagua ca tu ai zahit ragat stati e biho, egre discusia ho, zahit e liat. Ho, ara, mara, mi-o rescriu. Concret magalit ze șemilia, git hata, eu sargeblo, beha mete. Ce te dacă o șerbe, te huam bravi, bral de bacopila, națili, samartliani, politicul pasus gelu bizgamo, ela perzero, gabrale bentu in politicul gundiste uri, hau, mara, națili, sruliat podviti, usin disoesi, Cili sa am bisho, al hoela zem zime, ari molașuili sa ambal. Orete sa meci, man ragața bundovna tua, ce mi-a zrit așa care a ce tahva bitu cu ahal musul helis pe lebastan, am ieșit de cu celebia, amas, ai se ubrot. Ubrot, imaș eu, beho, da, tuli amas am dat pe lispire, beho, am ieșit cu ași, mi meti sa pozorim, ak baton molașuili, romlis mi-a arătat politicul, at hoel tu zahant, tu ai gata, tu ai gata, tu ai gata, tu ai gata, ma am izdat miu credat. Aratu, mastan dacă aușire, psihesi n-am copit țara, ar și ignit, plus copriți dros, hold, i cam de ori n-am copiat, ce mi-e gobartan, omelit, psihesi ișda, slăbiți, s-ar am helis, plus mă uit,
მებრივი ანუ არანაირი შეხება არ მქონია როგორ შეიძლება მაგის უფლება მიმეცა ჩემი თავისთვის მაგრამ მან ჩვენ ვიჩიულა ჩვენ ხელისუფლება სტრასბურგში და ის განთავისუფლებული იქნა ციხიდან 2007 წელს და არასოდეს არც იმ სარჩელში როცა ის უკვე გამხელდა ყოველას ხელისუფლებას და ყავდა ადვოკატი შალვა შაგულიძე არც მისთვის არც თუცა უკვე ემიგრაციაში იყო არსად ეგ სიცრუე ჩემი სახელის ხსენებდა არ გახსენებია ბჭყალებში ხო ხო და ხელისუფლებაში მოვიდა ქართულად და მე გაახსენდა ხო ოღონდ ისე რომ არ ვიციო თქვა ხმა მივამსგავსეო რაღაც ბოდვა და ამაზე მე აგებული ეს ნიაღვარი უმძიმესი ბრალდებისა მაგაზე ძიმე ბრალდება რა უნდა იყოს ხო ადამიანისთვის მეტრამეს უგაბრალებენ ივენაერ ბრალდება ოღონდ მანდ ვიცი რა წყაროდან წამოსული და რა ამოცანეთ იყო რაღაცა ციხის ბუნთთან დაკავშირებით ჭორები რომ მე მივიღე გაწყვეტება ჯერ როგორ უნდა მიმეღო გაწყვეტება ჩემ პოლიტიკურ წონას რო ესე მაღლაფასებდნენ ეგ შეიძლება კომპლიმენტი იყოს მაგრამ მაინც დეპუტატი ვიყავი ხო და ამ დისკუსიაში განაცხადებს როგორ მივიღებდი ან რატო შეიძლება რომ მიმეღო გადაწყვეტილება რომ აი ხა ვიღაცა მძალა უნდა გამოიყენოს ეგეთ პასუხისგებლობა რატო შეიძლება რომ ამეღო ჩემ თავზე და მე მიდის იქამდე რომ იქ დარბოდა თვითონ მონაწილეობდა ამ ციხის მუთის ჩახშობაში ავტომატიტო მოვიყვარეს მაგალითად გარდა იმისა რომ მე მაწუხებს და სარგებლობა ხა იმით რომ ამაზე ვისაუბრო რომ ამ ტიპის ჭორები 1000-ნაირი ხო და მე მისი გარჩევა ნუ შეუძლებელს ხდის მის დადგენას ხო დღევანდელ ვითარებაში იცი პრობლემა მეორე ხო გეთანხმები და ეხო ფიქრობ რა უნდა ანუ თქვა გალფზე უნდა მეკითხა და ბენზინის იმაზე რაღაზრი ცნობილია გალფის ამბავი სრულიად საძრომარი გალფი საჯარო ცნობილია რომ იყო იაკობაშვილის კომპანია და დაკეზერაშვილი იყო მეწილი ამ კომპანიის რომ იაკობაშვილის შემოყვანაში როგორც თვითონ თქვა ინვესტორად ჩვენ ქვეყანაში მას ქონდა როლი ხელისუფლებასთან მის დაკავშირებაში ეგ კრიტიკა თუ არის ეგ კრიტიკა ეკუთვნის ხელისუფლებას მაგ თამაშის წესებზე ხო რომ თუ ეს ფაქტორი იყო ვინმესთვის კომერციული წარმატების არაკეზერაშოს არამედ ჩვენ ყველას ვეკუთვნის ხო ისტორია მას ცნობილი არის ისტორია ცნობილია იაკობაშვილი იყო მსხვილი არის დღესაც მსხვილი ინვესტორი მაგრამ მაშინ განსაკუთრებით და იაკობაშვილი არის ყო ერთადერთი იმ კამპანიისთვის რომელიც მაშინ ჩვენ ყოველას გვქონდა რომელიც შეიძლება ცალკე დისკუსიის საგანი იყოს რომ საქართველოში ყველა ქართული წარმოშობის ვინც არიან წასულები ვინც არ არის აქტიურად ჩაბმული საქართველოს წინამდებ მოქმედებებში იმიტომ რომ ასეთი ბიზნესმენებიც არსებობდნენ მათი გვარები ცნობილია ხო ვინც ამ პროპაგანდაში მონაწილეობდა ვინც არ მონაწილეობდა და იაკობაშვილი ასეთი იყო არასდროს რაიმე პოზიცია არ დაუფიქსირებია და რომ ჩამოვიდნენ ფული დახარჯონ საქართველოში, ფული ჩადონ საქართველოში. და იაკობაშვილის პარტნიორი იყო გეზერაშვილი, ყველა ამ ბიზნესში გალფის ჩათვლით. ოღონდ ბუნებრივია, ჩემი მონაცემებით რაც ვიცი და რაც ფაქტობრივად დასტურდება, თავარი პარტნიორი გეზერაშვილი ვერ იქნებოდა, ხო? თავარი პარტნიორი იყო თავარი ინვესტორი იაკობაშვილი. არა, მან ლაპარაკი ყოველთვის არის იმაზე, რომ თავარ პარტნიორობაზე კი არა, რომ გეზერაშვილი იყო მისი აკაური კორუფციული თუ რაღაცა პარტნიორი, რომ რახან უბრალოდ კორუფციული თუ ლაპარაკი არის, მაგიტო თქვი მე. მის კერა ჩემ პასუხილობაზე ან თამაშ წესების რო რახან იაკობაშვილმა მიხვეცო რა პერსონალური ურთიერთობაც ჰქონდა თუ ოჯახებს ანს მე ვიცი ამ დროზე მისი ძმას თუ რაღაც აღარ მახსოვს დეტალები ის და მიუხედავად თუ მისი მაღალი თანამდებობა და პოლიტიკურ გუნდთან სიახლოვე იყო იაკობაშვილისთვის არგუმენტი რომ ის ან ნებისმიერი სხვა რო არ გეგონოს რომ მარტო კეზერაშვილზე ვსაუბრობ მისი პარტნიორად გახადა ხო ეგ შეგვიძლია ჩავთვალოთ სერიოზულ მინუსად სისტემის. ოღონდ კორუფციული თუ იგულისხმება ის, რომ თავრობამ წილი მოთხოვა იაკობაშვილს. მაგის არ მჯერა, არც გამიგია არაფერი და ვერც დავიჯერებ მაგას, იმიტომ რომ ინტერესი პოლიტიკური კანაში ამ ინვესტორის შემოსვლის ხელა ინტერესი იყო პოლიტიკური ხელისუფლებისთვის, რომ და ზოგადად თამაშის წესებში წილში ჩაჯდომა პოლიტიკური ხელისუფლების მხრიდან ჩემთვის და იმ პოლიტიკური გუნდისთვის კლარირებულადაც და ისედაც ჩემშიგნით ჩვენ ურთიერთობაში არის მომაკვდინებელი ცოდვა. ის გარდატეხა რაც ვარდების რევოლუციის შემდეგ საქართველოსში მოხდა კორუფციის თვალსაზრისით მითია რომ მხოლოდ რაღაც ერდონეზე შეიძლება კორუფცია შემცირდეს არსებითად კორუფცია მთლიანად არსებითად ცირდება არ ქრება არასოდეს სამწუხაროდ მთლიანად ცირდება ან არ ცირდება და საქართველოს თუ რამეში იყო ჯამში წარმატებული ვარდების რევოლუციის შემდეგ ენი რეგიონის და მათ შორის უკრაინის შატვლით და ყველა შატვლით და ზოგიერთი ევროპული ქვეყნის შატვლითაც იყო ეგ ტრანსფორმაცია სწორედ რომ თამაშის წესებში ინვესტორებისთვის მრავალი ინვესტორისთვის არა რუსეთიდან ამ შემთხვევაში რომელიც კარგი მაგალითი არ არის ამეთ ქვეყნებიდან სადაც თამაშის წესები დიდი ხნის დადგენილია საქართველოს გახდა უსაფრთხო ბევრად უსაფრთხო ყველა თვალსაზრისით ვიდრე იქამდე ხო არა გამორიცხავს ცალკეულ შემთხვევაში დანაშაულს რა თქმა უნდა არა მეც ეგრე მგონია რომ ანუ ეგრე არაკორუფციული ამერიკაც არის მაგრამ სინამდვილეში კაკრას უბრალოდ ელიტებში გადადის ხოლმე ეგ ანუ კორუფცია მაგაში არ გეთანხმები თამაშის წესი არ არის კორუფციული და გეთა მაგაში ეგ სტორიის ძერდის ავლა
და მერე ამის დევნა ხდება, ხო? სტორი შენიშნა, რომ ანუ იმასთან შედარებით, რაც კარგი მაგალითია, ხო. რაც იყო ქუჩაში რო გააჩერებდი და 200 მანეთს მისცემდი და გაგიშვებდნენ, უზარმაზარი ცვლილება იყო და მაგას არავინ 200 მანეთი ოღონდ იმ 200 მანეთს კი ახარჩებოდა, ეს ხო პირამიდა ყოველთვის, ხო? ისევე როგორც ყოველთვის შეგვიძლია ვიმჟელოთ გათეთრებით ეკონომიკის რამხელა ხდება, იმისთვის რომ ობიექტურად შევაფასოთ ამბავი. ეკონომიკური ზრდა ერთი ფაქტორია და მეორე ფაქტორია როგორ მოხდა, რომ არდების რევოლუციის შემდეგ უცებ ბიუჯეტი ძალიან გაიზარდა. უფრო ვიდრე ეკონომიკური ზრდის ტემპი იყო. ეს იყო უბრალოდ გათეთრება ბიზნესმენებს. იქამდე ეს პული იყო არალეგალურ მიმოქცევაში. ხო, პროსტატრია, ეგ რაღაც სალაროს აპარატი მაშინ შემოიღეთ თუ მანამდეც იყო თუ 2000 არა, მაშინ მოხდა ამის შემოღება 2007 წელს და ამან გამოიწვია დიდი უკმაყოფილება. ხო. უკმაყოფილება, ამბობ. უკმაყოფილება. ვა. ამიტომ რომ ნუ ფაქტია რომ ეგ აღრიცხვენობისთვის ისაა. ერთ-ერთი მოტივი იყო კამპანიის აი 7 ნოემბრის აქციების წინ. ადამიანები ვინც ამას აპროტესტებდა. ხო, ეგ ერთი ფაქტორი არის, მაგას შეიძლება ვიღაცა მიდაოს ეს სწორად იყოს შემოღებული თუ ისე უნდა ესე იყოს, მაგრამ ერთ-ერთი ფაქტორი არის. მაგრამ მთავარი ფაქტორი არის პოლიტიკური მოტივი რა გუნდს ვინც ხელისუფლებაში არის. ოქტომბრის რევოლუციის მთავარი დაკვეთა და რა მოტივითაც მოვიდა ხელისუფლება მაშინდელი სააკაშვილის ლიდერობით და შემდგომში ჩემი მონაწილეობით იყო სრულიად დისფუნქციური კონცეფციოს რომელიც აგებული იყო ორგანიზებული დანაშაულის და კორუფციულ ურთიერთობებზე, აი სწორედაც კლანურზე და არა პოლიტიკური გუნდის, მაგრამ კლანს და გუნდს განასხვავებს ის, რომ გუნდს აქვს პოლიტიკური შეხედულებები. ხო და ჩემთვის 2013-ში დაკარგა პოლიტიკური შეხედულებები ნაციონალურ მოძრაობამ და გადაიქცა გადარჩენისთვის და დარჩენისთვის, ჩემთვის ესეა, რა ვიცი და ბევრი ხალხისთვის. ხო, ეგ გავიგე, ოღონდ ეგ არის რომ მაგ პოლიტიკ ხო ეგ სხვა პრობლემაა უბრალოდ, ანუ განა პრობლემა არ არის თქო. კლანის დეფინიცია მდგომარეობს იმაში, რომ ან ნათესაური, ან ბიზნეს ურთიერთობები გაერთიანებს და არა შეხედულებები. მე ვერ ვთქვი გაჩენილი, მაგრამ მთავარი პოლიტიკური შეხედულება მაინც ძალაში იყო და ეს დადასტურდა იმითი, რაც მოხდა ერთ წლის თავზე, რომ ხელისუფლება შეიცვალა პირველად საქართველოს ისტორიაში არჩევნების გზით. ხო, არა, მაგას ვერავინ ვერ დაკარგა. დასრულდა მაგითი. დაკარგვა არა, ეგ სწორად მინდა ყველამ გამიგოს. განვიმაჩნია რა თვითქების, რომ ნახე რა მაგარია, ეგ ვალდებულებაა. თუ წააგე არჩევნები, რომ უნდა დათმო ძალაუფლება. ოღონდ მე ვგულისხმობ, რომ იმ ცვლილებებმა, რომელიც საქართველოში განხორციელდა ჯამში, გახადა შესაძლებელი. ხელისუფლება დამარცხებულიყო. ოღონდ ძალიან მახინ, მოდი ესე, მოდი მე ჩემ აზრს ვიტყვი რა, მე ძალიან მიყვარს მიყოლა. ანუ ჩემი აზრით, ის ფასი, რა ფასათაც გახდა შესაძლებელი ხელისუფლების დამარცხება, პრაქტიკულად თვითმკვლელობის დონის იყო. ანუ გულისხმობ იმას, რა ტიპის ძალა მოვიდა? არა, რა ტიპის ძალა იყო საჭირო, რომ ანუ მოდი ესე ვიტყვი, მიშამ გააკეთა ყველა. ძალა იყო საჭირო, ეგიგრე არ დგას საკითხი. ანუ რა ტიპის ალტერნატივა წარმოიშვა ამ ქვეყანაში? არა, არა, აი უყურე, შენ თვითონ გაქვს ნათქვამი ჩვენ დიალოგში, რომ იმისთვის რომ ქართული ოცნება ეხლა აქედან წავიდეს, ჩვენ უნდა მოვუგოთ ქართულ ოცნებას პლუს 10%-ით და ძალიან დამაჯერებლად. და იგივე ვითარება იყო მაშინ. შენ თვითონ ნათქვამი მაქვს, რომ არ უნდა დავემსგავსოთ მათ, თქო. ხო, ოკეი. და ზუსტად მაგაშია საქმე, რომ იმისთვის რომ ნაციონალური მოძრაობა დაემარცხებინათ ივანიშვილს, უნდა მოეგოთ ძალიან დამაჯერებლად და უნდა დამსგავსებოდნენ მათ. იმიტომ რომ ეს მე შულდაძესთან საუბარში ვთქვი და ძალიან მესიამონა რომ შულდაძემ პირდაპირ აღიარა რომ კიო მიშა სააკაშვილს ბოლო წლებში მიაჩნდაო რომ უნდა რაღაც აი ინდონეზია კი არა რომელი ქვეყანაა 30 წელი რომ ისყავდა ტაივანი 30 წელი რომ ერთ ეგივე პრეზიდენტი ყავდათ აი სამხრეთ კორეაც სინგაპური და ესე უნდა დარჩი დიდი ხანი ტაივანში დიდი ხანი იყო ხელისუფლება ერთი, მაგრამ ტაივანი მაინც ფუნდამენტურად ბიუროკრატია დემოკრატია. ხო, რომ ანუ მოკლედ, ხო და იდეა ეგ იყო, რომ ანუ დემოკრატიული დაურჩებოდითო, მაგრამ დიდხანს იქნებოდაო და კი ეგზა ქონა არჩეული. ტაივანი ვერ დარჩები, დემოკრატიული ვერ დარჩებოდი. ხო, მიშებშულაძე საუკეთესო მემატინეთ არ მიმაჩნია, ხო, ემოციური ადამიანია და უყარს ხომ ამას. არ წემიმაჩნია, მაგრამ მე ეგრე ვფიქრობდი, რაც მაგან მოიჭრა. მაგრამ ხან ეს თემა წამოიჭრა. ხო, მოდი ასე ვთქვა. ხო. ატიპის ხელისუფლება მოვიდა თუ მაგას ხედავ პრობლემად და მე ვხედავ და კახაბენდუკიძემ ყველაზე უფრო სწორად აღწერა ეგ ამბავი რომ 2012 წელს საქართველოს წინ გადადგან აბიჯიო იმით რომ დემოკრატიულად შეიცვალა ხელისუფლება არჩევნების გზით იქამდე არასოდეს ეგ არ მომხდარა საქართველოსში მაგრამ ზოგჯერ წირო გადადგან აბიჯს ფუნაში ჩაადგა ფეხსო ციტირებ კახას ძალიან ჩემი აზრით მოხდენილ აღწერას იმის რა მოხდა 2012 წელს. მე ხო, კაი, დაასრულე და მე რე დავამუშავებ. ეს ფრების გამოცვლა იყო სწორი. მე რაც მოხდა,
დიდი ხანი, ნებისმიერი გუნდის ყოფა დიდი ხანი, მოიხმეთეს რევოლუციის შემდეგ მოხული გუნდის ლიბერალური დემოკრატიის განვითარებისთვის. Und უდი იყო ის, რა ტიპის გუნდიც მოვიდა და რა ტიპის პოლიტიკური რესურსის აღმოაჩნდა იმ ხალხს, ვინც მაშინ იმ კოალიციაში იყო. Mă uit rău, unebiscopul a dat oportunizmul a moștat. Hai, arun, imotivit. Vardebi să urcii și șemde, că măsurile care sunt gangan, schoibit. Imotivit ați radroșit ați movidnen, sapi rispiro gzit sau idin. Tavar sa kit hepat. Tavi si vetau sa moștat. Arți condat, esi oportunistul e ertuba, reacțiuli. Mă uit la Adamian sa rohebi, gutspoli Adamian, bi umravi, șelba copil, hardam cerem și. Zustat ima sa obrazat me geone, biro. Imistuis rom, naționaluri modroba, moe șorebi. Robert național modroba, verga imartleb, staus, anu me. Opoziții sit sudit. Roca grecihai, lideri, lideri magalitat, ho? Aies, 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 ai ei si colideri opoziție bas ai ăla prodasaluri mere ro iqnen isinit mas ucerden ai isiqo matis mat ideologii kho ro miqutet ragurunzi mdgomareoba iqo kho sva magalitebi ro ar moviqvan kho mochidaobis buntis magalit ro ar moviqvan ro tsom tele opozicia daeqo da organizebul danashaus ai am strukturas datuqas dauchires mkhari კიდევ მნიშვნელოვანი ისტორია, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ შენ არც გახსოვს, რაც რა ხდებოდა მაშინ. მე სხვა დროს შეიძლება გავიხსენოთ. მაგრამ როგორც ნაცნობ მოძრაობა ვერ გავიმართლებ თავს იმ უმძიმესი ჩავარდნებისთვის, რაც ერთ-ერთი ვახსენეთ სასამართლო, რომ იცი რა, ცუდი ოპოზიცია ყავდა და ამიტომ ესე ვიქცეოდითო, ისე ოცნების შიგნით ყოფი ხალხი, ვინც მოვიდა ნაცნობ მოძრაობის შესასრულად, ვერ გავიმართლებს თავს იმით, რომ იცი რა, ნაცნობ მოძრაობის შესასრულად ის მნიშვნელოვანი იყო, რომ ფეხებზე გვეკიდა მე Rastori gata, e greșit, suertman, da, braleba, caua, mudmiva, suertman, am șunivat, imartele, bentau se gre, zali am șunivat, hteba, pirada, ai mismine, pirada, ce mi shaming, hteba, ima zero, me unda, uitano, schoada schoa, opozițiul lidere, bi da, udgemat, gverd, și imito romehla, zami șolovania, cven, ertat, esm tauroba, șelcoot, ne bismir pasat. Ar uita, hoi, meni magasme. Tu ești nebismeri pasi, ari, ragața, ai pus și matan, am zgav seba. Didi albatobit. Visi moi danze, vermo ugeb. Man zusti analogia ari, orete stormetlis, orete stormetlis, ținam de goba, marta bunebriva de reacții ul ținam de goba. Iho, beuri guls pe liada mea, mi-i dau ucire, am hari, am sulile basi, mi-i toro, tauroba, ceap toales, saptet, Giti Murat, Zan Didihani, Zan Zlierebi, u controlul lui Bihawit, Shema Kaoblebis Gareshe, Amastanetat, Ara, Eha, Igiwertebi, Aha, Beura, Duare, Sihteba. Amastanetat, im coaliția și mașinii cu Halhi Romers, Sored, Rasatskuia, reacțiuli, motivația lui Gupiris Pirdeboda, Ro, Cartul Basuak Arginept, Ro, Hitlebi, Dashaobit, Gaiu, Sokala, Kineu. Ro cinelebi, șemoi Juana, Helis Pleba, ro turme hoela perigai, hile de kerdo sacu treba, esari boroteba, ro mașobera cum eskerdo, ro privatizația hteba, ro eclesia se brzuia în da cartuelobas, gotui, esiho, irtetim, tavari droșa, goare bro, ro, nato și unda to șemoi Juana, sacartuos teritoriul Trianobis Harge. Pasani care disește tii si coi si cum tauri tipi care amesti. Cum coi la niște doar rusete tand avla doar iubiri cei ai bili da rusete tii da zanat cai e scola pe. Rat visrat unda europoli bazari opoziția și copriz jos. Ce un rusul bazar ze unda vihot. Da aha rusete tii europa sunt zot. Europa tii goane beru unda avla de rusete tar. Scoaliței. Abi tot zusti analogii smo coana dreman de lobastan. Rastoria. Mara imnatel și aris sore. Tu ki vin me tulis roeha populism și șau razme lobașu na apoi sot nebas. E zan sa și șia. Gerti. Cam scobit o restor metizgan. Smatie gilagi ho. Magași vermo ugeb. Rom skindodes, dar romo ugo uare smi ugeb cu ehnistus. Tu sta mi am autorie și beuri adamiani. Arda mi tahoba. Nama Juani sam bauiani am isertati magalit. Ma Juanis proiecti, i-o șveni helisulis proiecti. Saakashulis personal urat. Țin propagandis, iar am oțelulis, orat ce mi-a zrit, zalier nici nu avani, didi investiții romani ce mi-a zis, sacartul și romani ce ne energo da muke de blubas, azlierebs, romani ce ne probleme istu asa risa, da sa lui sacartul și sar nici nu avani, clela naire, sarcinu, campanii sunt ațelii. Mere, agorda, campania, țmindeți meșau razmuli, da, hasus, o mi-ar ulis, o clela adamien, sfinț, amași, o exoală, sfana, e halhi, o mara, troșa amisi, o rot, urkebi, ui, probe, da, varcine, sa șublu, da, ama sa cu opoziție, sunt desinațele, da, oana sunt mozroba, tuitor. S-a întors sa acașul, tuitor. Helebi șors cartul i bune bizga. Ta visi vei mezerato, în moment ce atunci ai ese un nou ebrzolot Ivanișul. Un paradox de ironie, ima șero, Ivanișul este regimist, națiile bismierico, es campania de a organiza bul, șau razmul.
აქვეურები ყველაფერისთვისაც. აი ეგ არის მაგალითი, რაც არ უნდა მოხდეს მომავალში. ძალიან არა და პრობლემა იმაშია, რომ რასაც მიშაზე ეხა მაგალითად თქვი, სწორი ის არის, რომ ეგ მუშაობს ამ ქვეყანაში, რაც მუშაობს, მერე ყველა იმას იყენებს, რომ ხო და არა არის ეგრე. იცი რა და მუშაობს არა. სააკაშვილი როცა იყო ფორმაში, ის წავიდა მაშინდელი საზოგადოებრივი აზრის წინააღმდეგ პასპორტში ეთნიკური წარმოშობის გრაფის ამოღების კამპანიის ჩვენ თავისუფლების ინსტიტუტი ჩვენ ჯგუფი ძალიან დიდი და ჭერები კი არა ამ კამპანიაში ვიყავით, მაგრამ პოლიტიკური ფიგურა იყო სააკაშვილი. ეს არ იყო პოპულარული, მაგრამ იყო სწორი რამე, ეს საბჭოთა ჯერ რუსეთის იმპერიის და მეორე საბჭოთა გადმონაშთი ქვეყნის მოქალაქეობის გარშემო გაერთიანების ნაცვლად ეთნიკური ნიშნი დაყოფის არის დამანგრეველი ქვეყნისთვის, ხო? იმის მაგვიერთო ჩვენ ვიზახთეთ, რომ ყველა საქართველოში მცხოვრები არის პოლიტიკურად და სახელმწიფოდ ქართველი. ყველა არის ქართველი. ეს ევროპული გაგება არის. ანუ შორს წავალთ ახლა. მაგაზი წინამდე შევიდა თქო. ვილაპარაკოთ ანუ პოპულიზმი წინამდე დასვლა აუცილებელი არის. გეთახები, მაგრამ ანუ ქვეყანაში სადაც იცი რა მე ანუ აი როგორ ჩამბოვა როდესმე სწორად ვიტყვი, ეხა ვერ ვიტყვი სწორად, რომ მთავრობას ძალუძს სწორი ოპოზიცია წაახალისოს იმით, რომ მასთან დამარცხდეს ხოლმე. და არ გადაგება არის მთავარი. ხელისუფლება შეიძლება იყოს პრობლემა, ჩვენი ხელისუფლება ჩემი აზრით იყო გარკვეულ საკითხებში სერიოზული პრობლემა, ჩვენი არასწორი ხედვა, მაგრამ ძალა მთავარი აქვს საზოგადოებას. იმ ხალხს, ვინც პოლიტიკურად აქტიურია, ის რაც მოხდა 2012 წლის შემდეგ, არის პასუხისმგებლობა იმათი, ვინც მოვიდა ხელისუფლებაში. იმისკენ ხელის გაშვერა ეგულისხობ არა მომრჩევლებს, არამედ ხალხს, რომ იცი რა, აი როგორი ცუდი იყო წინა ხელისუფლება და ამიტომ რომ მოგვიგივია ჩვენ რო თავი ვიმართლოთ ყველაფერში იმითი, რომ შევარდა იყო ცუდი. შევარდა კატასტროფა დაგვა, ეს ხსნის გარკვეულ პრობლემების ნაწილს. ოღონდ არასწორ გადაწყვეტილებებს არ ამართლებს. არა, მაგაზე არ გედავები. მე რას გიონები ცი? აი როგორც სამხედრო გადატრიალება რომ მოგიწევს ქვეყანაში და გადაატრიალებ, ხო სწორი ნათქვამია რომ სხვანაირად არ წავიდნენ და აბა რა გვექნა. ხო და აი ესეთი ну хорошо же мере расшуби ро цавидნენ ხო და მე აფუჭებ რა თქვა ხა სამხედრო გადატრიალებით რომ კარგი არაფერი არ მოვა არა სამხედრო გადატრიალება ხომ მოხდა 2012 ხო და ანუ მე რა თქმა უნდა მაგ უტრირება გავაკეთე იმისთვის რომ უტრირება არა ეგ სხვა რამეა დამენახებინა როგორ შეიძლება სწორი ანალოგია იქნებოდა ხო ხო კაი როგორ შეიძლება და მე იმას ვამბობ რომ მიშას შეეძლო რომ ეთანამშრომლა სწორ ოპოზიციებთან და ამ ანუ აი რაღაც სწორი ფრაზა არის ხომ რა შენს მე რომ ტრამპი მოიგებს არჩევნებს რაღაც დიდი დოზა შენი ბრალია აი ესე ანუ რა გასგულისხმო ხო რომ რა გააფუჭე ისეთი რომ ტრამპმა მოიგო მე ვთქვი ოღონდ მიშას როცა იძახი კი არ არსებობს ჩვენ ხო მართალი ხარ მე მიჭირს თქვენ მართალი ხარ კარგშიც და ცუჩიც არა უნდა გიჭირდეს კარგში და ცუჩიც იმ დოზით ვის რამდენი გამლენაც ხონდა არის თანაპასუხისგებელი ამისი ხო და მიშასთან ის გაყופה რა მომენტიდანაც მოხდა ჩვენი ჩემი იმ მომენტიდან აღარა ვართ ერთ პასუხისგებელი ერთმანეთზე თორე მანამდე ის იყო ლიდერი იმ გუნდის რომელთან წელს მე ვიყავ და პარაკია იმაზე ხელისუფლება ქმნის თუ არა ოპოზიციას რთული სათქმელი არის როლი აქვს მაგალითად ახლა დამოუკიდებელი სასამართლოზე როცა ვლაპარაკობდით ჩემ აზრით ეს მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ყველაფრისთვის და შესაძლოა პოლიტიკური კლიმატისთვის პოლიტიკური პარტიების როგორები იქნებოდნენ აც მაგრამ ხოლოდ ხელისუფლებაზე ჩამოკიდება არასწორია ზუსტად ისევე როგორც დღეს რო ჩვენი ვინც ვართ დიდი ბანაკი საზოგადოების ამ ხელისუფლების და სტატუსკოს წინამდე ჩვენი ყველა მოქმედება აღხსნათ ქართული ოცნებით გვიწევს მაშინ გამოდის რომ ჩვენი პასუხისმგებლობა არ არსებობს არა პასუხისმგებლობა ანუ როგორ არა მაგრამ ამ სიტუაციაში პასუხისმგებლობა დაიწყება მერე. აი რაღაც ესეთი კონტრაქტია. მე ასეთი კონტრაქტით მიყიდა ოპოზიციამ, რომ ეხა ჩვენ შენი კიდეკი არა უშავს იქ მოლოტოვს ისვრიანი, ქვებს ისვრიან შენ არეთანხმები, ეხა იქიდეკი, მერე ეს ხوار შეიძლება 12 წელი ხوار 16 წელი ხوار შეიძლება ერთი ანუ ეგ ხო კატასტროფა და მერე ერთმანეთში ჩვენ უკვე ვიდაოთ იმაზე, ვინ უფრო ცუდია, ვინ უფრო კარგია. და დამიმტკიცე და მე ეგ მცდარია დღესვე უნდა მოიქცე სადაც შესაძლებელია სწორი და სწორი საფუძველი რომ ქონდეს შეყრილი.
Reformele, romele, armatebuli, guardele, revoluții, șemne, romele, bicicot, armatebuli. Am reforme, zic, i-cam de i-ho, im gunci, romele, stați, mi-e uhau, i-am acolo, ca sector și, din politul cu asta, romele, mașini, i-cam de i-ho, dați, buli, mușeau, bada, raga, ciarcioi, i-ho, ce am acolo, bebuli. Nișto nu am țilat. X-a dat țicot, armateva, magan gana pirobă, armateva. Ițira, rogor, armogit, gen, ezera, șus, da, ubrundi, o colat, ersmara, me, vegar, hedau, interes, ara, ara, ver, ițira, ari, ratover, hedau, interes. Imitorom, albatesc, it, hoi, bunde, ezera, șus, da, usoda, ezera, șuli, gamțem, spasoc, romelic, masat, ops. Calitate romeli. Ai, magalitat, iar ari scandalis, anu, magalitat, me, ai, serauici. Ce isem ciorebia? Concretul, ce îmi zahiro, ragața, statia e cu sadgațul, concretul, una mitra, da mi-a gătit, ura, vici, tu ar vici, ar vici, ai gătit, raici, mișe, saheb, romi, Israel, ma, sakartolos, mihi, da, automaturi, șașhane, bi, romi, vici, sakartolos, iar asodes, mă buhtara. Holod, ciori, da, bral, deba, Ivan Șulis, regimist, propagandist, holod, egvici, o arabe, magișe, saheb. Cargi, gaui, are, ce îmi degi, da, este, anu, araperi, ma credeam că argamova, am asupit zahi, anu e gari, cola peri mașin, ciorebi, rari, simartele, unde da, adghidu, sa samartlom, da, ce sa mami se drau, ide și mi-zile, video, imaze, uriata s-a luat, s-a rugat, imarte, voda, procese, bimare, amaze, asta e tot. Nu, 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 amaze, David, la paraki, șeukari, halhi, romlevit, samhedroebi, arian, romlevit, tkoes, rochuen, opili, moukwebit, ramuhda, da, gavarciot, da, analitica, da, udot, peuri, ma romulevic, schoda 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 bebi conat, magalde da bali, da, schoda schoda profesie, bi, magram, chuen matrem, gamuat schadaro, echlașen, me, rogurski me, guila parake, me, guila ingiam, kagras, me, guila parake, ori dris mere, ingiam, tait, guila parake, ori atas ruatali somši, șet stomem. Da, guila mitharo, șen, echla, gamuitri, tuiton, imasta, ristuisra, anu, gerc, auide, anu, mi am zis, ide, uite, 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 ara, uite, ara, nu uite, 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 Gageba structurii sușilor, sapčo, sac ordinații organului, hodam, divani, hom, ceveli prezidentis, nu prezidentis instrucții, celba, politicul, da, coordinire, de sus, ho, utreba, se zarari, usapt, hoibi structura, Twitter, ho, anu, uzdat, ca țiani, structurari, sfaramiari, dam to, arnaeri, pretenzii, arma, curame, specifiurat, vițirat, dacă o șirebulie, sam, hedro, sakmestan, schoate, pisma, galiți, mogi, hoan. Veni, e campanie și se hebro, ca ikca, politicul, hedro, cu ekanidan. E cam poate e gmiar mai interesat, ce am spus e cioria. Anu, cioricera, tui. Cioricera, tui. E gar mai interesat, anu, mere. Cram, hilebuli, documenturat, mara mai înț mai ori de bada, mai înț trialeps, ho? Anu, mere, gori, kit hobi, ma, kit si gamosat ziebeli, meho, i cuic, anu, mere, gavi, coveli, dre, coveli, sati, beur, sam, hedro, stanertat. Dar ma, concretul, kit hobi, romule, bici, auci, bat, sudat, dam, taur de ba. Anu, roșevi, da, batalioni, pirul, dre, sercaci, ucarat, o gamo, conez, tuat, ragat, sub, tuat, hromidan. Mere, rager, irakli, ca capazes, vila parake, vodi, ori, dre, Cristinda rezervuri tămovida, tămovicoanez dar ene samidret cu la ei as egdo meti situ maga sa arcuia tavale ba armistes ramuhta maga meti ton chavi bare rezervuri te bici iara gebi tavidren sa chlepsi ik ramuhta maga ze vingasta bze, Khuda me piradat me ce gadam khta. Rubli krahi ganitsa da rezervuri te bici im sistema romelis iqo mash. Khuda es qolaperi autsivat miwa politikosebamde, imitorom chemi twalit maks chemi ori twalit maks kezerashvili nanakhi ik. Me da ertma majorma vnakhit. Khuda ase aket anu akhlos ar misuar, ase ragatseps aketebda. Khuda mara ro nakhia igrisi faktori. Anu raundo da ik. Sabruzolo mokmedebshi rato ereoda anu gulava an kezerashvili rashuashi iqnen ik. Ra aise sruli chori mgonia ro ereoda da კამერაში იდგა, ყვიავში კამერაზე იდგა, მის უკან ჩაიარეს ჩვენმა სპეცებმა, ეს რო იძახთა კორიდორს ვაძლევთო, იმათო. Კამერაზე დგომა და პოლიტიკური განცხადებები. ეგ კაია რომ თემას შეხა, მაგას მინდა შეხვდო რომ მეც რო დაუბრუნდი საქართველოსი 8-ში ღამით 9-ში დილით, საქართველოსი არ ვიყავი როცა დაიწყო რუსეთის აგრესია და სამხედრო მოქმედებები. რო დაუბრუნდი, ერთ-ერთი პირველი რაც გავაკეთე, მაშინ ოღონდ საგარეო საქმეთა მოადგილე ვიყავი. Ჩავედი გორში და ვიყავი შტაბში და შევხვდი პოლიტიკური ფიგურებს, ვინც იქ იყვნენ, რომ მათგან გამეგო და მათთან მქონდა დისკუსია იმაზე, რა ხდება, რა პოზიცია გვაქვს,
ra mimartulebit me sagareo ambovi mexeboda, rogorna movikcet. Da politikur ganzkhadebit gamiketebia mag dghebshit შეიძლება ნაკლები ვიდრე სხვას, მაგრამ ეს მითი რომ გიგი უგულავა წყვეტა და იქ სამხედროები სად წავიდოდნენ, იქიდან გამომდინარე რომ შეიძლება რომ კომენტარს აძლევდა პოლიტიკა. თუმე დავამტკიცებ რომ თუ მოკლედ თუ იქნება სამხედრო რომელიც მოყვება რომ მან ნახა, მე სხვანაირად ვილაპარაკებთ. სამხედრო იყო რომელმაც თქვა აი რა წითელაშვილი რო არის რომ მე იქ ვიყავიო და ბოკერიაო და უგულავაო შე მეო დამეძინაო და მისმოდაო როგორ ლაპარაკობდნენ ხალხი უნდა დავხოცოთ რომ რუსებს დავაბრალოთ. ეგ ჩემთვის სულ ერთია. ეგეთი ტყუილები. არა, მე გეონები მოიყვანე აბსურდების, ხო? ხო, მე ეგრევე ჟღერს კაცო. არა, მე გეონები კონკრეტულად ოკეი, მესმის. უფრო დაბა უფრო დაბანილი ჭორი რო იყოს? არა, არა. მე მგონი აქვე შემიძლია გითხრა, არანაირი პერსონალური მოტივი ეხლა არ მაქვს რომ უგულავასთვის რომ დავიცვან რაღაცა, ეგ არის მითი, რომ იგი უგულავას ან პოლიტიკურად ან პერსონალურად შეეძლო გავლენა მოეხდინა სამხედრო გადაწყვეტილებებზე. სრული. კარგი. პრეზიდენტი, თავდაცვის მინისტრი, პოლიტიკური ფიგურები, ვინც არიან, ვინც იღებდნენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს, პრეზიდენტი იღებდა თავარსარდა ბუნებრივია, თავდაცვის მინისტრს აქვს პირდაპირ შეხება. შინაგანსაქმეთა მინისტრი იქიდან გამომდინარე რომ უსაფრთხოება მაგდროს გადახლართული აქვს, შეხება გენშტაბის უფროსს აქვს, რა თქმა უნდა, პირდაპირი მოვალეობები. დანარჩენი არიან პოლიტიკური გუნდის წევრები, რომელიც პოლიტიკურ გადაწყვეტილებას იღებენ, მაგრამ სამხედრო გადაწყვეტილებას, რომელი ნაწილი სად უნდა წავიდეს? რომელი ბატალიონი? სრული ბოდვა. კარგი. ანუ არა, არა, შეიძლება, ანუ შეიძლება, ოკეი, ეგ არის გამოსაძიებელი, აი ამას ვამბობ რა. ეგეთი თემები იმ სამხედროსთან და ამ სამხედროსთან დასალაპარაკებელი და შეიძლება მართლა მარტო ის დარჩეს რომ რატო შეიცვალა მოქმედებების გეგმა სამჯერ, რას თვითონ რატო აკეთებდა? ხო, ხო, მე მინდა აქვე ხაზე გავუსვა. ეგ თემა, ანუ სამხედრო თვალსაზრისით რა გადაწყვეტილება იყო სწორი და რა არა? არც კომპეტენცია მიმაჩნია, მე ერთ-ერთი ვიცნობ მაშინ გაკეთ და შეფასება საჯარო არის ნაწილი ამისი ჩვენ თავარმა სტრატეგიულმა პარტნიორმა აკეთა შეფასება სამხედრო მოქმედების შემდეგ 2009 წელს ისინი და საჯარო სივრცეში პუბლიკაციები იყო ამერიკულ პრესაში თამაზე თუ ესესმენტი გაკეთდა ამისი რა პრობლემები იყო ქართულ ჯარში ამ ომის შედეგად რაც გამოვლინდა მნიშვნელოვანი დოკუმენტები მიმაჩნია დღესაც და მაგის გაანალიზება, მათ შორის თუნდაც მწვავე კრიტიკით იმისი, რომელი გადაწყვეტილება იყო სწორი ან არასწორი, აბსოლუტურად ბუნებრივი რამეა. შენ მართალი ხარ ერთ-ერთი, რომ ამ რეჟიმის პირობებში ეგ ამოცანა არ აქვს ამ ხალხს და ამიტომ ეგ ოფიციალურ დონეზე ვერ მოხდება. ნამდვილად. ხო, ანუ უნდა გავჩერდეთ ამ თემაზე და არ ვილაპარაკოთ. იცი რა? კაი, ბატონო, არ ვილაპარაკო. არა, კომენტარებს უყურებ. იგი, ამი არ გამოჩნდეს ისე. ფალავანდიშვილი გასა. რაღაცა კონკრეტული აინტერესებდა და დავაიგნორეთ. სუდათ რომ დამთავრდება მაკითხვაზე პასუხი მაგიტო არ უნდა ვილაპარაკოთ. ხო, ნუ არა, ანუ მე ვეთანხმები, გიორგი ფალავანდიშვილი არის გურამ ფალავანდიშვილის უმცროსი შვილი და მისი კომენტარია რომ რახან მაკითხვაზე პასუხი სუდათ დამთავრდება, ამიტომ არ ლაპარაკობ მაგ თემაზეო და ხო, ანუ თემა ეგ არის რომ ეხლა სიტუაცია არის ისეთი რომ თავრობა დარჩება 16 წელი თუ 12 წელზე მორჩება და ამ კონკრეტულ ვითარებაში არა, ეხა არის ვითარება სხვა. ეს ჩვენ პირველად ყავს ჩვენ ისტორიაში პინისტური სულისკვეთის თავრობა. რომელიც დასავლეთს ხიად უწოდებს ჩვენ წერს, რომელიც იზოლაციაში ვაქცევს დეკლარირებულად. ესეთი თავრობა რაიმე პრობლემების დასახელებას შეება სხვადასხვა თავრობის დროს, სერიოზული პრობლემების, სხვადასხვა ხასიათის, მაგრამ სერიოზული პრობლემების ესეთი რეჟიმი საქართველოს არ ყოლია არასოდეს. ამ ფუნდამენტური თვალსაზრისით ასეთი ასეთ დროს ესეთი ისტორიული შესაძლებლობის დროს ჩვენი ქვეყნისთვის. ამიტომ ეგ არის ჩემი აზრით სწორი დახასიათება დღევანდელი ვითარების. ხო, ოკეი და იმაგ მიზეზით ამ მომენტში 2008 წლის გამოძიება აი ეხლა არაფერს არ შეცვლის. ანუ არაფერს არ შეცვლის. გინდა 1 წლის მე ცოტა სხვა აზრი მაქვს, მე არ მგონია რომ შენი და აქ დისკუსია თუნდაც არსებით დისკუსია რაღაცაზე ფაქტორი აღმოჩნდება ამ რეჟიმისთვის თუ გადაწყვიტეს რამე ნაბიჯის გადგმა და პროპაგანდისტულად ამას ისეც ჩვენებიან, მაგრამ კაი პატრიოტიზმ იმ აზრს იმ ხალხის ვინც თვლიდა რომ შეიძლება იყოს ტრიგერი რამის. ანუ გაგვეპა, ანუ რაში ეცი საქმე? შეიძლება აი მე რაც ვახსენე რომ უგულავა მონაწილეობდა შენ რო არ შემდავებოდი, ეს ისე გამოიყენონ რომ ბოკერი ადასტურებს რომ უგულავა მონაწილეობდა და ხალხი მაგას გულის ხო? ხო, ამ პროპაგანდა უბრალოდ ისეთი არის რომ აი ამ რაც არ მithkuia ისეთ შეიძლება რომ ჩასვან და ამ შემდეგ რო იგი ხო და მithume ხო და ანუ ნუ ძალიან სახიფათო შესახები თემა ამიტომ რა იცი რა კი მოიცა მე მეწერა კეზერაშულზე კიდე რაღაცები
Ho, taurebze, ho, vikitxe, is zhan kargi iqo, me meg mindoda ro dagefiksirebina ro tkuen gundi, anu me movelodi ro mak magaze itqodi ro chuen me pasuxs ar vageb kezerashulzeo. Da kagras pirikit ro tkvi. Im dros politikuri tvalsarisit sinamduleshi magdeni gavlena ga. Eulebelia ro. Egit rame rogor sheba gvim tkvas. Me vitqodi da imito. Shen magdeni marto kezerashuls. Magdeni gavlena khonda kezerashulze ro pasuxisgebloba aigo. Anu, pasul e bubroa, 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 e Zgândeam, mete personal, totali anxiră. Da, iza chiar ai magati brali, e genit să acasă sarătul de informații as, e groușiră bisericios divani, e coa ertet mai exotic una pigurat cu ai. Și din noi vorim toamnă octavă. Onta arui cauți mașină groușiră bisericios divani. Brod deputatii cauți. Mara, formalul tânăr doamnă știrare, să cumem scuas scuada mea neps. Zogs, prodidi roli conam, as colo guari nici nismoge bizgarișul de zogs năclebi. Mea am conda rigiti roli, bila drot cu ai, politicor gunchi, am dulat. Mitom bune brui, pascuz gebeliuar. Mara mă uitru, visat ce mă zic, naclebi roli cona, isinit pasul zilele biaren, coela im dozit, radozat, radozit, gaulinat, conda. Radice, bă, kit hoaz, amatuim, tak it zeb, amatuim, moment ce visra gaulinat, conda, excel, istorie, spis, s-a interesat ihos, visra gaulinat, conda, an, rad discuția și visra poziția, conda. Da, und, am discuții și sarari, im denat mișnodovani, ho, im pretenzie, bistoa sarari, strasat, ca izrașul suhe neben, ci oi nihelis, bă, și hopnis. Oistuis. Agnațilși, e că pasul zgălu, bari ce miți? Tu kirame arastorat. Anu, șe n-am o promocat meci vițodi. Mașini vei. A, gacine. Ai galfis, da, e mi s-am bau. Păi, da, mi s-am bau, mașinul mic era, o la mițu da, s-a gearut. Ho, ce? Mand tema imași, iar erterti dațu, anat smozgani, sari homero, ce e, rauiți, te haragați, mere gair cu ada, ce ori, iada, ragața, da, șena, o prua. Da, gacinia, da, galfis imași opra, ramesi scuza, dar așa o ligiari. Nu, egipo, monațile, anu, tema rași, iar igiwe am tavrobastanac chven ek problema gvekneba rogor ginda faktobrivat daumtkitso umetesoba ragatsas ver daumtkitseb da umetesoba ragatsaze mzjeloba midis ase indikatorebit ro rakhan amis upleba moy rakhan amashi gareuliqo ese igi tore sva gza ar ari da asea qvelgan qvela politikashi ume amitom ari rom ara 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 ari egre tu gaqs normaluri sagamozebo organobi tu gekneba normaluri sasamartlo კონკრეტული სისხლის სამართლის დანაშაულზე როცა ლაპარაკობ, ამის დამტკიცება არის შესაძლებელი. მარტივი არ არის და არც უნდა იყოს მარტივი. ეგ ამბავი, მაგრამ გალფის ამბავში სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს რას ხედავს, აი ვიქნებ მანდ აუტორიც არის ვინმე თქვას რას გულისხმობენ ამაში პირდაპირ გაგებით დანაშაულს. ძალიან დამაინტერესებდა ეგ რატო დანაშაული. ისე არ გამოვიდეს, ახლა ჩვენ არ შევხებივართ იმ თემებს, რაშიც დღეს და ბოლო პერიოდია მე იმ ხალხისგან მე კაკრას ბოლო ეს ნიკიტარი განსხვავებული აზრები მაქვს მოიდა მოდი ბოლო თემაზე ლაპარაკი იმიტომ რომ მე კაკრას დღეს თქვი ბევრგან რომ მაგ დღევანდელ თემაზე ლაპარაკი არ ვერ ხედავ მეთქი საინტერესო შვედი დღევანდელ თემაში არ გულისხმობ მხოლოდ ამ ძამძიმი ამბავს ამ ბრალდებების კეზერაშვილის მიმართ არის რომ ძამძიმი ბრალდებებია და ჩემცოც ბრალდებები არის მიხოთ რომ დღეს კონფლიქტურ მდგომარეობაში ვარ კარგახანია უკვე რამოდენიმე წელია. მაგის და მივხედავთ, სწორედ იქიდან გამომდინარე, რაც იქამდე ვისაუბრე, ერთი გუნდის წევრები ვიყავით და ამის შემდეგაც ახლა ურთიერთობა გქონდა. ეგ ძიმე ბრალდებაა ძალიან. ამას თუ რამე შეცვლის ის, რომ თუ სასამართლოში გაირკვა საპირისპირო ამბავი ცივილიზებულ სამყაროში, თავისუფალ სამყაროში. Მაგალითად, თუ დაამტკიცეთ ცილის წარმება იყო თუ ის სასამართლოში იჩივლებს, როგორც თქვა და გაირკვა რომ ცილი დასტამა BBC-ს რეპორტაჟმა, თუ ამას დაამტკიცებს. ეგ არის ერთადერთი რამაც შეიძლება ეს ვითარება შეამსუბუქოს და ამ შემთხვევაში ყოველგვარი ისე იმის გარეშე ვიძახირო. რა თქმა უნდა, ეს არ არის ჩვენი პოლიტიკური ხელისუფლებაში ყოფნის დროინდელი პასუხისმგებლობა, მაგას არის თუ რამე პასუხისმგებლობა დგას. Am ხელისუფლების დგას საქართველოში თუ ეს სამარცხინო ამაზრზენი ბიზნესი ყაოდა, ხო, ამ კოლცენტრების, ამ ტიპის კოლცენტრების, რომელიც პარავს უბრალოდ ადამიანს.
ragatas, eg am chelis probis pasculul ba politicul atru, eg acșes lebeli iho, ma vinț care uli agmoște ba amași, unzimesi am bauiari da, reputațiulat, da, zguheba, uisat, conda, șeheba amasta. Ai, ma. Am adamianta. Tan, șeheba, dar așa uli. Tan, micul, si srom, anu, magadamiantan, conflict și șen, manam de igavituara. Conflictul ce nu s-a jarod, mohta practicul, ce nu s-a jarod, da, s-a avut conflictul, mohta, o rețetă, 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 ისე ტი ამბავია. Მე გულისხმობ იმას, რომ ნებისმიერ ვარიანტში ძიმე ამბავია, როცა გული გუნდის ყოფილი წევრიც კი შემდგომში ასეთ რაღაცა მოხდება, ეს პრობლემაა ჩემი აზრით. ხო, არ მე ვერ ანუ აქვე მიზა, უკვე აქვე მინდა ხაზე გავუსვა, რომ ეს სერიოზული ბრალდებები ავტომატურად არ ნიშნავს მჟავრდებულობას. ეგრე არ არის, მაგრამ როცა რეპუტაციის მქონე მედია სერიოზულ ბრალდებებს გესვლის, თუ ამას არ მოყვა სამართლებრივი რეაგირება და დამტკიცება საპირისპიროსი ძიმე ამბავია ძალიან. Ანუ მე რას ვამოფიცი, რომ მე ამიტომ არ ვლაპარაკობდი ამ საქმეზე და მაინტერესებდა მაშინდელი ჩემი შინაგანი შეგზნებით პასუხისგებელი ხარ, სანამ ერთი გუნდი ხარ და მე იმაზე პასუხისგებელი ხარ პირდაპირ. Სხვა დოზის პასუხისგებლობები არსებობს. იმაზე პასუხისგებელი ხარ პირდაპირ პოლიტიკურად, რაც შეხედულებაში ყოფნის დროს ხდება შენ ქვეყანაში. Ega nici așa, ყველა ცალკეულ ამბავზე ხარ პასუხისგებელი, ვიღაცამ რო დანაშაული ჩაიდინა თუნდაც თანამდებობის პირვამ, მაგრამ თამაშის წესებზე, რომელიც წაახალისებს ან შესაძლებელს გახდის რაღაცას, ხარ პასუხისგებელი. Მიშას ეგ ესმის. Მიშას ეგ ესმის. ეს ჩემი და მისი დამოკიდებულება წარსულის გაანალიზების მიმართ ერთ-ერთი მიზეზი იყო ჩვენი განხეთქილების. Რაგორი დიპლომატია. Ბევრი ადამიანი მის გარშემო. Ხო, არა, ისინი თვლიდნენ, რომ თავზე ნაცრის კლას უძახდნენ ჩვენი მხრიდან, ჩემი მხრიდან. Ირად საუბარს იმაზე, რა იყო არასწორი და რატო მოხდა ეს და როგორ არ უნდა მოხდეს მომავალში. Და მე მგონია, რომ ეგ ყველა ვარიანტში მორალურადაც და პრინციპულად და პრაგმატულადაც მნიშვნელოვანი ამბავია, რომ ვისაც აინტერესებს და ვისაც ხმას მიაწვდნენ, იმ ადამიანს უთხრა რა როგორ გააზრებული. Გინდა რომ ნდობა ჰქონდეთ, რომ რას იზავ მომავალში იმასთან დაკავშირებით. Ჯამში, სადაც ვარდების რევოლუციის შემდეგ მოხდა საქართველოში, ჯამში მოჩნია სერიოზულ ინსულტად. Ასა შედარებით, სადაც იყო საქართველო. Und ეგ არ მიშლის და არც უნდა შეგვიშალოს ხელი იმაზე საუბარში, რა იყო კატასტროფულად არასწორი. А რატომ უნდა მივიღოთ ზომები ეხლა ყველა ვარიანტში იმისთვის, რომ რაიმე მსგავსი არ მოხდეს მომავალში? Rato, ნუ ვეცადოთ, რომ დაარწმუნო ადამიანები, ვისაც შენი არ ჯერა. Rato, da, gigerus, roi, ha, s-a mai ratmo, ikcevi, im s-a gătit și la ștara s-a ratit ikcevi, da, ikam de. Egma, colaze, e problema. Da, mesmis, hoda, e legitimul problema, tko, on, șen, kithe, s-a cașul, da, mis, im halse, mis, garșe, moi, hoću, eni, gahet, kile, bisas, la țari, ik, matim, nișnul, anacili, matim, nișnul, anacili, am asmi, nișnul, da, tauze, nacili, schrat. Te-ai s-ar ar ce mi, ciori, mo, holi, e sajaro, discuția, e cu socialul, media și da, holgar, ho. Ise, rogur, să. Discuția imaze როგორი არის ლიდერის როლი. Lideri ძალიან მნიშვნელოვანი არის ყოველთვის. Მას განსაკუთრებული როლი აქვს, ოღონდ ის გუნდთან ერთად უნდა იყოს ყოველთვის. Და გუნდი აგებს მასთან ერთად პასუხს. Არ გზეთ და ცუდზეთ. Მაგრამ ყველა მოდელი სადაც ვინმე იტყვის, რომ ლიდერი ყოველთვის მართალი უნდა იყოს, ახლა გამარტივებლოთვის ახი, მე მაჩნია ძალიან სახიფათო კატასტროფულ მიდგომად. Rasat bela domania sudzahtit da egiqo meore mizezi chveni ganxetkilebis seriozuli ganxetkilebis da chemi azrit am im adamianeba vins amas mkhari da uchira mis garshemo zan zan katastrofuli roli itamashes jamshi politikuri klimatistvis misi personaluri bedistvisats da im vitarbistvis rats dges ari vobshem igives zustat igives ambobt rom aman shekmna აი მე ისე მცუც სიტყვას ვიტყვი, კლანი, იმან კლანი არის ეგ, აი რომ ერთად გაერთიანდებიან და არაღიარებენ და ეხა დღეს ის ძველი ნაც მოძრაობა. Არა, კლანი მაინც სხვა რაღაცაა, ბელადის. Რა სიტყვა თქვა, მითხარი რა სიტყვა და ფანატისტური. Არა, ნუ ვიხმარე, მე რა სიტყვასაც ფარ ის მგონია სწორი. Რა სიტყვა? Ჩვენ თქვი რომ გუნდი
გუნდი არ არის ეგ, გაიგე, გუნდში მოსულა ის რომ გამოხვიდეთ თქვა რომ არასწორია და აი ეს რომ ცუდს ჩვენზე ნულაპარაკო. ნიშნავს რომ რაღაცის გარშემო ხარ გაერთიანებული. გამოდიხარ და ეგ არ სწორია, ეგ შეიძლება საჭირო იყოს არ შეიძლება საერთოდ დატოვო გუნდი, მაგრამ სანამ ხარ უნდა იყოს რაღაცა შეხედულებების გამო. კანი არის არა შეხედულებების გამო, არამედ მერკანტილური ინტერესის გამოყოფნა ადამიანებს. ჩვენი გახეთქილება სამოძრაობაში მოხდა ბევრი მიზეზის გამო, ერთი მიზეზი გითხარი, წარსულის შეფასებას ვინ როგორ უყურებდა, რომ წარსულზე როგორ უნდა ილაპარაკო, საჭიროა თუ არა და რა მიგაჩნია წარსულად. მე შეცდომად მიმაჩნდა მაგალითად 2012 წლის მონათვლა FSB-ს სპეცოპერაციად. ყველას გულისხმობ, ანუ განა რუსეთის როლს ვერ ვხედავ, მაშინაც ვხედავდი. რუსეთი აშკარად ხარს უჭერდა ივანიშვილის გამარჯვებას და ამის შემდეგ მე რაც გაირკვა, ამას კიდე უფრო ნათელს ხდის, ხო? უფრო ეგ არნიშნავს, რომ ჩვენი მარცხის მიზეზები მხოლოდ ამაში იყო, ხო? ანუ ჩვენ გადაგვირჩეს ჩვენა მოქალაქეებმა. თუ შეიძლება თვითონ FSB-ს ოპერაციას უძახი, ჩემი აზრით უპატივცემლობაა მოქალაქეების, ვინც ეს ნება გამოხატა და იქ ბევრნაირი ადამიანები იყვნენ სხვადასხვა მოტივებით, ზოგიერთი მათგანი ჩემთვის აბსოლუტ მისაღები პატრიოტული პროცესალური შეხედულების ადამიანები, ზოგიერთი კი არა, საგრძნობი ნაწილი ამ ხალხის. ამიტომ მაგალითად მაგაზეც იყო უთანხმობა. რაც შეეხება ლიდერის მიმართ დამოკიდებულებას, რა დღეს ერთი წუთი ან ხვალმე ორი და მაინც უნდა გაყვე და უნდა დახუჭო თვალი მის არასწორ ნაბიჯებზე, ეგ ჩემთვის მიუღებელი იყო ყველა ეტაპზე ჩემი პოლიტიკური და საერთოდ ცხოვრების. ეგ ეხლა შემიძლია ვთქვა და ეგ ცნობილი იყო მაშინაც ყველასთვის, ვისთანაც შეხება მქონია ან ვისაც გაუგია ჩვენ შესახებ და ეს მიუღებელი იყო ჩემთვის მერეც. ამან გამოიწვია 2016-ში ჩვენი გაყოფა. აი ამ საკითხებს. არა მარტო, მაგრამ ეს იყო მთავარი საკითხები. ხო, ეგ გაყოფა რამდენადაც ნათელია და მაშინ თვლიდანვე. იმდენად აი რაღაცა ეს იცი ჩვენ რას ვერ ხედავთ. ბრალდება ეგრევე იყო ეგეც კეზერაშვილს უკავშირებდნენ. ეხლა ისევ რომ კეზერაშვილი შეეკრა ივანიშვილს და ამიტომ გამოვეყავით ჩვენ აბსოლუტურად. ეგეთი ჭორები, ეგეთი ჭორები არა, მე რას ვამბობ, ცი, აი გიგაბოკერიასგან სულ ამბობ ხოლმე რა მაკლია. ადრე დავწერე ვაფშე პოსტად მეწერა რა, რომ შეგრძნება მაკლია, რომ იმ რასაც ამბობ, რომ აი ეს იყო შეცდომა, ეს იყო შეცდომა და ხო რა დიპლომატიის ამბავია და მაგას ვერაფერს ვერ უზამთ რა. მაკლია ემოციური გაზიარების დანახვა, რომ ამ ადამიანმა გაიაზრა. ეგ შე ზოგადად შეიძლება ჩემი პრობლემა იყოს, რომ ბევრი ადამიანი მაკრიტიკებს ამის გამო, რომ რაღაცა ემოციურად არ ლაპარაკო. მაგის გამო არადამაჯერებელია. ანუ მაგის გამო ყველაფერი. ხო, ხართო ეგრე. ხო, ანუ ყველაფერი რასაც მე მგონია, რომ ძალიან ხილი ვარ ხომ იმაში, რომ ხელოვნურად არ გამოჩნდეს რამე განცდები და მგონია რომ პოლიტიკოსმა რაღაცა დემეტი აფიშირება განცდების არ უნდა მოახდინოს. შეიძლება არასწორი არის. არა, სხვადასხვა ეტაპ, ანუ ჩემი აზრით ემოციური გამოხატვა მაგალითად ომის დროს შიშის ჩვენება არ შეიძლება, მაგრამ როცა ლაპარაკია დანაშაულზე ალბათ, დანაშაულზე რა, შეცდომებზე. შეულებრივ შეცდომებზე თუნდაც. ხო, რაღაც ანუ იცი რა არის ამან თქვენ, ეხლა მე ბევრ რაღაცას კიდე ვერაფრით ვერ, ანუ მე ძალიან დიდი განათლება უნდა მქონდეს, რომ გაღიარებინოთ კიდევ რაღაც შეცდომები, მაგრამ რაც ვახსენე, ჩემი აზრით აი ეგ არის მიშას ესმის, რომ კლიმატი რო შექმნა ეგეთი ის ქვევით, როგორ დაილექა. ხო და მთელი ეს დალექილი მე პატიოსთან გითხარი, რა შეიძლება ჩვენი გასხოვება. ხო, მესმის. მაგრამ შესაძლოა სამართლიანად რომ შენ ამაზე რომ საუბრობ, იძახი ყველაფერსო, მაგრამ მე ვერ გატყობ ემოციას და ამიტომ არ მჯერაო. ხო, მაგას ვერაფერს ვეღარ უზავთ ეგ. მეორე შანსი პირველი შტაბეშტილების აღარ არსებობს, ხო იცი ეგ გამოთქვა. მე პატიოსნად ვიძახი იმას, რასაც ფიქრობ, იმაზე რა იყო არასწორი. თუმცა არ მგონია რომ რაც თქვი რაღაც ისეთი იყოს, სუბუქწონიანი იყოს რა ტიპის პრობლემებზეც. ეხლაც ვილაპარაკე ამ სხვა დროსაც მაგ მთელი ამ წლების განმავლობაში იმ პროპაგანდის გამონაწილებრივ, რაც ივანიშვილის რეჟიმს ჰქონდა ამავე დროს იმ ჩემი შეხედულების გამო, რაზეც უკვე ვისაუბრე, ძალიან ბევრჯერ მაგ ნალაპარაკები მაგაზე რა იყო არასწორი და მიცდია ასევე აქაც უცადე ნაწილობრივ ამეხსნა რამ განაპირობა ეს გამართლების გარეშე. ახლა თუ ამას ან შენ ან ვინმე სხვა ყველა ემოციას ამაში ვერ ხედავს, ხო? ძალიან წუხვარ.
Ho, ai როგორც კი რამ განაპი მეგ ხო ყველგან ეგრეა, როცა ბავში რამეს ვინც გინდა რა, რამეს რო დააშავს და რამ განაპირობას რო ხსნის, იმიტომ მომივიდა რო დამრჩა რაღაცა, სულ გონია რომ რა ხსენი, მაშინ ვერ ახსნი იმას, რა გამოასწორო. ეგ მე მგონი მაგაში ძალიან სერიოზული აცტენა გვაქვს. შეიძლება. შენ შეიძლება გონია რომ უნდა არ უნდა თქვა რამ განაპირობა, იმისთვისო დამაჯერებელი იყო რო ცუდად მიგაჩნია ეგ? ხო, ხო. მე მგონია მე პირიქით გონია რომ თუ არ თქვი რამ განაპირობა შემდეგ ჯერზე და თუ ეს ნაფიქრი არ აგაქვს. ვაი, მოხდეს იგივე. მაჩი. იმიტომ საუბრობ. ჩემთვის ძალიან საინტერესო არის. რო პირიქით ჩანდეს ის რას უნდა აუცდეთ. აბა ეგრე თქმა რო ხო არასწორი იყო. ეგ ნათქვამი მაქვს ადრესს თქო საჯაროდ ვიღაცამ მოიღო არქივიდან. ჩემი ნალაპარაკები ხელისუფლებაში რო ვიყავით რომ სასამართლო არის ყველაზე დიდი პრობლემა. ჩვენი და რო არ მივხედეთ აქამდე არის პრობლემა და აფსაჯულები უნდა გვექნა აქამდე და უნდა ვქნათ მალე. რამერე ხო გასაგებია ოღონდ ადამიანებს აინტერესებთ რა мотиваციები შეიძლება იყოს რომ ადამიანმა დათანხდეს ან არალეგიტიმური საბაბი იყოს რომ მოდი ჯერ გადავდოთ ან არ ვქნათ იქ აღარ უნდა განმეორდეს მომავალში ხო ჩემთვის ძალიან საინტერესოა მე რო თავს მიმართლებ ხოლმე ეგრე მიმართლებ არა მესმის მაგრამ ხელისუფლების შეცვლა ხო ეგრე არ მოხდება რომ ერთი პარტია მოვიდეს აწიხო კოალიცია იქნება ყოველდღე ხო და საბოლოოდ და საიმედოთ, ანუ იმედია ეგრე იქნება, იმედია მეტი აღარასოდეს ჩვენ იმედია ამერიკა არ გავხდება. თქვი? რა ძალიან ისეთი ფრაზა გამოგივიდა. რა წილში გააჩნია? რესპუბლიკელები დემოკრატების ჭიდაობაში და ამერიკული პარტიების სხვადასხვანაირი პარტია სხვადასხვანაირი ამერიკული პარტიების თვითონ შიგნით კოალიციებია. ეგ გასაგებია, მაგრამ ჩვენ მაგას ვერ ვაღწევთ და ამისთვის ვქენით ხო ეს მთელი საპარლამენტო და ყველაფერი. იმედია ამერიკა არ გავხდებით და ყური მომჭრა ძალიან ნეტა მაგდოზის დონის რესპუბლიკა ყავდეს და ეგეთი სასამართლო დამოუკიდებელი რაც ამერიკაში არის, ალბათ ინგლისის გარდა ამ ხარისხის დამოუკიდებლობა სასამართლოსი არ სადარა. კარგი, საპარლამენტო არჩევნების მხრივ თქვი და კონკრეტულად საქართველოს კონტექსტში. არა, ჩვენთან შეგვიძლია დიდი ალბათობით ვივარაუდოთ, რომ და ალბათ ესე მოხდება, რომ ერთი პოლიტიკური ძალა ამხელა ოპერაციებს არიღებს, თუმცა ეგ გამორიცხული არასოდეს არ არის. ეგ ერთ-ერთი ფაქტორია მხოლოდ ზოგადად იმისთვის, რომ რესპუბლიკა კონდეს გაწონასწორებული იყოს ყველაფერი. ტალღაზე, როცა ჩვენ გვექნება როგორც საზოგადოება შანსი, რომ შემდეგი რეფორმები გავატაროთ, პირველი ეტაპია ყველაზე მაღალი შანსის მატარებელი, როცა მანდატი არის ახალი. კოალიცია იქნება თუ ეს ცალკე ძალა, როგორ კოალიცია უფრო გაზღვევს რაღაცებისგან ზოგ შემთხვევაში პირდაპირ პრობლემებს ანელებდეს. ოღონდ შენ დაკრეთა უნდა იყოს საზოგადოების და პოლიტიკური ასიც ამას უნდა ემორჩილებოდეს და აქტიური მოქალაქეებიც. ეს რეფორმები მაგალითად სასამართლოს სამბავში მინიმუმ ის რომ ნაფიცაჯულები შემოვიდეს მასიურად, რომელიც გაკონტროლება ხელისუფლებისთვის იქნება შეუძლებელი, უნდა მოხდეს დადგეს ერთ-ერთ პირველ საკითხად, რომელიც მოხდება ეგრევე. ეს სამწელსაც შეიძლება ვიღაცამ ისეთ ახსოს ისტორია გითხრას, რომ ჩვენი ჩემი დამოკიდებულება 10 ნაბიჯი თავისუფლების კერძო გავაკეთეთ, ერთ-ერთი იყო ნაფიცაჯულების ამბავი. რაღაცებთან ერთად. მაგრამ უნდა გამოვთქვია, რომ მაშინ ეგ საკითხი ზოგადად პოლიტიკურ იერარქიაში, რომ აი რას მოელის საზოგადოება სტრაფად ხელისუფლებისგან, ყველაზე ზემოთ ნამდვილად არის. სტრაფი მოლოდინი იყო. ძალადობა, კრიმინალი, კორუფცია, დისფუნქციურობა სამართლიანი არის, ეგ ეგრეც იყო. სწორია. პირველი სამი. ხო, ეხლა აღარ უნდა იყოს ეგრე. ეს ვიძახი, ოღონდ ისევ ეს გამართლება დაერგი ეხლა. ეხლა უნდა იყოს ის, რომ ეს საკითხი ყველა ვარიანტში იყოს წინ. არ ჩაიკარგოს სხვა თემებთან, მაგალითად რამაც ისევ აქტუალურია, ხო? საგარეო პოლიტიკური თემა, ჩვენი რუსული ინფილტრაცია, რომელიც დღეს შესაძლოა იმ დოზის არა, როგორც შევარნაძის წლების ბოლო პერიოდში. შესაძლოა, ან შეიძლება შემეკამათოს, რომ იგივე არ მეტიაო. მაგრამ სერიოზულესი არის. სერიოზულესია, მოდი ამაზე შევთანხმდეთ, ხო? და ამ საფრთხის გამოც კი სამართლო რეფორმან, ანუ ნაფიცი მსაჯულების მასობრივად შემოღება მინიმუმ სისხლის სამართლის იმ საქმეებს, რომელზეც პატიმრობა შეიძლება მოყვეს, უნდა მოხდეს რაც შეიძლება სტრაფად და ეგ უნდა იყოს ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური ამბავი საზოგადოებისთვის, ხო? ამას ვამბობ სწორედ, რომ ძალიან ძვირი ფასი დაჯდა ის, რომ ეს ასე არ მოხდა. ვარდების რევოლუციის შემდეგ მინიმუმ რამოდენიმე წლის თავზე. ოკეი, კი. ხალხო, ვინმეს თუ გაქვთ აუდიო კითხვები Discord-დან? რაღაცა მითხრა და მქონდა ნიშნული, რომ რაღაცა ისეთი კითხვები და მე მაქვს, მაგრამ რამოდენიმე კითხვა მაქვს და თუ ვინმეს უნდა ერიმანდას.
აი მაშ დავსვა. პირველი რაც მაინტერესებს, აი დღემდე, ნუ ბოლო კვლევებით სადღაც ალბათ 25% 30-მდე დღემდე იმიტომ უჭერს ამთავრობას ხარს, რომ აბამიშა გინდა და ანუ თქვენი აზრით, ანუ რა იყო, აი რა დანაშაულები ჩაიდინეთ ბჭყალებში, რომ აი ხალხი 11 წელი 30% პირობითად კიდევ იმაშობა, რომ აბამიშა გინდა, ან კიდევ მიშას რო ეშინიათ. რა იყო ამის მიზეზი? Ну, ერთი ნაწილი თქვი, როდესაც მთავრობა ხდება ზედმეტად, თუნდაც ეფექტური მთავრობა, ზედმეტად ძლიერი და უკონტროლო, ამასთან ახლავს აქტიური კამპანია კრიმინალის ძინაამდე, კორუფციის ძინაამდე, სასამართლო დამოუკიდებელი არ არის. ქნის განცდას, ლეგიტიმურ განცდას, რომ საფრთხე ხარ. მგონია, რომ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია ეგ არის. ამასთან ერთად მე მგონია, რომ ამას ხელს უწყობს ის, რაც ამ წლების განმავლობაში ოპოზიციაში ხდება. არ იქნებოდა ესეთი ეფექტური ეგ კამპანია, რომ ისევ ნაციონალები გინდათ მიშაზე რო ლაპარაკო და ყველა საერთიანებენ, ხო ამაში? ისეთებსაც კი, რომელსაც არაფერი საერთო არ ქონდა ნაციონალებთან წარსულში. ნაციონალები ცუდად მუშაობს, არ ეგ საკმარისი აღარ არის, მიშა არის საჭირო. მიშა უნდა თქვან. კავიგე, ხო, უბრალოდ მე ხა ისე არ მინდა გამომივიდეს, რომ მხოლოდ მიშაზე ლაპარაკობ, ხო? ეგრე არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ მე პრობლემა მგონია, რადგან ნაწილობრივ ვისაუბრე, რომ აქ ამან მითხრა, რომ გულწრფელობას ვერ გატყობო, როცა ამას საუბრობო და მაგით ვთქვი, რომ ძალიან წუ ხარ, თქო. მე მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ პოლიტიკური გუნდისგან, ან იმ პოლიტიკოსებისგან, რომელიც ხელისუფლებაში იყო იქამდე, ამაზე ბევრი საუბარი. იმაზე, რა იყო არასწორი და მათ შორის გამართლებისთვის რა ახსნისთვის, რატომ მოხდა, როგორ არ უნდა მოხდეს მომავალში კონცენტრაცია ძალაუფლების ამ იმ დოზით, რა დოზითაც ამას ადგილი აქვს. კლანზელზე არ ვლაპარაკობ, ეს ოლიგარქიული სისტემაა, ეს კიდე სხვა სისტემაა. აბსოლუტურად, ხო? არამედ თუნდაც აი პირდაპირ ლეგიტიმურ პოლიტიკურ ძალებს შორის ვინც არჩეულია, რომ არ მოხდეს, აი კოალიციაც კი რო იყოს იმ კოალიციის პირობებში, არ მოხდეს კონცენტრაცია ძალაუფლების, თუნდაც შეიკრას რამოდენიმე ძალა. მაგიტო ახსენე 100-ჯერ ნაფიცსაჯულები და ამას დავამატებდი რეალურ თვითმმართველობის რეფორმას, ანუ გულისხმობ ფულის ადგილზე გადასახადების სახით დატოვებას და სამართალდამცავი ორგანოების ფუნქციების ნაწილის დატოვებას, მაგალით იმოყავს. ანუ ეგ არის სხვა საკითხთან ერთად, შეიძლება განათლებაც ვახსენოთ აქ, სრული დეცენტრალიზაცია განათლების სისტემის, ციყო პოლიტიკური ერთ-ერთი შეთანხმების ნაწილი ვარდების რევოლუციის შემდეგ, მაგრამ განხორციელდა ყოველ ზედაპირულად სასკოლო საბჭოების არჩევის და რეალურად საშუალო განათლება მთლიან ცენტრალიზებული დარჩა, უმაღლესი განათლებისგან განსხვავებით. აი ეგეთ რაღაცებზე მე ვიცი, რომ ბევრი კრიტიკოსი ხავს იმას, რომ ამაზე ლაპარაკს აზრი არ აქვს, ეხლა როცა პუტინისტური რეჟიმი ყავს და ყავს ნამდვილად, მე მგონია, რომ მაინც მნიშვნელოვანი არის და მე მგონია, რომ ამ პროპაგანდას ივანიშვილის რეჟიმის, რომელიც ამ ნაწილში ომის შიშთან ერთად იყო წარმატებული და არის წარმატებული სტატუს კვო შესანიშნებლად, ამით უნდა დაუპირისპირდე, რომ ხალხს შეგიძლია, რომ დაარწმუნო ადამიანები აუხსნა, რას იზავ მომავალში განსხვავებულს. და ხო, შენ სიტყვას ფასი უნდა ქონდეს, თუ ხშირად იცვლი პოზიციას და პერიოდულად ამოხეთქავს ხოლმე, რომ შენ არახარ გულწრფელი ამ ნაწილში და სხვა რამე გინდა, ეგ ხელს უწყობს მაგ პროპაგანდას. თქვენ და მათ შორის ისე მოახდინეთ, რომ ანუ ამ საკითხშიც მხოლოდ წარსულს დააბრალეთ, ეგ ამბავი, რომ თქვენ რაკენით ამისთანა რომ დღემდე ჭრისო და თქვენ განწყობას ხედავ ამ კითხვაში, მაგრამ და ამის სრული უფლება გაქვთ, რა თქმა უნდა. ო, მგონია, რომ ეგ პრობლემაა. ეგ პროპაგანდა ესე წარმატებული იყოს და მე მგონია, რომ ეს ხელს უწყობს ყველა იმ პრობლემის კიდევ უფრო გაღრმავებას, რისი შიშიც აქვს საზოგადოების მაგ ნაწილს. მე მგონია, რომ მაგ პროპაგანდამ ხელი შეუწყო იმას, რომ უფრო რთული იყოს გადაჭრა მაგ პრობლემებს. ანუ რადიკალიზაციის ხელშეწყობა მაგით იმოხდა. მაგალითად, იმ დისკუსიაში, რომელიც ნაციონალმოძრაობის შიგნით იყო და რამაც მე გაყოფამდე მოგვიყვანა, ერთ-ერთი არგუმენტი ეგეც იყო, რომ ბევრს თუ ისაუბრობ და რახან შენ ამ შემთხვევაში შენ თავზე ვიძახი, ამაზე ბევრს საუბრობ, რომ აი ეს ესე არ იყო, აი ეგ ნაცრის თავზე დაყრა არის და ეგ ხელს უწყობს ივანიშვილის პროპაგანდას. მე პირიქით მგონია. იმედი მაქვს გასაგებია. მეც მაგას ვიძახი, რომ ეგ მაგას რო ქონოდა მეტი. ვერ გაგეცით პასუხი, გისმენთ კიდევ.
მეტი გამოხატულება რო ქონოდა მაგ თვითკრიტიკას, თვითკრიტიკა საკუთარი თავის მარტო კი ერთი ჩემი ხმა ისმის. ენი ხმა გაცხდა. კი, კი. ხმა ისმის. გიგა. ერთმანეთის კრიტიკა რო ყოფილიყო მეტი, ჩემი არის ისმის. შეიძლება ეს უარ ყოფილიყო საჭირო თქო. კაი, მიდი სხვა მიკითხეთ რა ხან ჩემი ხმა არის ისმის. რატო არ მესმის შენი ხმა? არა, ალბათ მიუთი დაგედო შემთხვევით. არა უშავს. შემდეგი ვინმე მიკითხეთ? რა, გავიდა გიგა. იმედია იმა გადატვირთავს დისკორდს. იცი რა, კომენტარებში დასკვნაზე იყო ლაპარაკი და 2008-ზე ისევ, ანუ ის რომ ეგ ბრძოლები წარიმართა, არა, ანუ ვაფშე ცხინვალს, ანუ არა პროპორციული ძალის გამოყენება ვიღაცამ რო დაგიდგინოს გარედან, ცოტა მოტყუება ყველა მხრიდან. ამიტომ აგის გარჩევას აზრი არა აქვს, მაგრამ ანუ რა შე რა ვიცი საქმეა, რა იციან, ეგ მერე გააკეთეს დასკვნები, მერე გაირკვა რომ მოსყიდული ტიპები იყვნენ და მერე გაირკვა რომ ეგეც პოლიტიკურად ანგაჟირებული დასკვნები იყო და ამიტომ მაგას აზრი არ აქვს. მაგრამ ეგეც სამხედრო შეცდომაში შეიძლება გავიდეს, ამიტომ გამოსაკვლევია და მერე გადავდოთ. გიგა, welcome back. ხალხო, კითხები. ჩემი ხმა ისმის? იგი, თქვენ თუ გესმით ჩემი ხმა. კი, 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 ყველაფერი კაია. დალშე, ირაკლი, ისევ შენ გინდოდა? ოკეი, მაშინ არა მეთქი იქნები მე სუნდა თქო. ე ყველა ჯაფარიძე იყო წინაზე და ყველა პოლიტიკოს მაგას ვეკითხები რომ ეს ამთავრობა და თქვენც უნდა გითხოთ რა. მე რაღაც ჩემია წინაზეც იგივეს ფიქრობდი რაც თქვენ მიპასუხეთ, უბრალოდ რაღაც მაინც უნდა გადამომეწმებინა. ეს ეგეთი ვარიანტის კითხვა. რო ანუ აი ეს ოცნება ამ რუსული კანონით ჩემი აზრით აი რაღაცა ისქნა რა, აი ზღვარი შეამოწმა სადვინთებით და ეს იცის რა, ეს აქამდე არ უნდა მივიდეთ. ოკეი, და ეხა მაგ შედეგს თქვათ რაც ქონდათ, სხვა უფრო არასაყვირალი მარტივი კანონებით შემოგვაპარებენ და ბოლოს გავიჩნდებით ბელორუსია. აი ოპოზიცია რო ანუ ესე არის შანსი ესე მოხდეს თუ არა და ანუ არ ვიცი მე მგონია რომ ესე მოხდება და რო ოპოზიცია როგორ ხედავთ და როგორ მოხდება. მე უკვე სხვანაირად უყურებ ანატომიას. ანუ მაგ საფრთხეს ბელორუსიაციის ხედავ. აფიოთ რომ ხედავ კონკრეტული კანონების გარეშე. ანუ კანონების მიღმა იმ პროცესებით რომელიც მიმდინარეობს. მე პირად მგონია რომ ეგ კანონი ამ რეჟიმში ჭირდებოდა. როგორც თვითონ ჩათვალეს, უფრო შეცდომა დაუშვეს, ზედმეტი მოუვიდათ, მე არ მგონია რომ ტესტავდნენ. იგრე არ მგონია, მგონია რომ სადო თუ გაუვიდოდათ, თუ მაგას გულისხმობდათ ტესტაში, რომ თუ გაუვიდოდათ აგრძელებდნენ, ხო, ეგრე კი შეიძლება ვთქვათ, მაგრამ ეს იმიტო კი არ უნდა რომ დაენახათ რა რეაქცია იქნება. ესეთი უველირული თამაში არ არის. გაუვიდოთ. ხო, არის, მე არ მგონია, მეც გონია რომ ეგ ხო. არა, ეგ არის მათი პროპაგანდის ნაწილი, მათ ეგ ივანიშვილის პერსონალურად და მის გარემოცვას პოზიციაში ყოფნის დროიდან ჰქონდა ეს ფიშკა ხელში, რომ ომის საფრთხეა და ომის საფრთხე რეალურია, რეალური საფრთხით მანიპულირება ყოველთვის უფრო ადვილია, რომ და მე ამ პრობლემას გიგვარებთ. აი ის ხელისუფლება არის საფრთხე, იმ ხელისუფლების შემთხვევაში დაგბომბავენ, ხო ხედავთ რა ქნეს ცხინვალში, დაგბომბავენ და მე დავალაგებ. ხო, მე ციტირებ თითქმის, ну, ცირე პერიფრას ვახდე. და მთელი ამ წლების განმავლობაში ეს ფიშკა სულ მუდმივად ჰქონდა. თქვენ წინა კითხვაში ნახსენებ ფაქტორთან ერთად, რომ ნაწილი რამდენი პროცენტი არ ვიცი, მაგრამ აი შინია ძველი ხელისუფლების დაბრუნების და ნიშასი და ამ შემდეგ ვენი, ასე ვთქვათ, ამასთან ერთად ეს შეიძლება არანაკლები თუ მეტი არა ფაქტორი იყო. თუნდ ამ პერიოდში ისახერხებდა როგორც წინანდაც ვისაუბრეთ ამ რაღაცა ბალანსირებას, ხო? ანუ ჩვენი საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი არის პროევროპული, მისი მხარდამჭერების მნიშვნელოვანი საგრძნობი ნაწილი იყო პროდასალური მაშინაც და ეხლაც კი ამ ხალხისთვის მათ ჭირდებოდათ რაღაცა მუდმივად ყოფილიყო ხავსის სახით სრული პატრიოტიზმით მხარ თავი მოეტყუებინათ რომ არა ჩვენ მაინც ევროპისკენ მივდივართ ასოცირებას მოვაწერეთ ხელი აი ეს ჩვენით ეხა კანდიდატობაზე შევიტანეთ შეიძლება კანდიდატობა მივიღოთ და დანარჩენ ძალიან მნიშვნელოვან ამბებზე ცუდია მაგრამ აი სტატუსკოსი რახან მეშინია და ომის მეშინია იყოს ესე. უკრაინაში ომმა შეუვიწრო აი ამ მანევრირების შესრულება მათ. იმიტომ რომ იქამდე ეხა გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს ზოგიერთი განცხადება შეიძლება ყოფილიყო ისეთი რომ აი ჩვენ ანტიევროპულები კი არა ვართ. აი ევროპელებსაც გვეუბნებიან იმას ვიძახით რუსეთზე. ხო, ეს კომფორტი ქონდა ქართულ ოცნებას. უკრაინაში ომმა დაგვიანებით, მაგრამ მნიშვნელოვნად დასავლეთის პოზიციის წორ მიმართულებით შემოტრიალება გამოიწვია.
Ioan Șoșoșes moțuia 1 octavit minimum upro agresivul fazaში გადასვლა ძალაუფლების შესანარჩუნებლად. Მისთვის დანიშნულია რომ ეს თემა იყოს ცოცხალი ომის. Მერე უკვე ამას ებება ყველაფერი დანარჩენი. ეს კანონი ცხორაზე იყო რომ ეს ყველანი არიან ჯაშუშები ამერიკის და ევროპის. Имат უნდა ცისხლის ზღვა საქართველოსში. Ჩვენ ივანიშვილი და ეს არარაობები. Ჩვენ აუდეკით წინ ცისხლის ზღვას გადაგარჩინეთ და ამიტომ გვაკრიტიკებენ. Ზოგადად ავტორიტარულ რეჟიმს სუჭირდება რომ იყოს აი მტრები რომ უტევენ ეს უნდა თქვას. Აბა მაშინ რატომ რა დაუჭირონ მხარი თუ ეს საფრთხე არ არის, ხო? Asaketeben, aga ra motivi aq tken principshe aya mor kitqvashe amoitsureba, kho es khelisvleba razet gas. Ira khelisvlebis da ra tsvilebis shishi ro alternativas an ver khedavs khalki an rasats khedavs is ar motsons da eshinia da omis shishi. Ari kide sva faktorebi ai kartuls kartulobas agvartveben igets faktori amashi shedis kho rusetshi dasavleti da opozitsiis mishlona ან ვინც ჩვენ ტრადიციებს ტრები არიან ჩვენ შვილებს ზალით გეებად გახდიან ხო ეს პროპაგანდა სუქონად ხო სხვა შეს გამორჩა ეგ პროპაგანდა რელიგიურ მცირესობებს სექსუალურ მცირესობების ინსტრუმენტალიზაციის ოპოზიციის დროიდან აქვთ ხო მაშინ ერთ-ერთი ძალიან ცნობილი იყო ეხა სასამართლოში არის ივანიშვილის თავად პროპაგანდისტი იყო პოლიტიკოსი ხალბატონი ხა საკონსტიტუციო წევრი თქვა რომ დასავლეთი მე თუ მომთხოვს მე არ გავხდები ლესბოსელი საჯარო განცხადება იყო ეს ეს სულისკვეთება ქონა იგიც ფაქტორი არის, ხო? მაგრამ ამ კანონს რო დაუბრუნოთ, აი ამ ყველაფრის ომის ომტანი, რა ვისაც ომი უნდა, ვინც ჩვენ ტრადიციებს ებძვის და ოჯახის, როგორც ინსტიტუტის დანგრევა უნდა, აი ამათი წარმომადგენლები არიან. ამაზე იყო ეს კანონი ჯაშუშობის. გარდა ფორმალური ინსტრუმენტებისა, რომელიც გაუადვილებდა ამ ხელისუფლებას მოქმედებას, ჩემი აზრით კიდევ უფრო მნიშვნელოვანი იყო ეს გზავნილი. ოღონდ ზედმეტი მოუვიდათ და მოსრიალდნენ. მე მგონია, რომ ეხა ყველაზე დიდი საფრთხე არის ნაწილობრივ ამ შეცდომებს უკვე ხედავ პოლიტიკური სპექტრის ნაწილში, კარგი საზოგადოების ნაწილშიც, რომ ის დასკვნა კი არ გამოვიტანეთ, ვიტანოთ აი ამ პროტესტიდან, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კაფიო გზავნილი გქონდეს, რომ არანაირი გვერდისავლის გზები არ არსებობს. ეს რეჟიმი თუ რჩება მინიმუმ შემდეგი არჩევნების მერე ჩვენ შანსი არ აქვს, რომ წინ წავიწიოთ ჩვენ ეროვნულ ამოცანებში, რომც გქონდეს კანდიდატობის სტატუსი. იქ თუ არ დავნერგეთ ეხლავე ამ კანონზე წარმატებული რატო იყო ეს კამპანია ჩემი აზრით, იმიტომ რომ იყო თქვი ეგ ერთხელ და ბოდიში მეორდებით იმათვის ვინც მისმენდა, იმიტომ რომ იყო ერთნაირი გზავნილი პოლიტიკური სპექტრის უდესი ნაწილისგან, სამოქალაქო ჯგუფებისგან, მოქალაქეებისგან და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისგან, რომ ეს კანონი და ევროპა დასავლეთი არის შეუთავსებელი და ჩვენი თავისუფლება. არ ყოფილა დისკუსია მესამე მუხლი უნდა შეიცვალოს ქვეპუნქტი მეორე ა ესეთი იყოს და მაშინ გამოსწორდებაო. ეხა მთელი ეს ლაპარაკი იმაზე რომ თურმე არის გზა რა 12 პუნქტის შესრულებაზე ზეწოლის ხელისუფლების და მისი იზოლების რეფორმა ჩაატაროს ან სამოქალაქო ჯგუფების განცხადება ნაწილის თუ პატრიოტიზმი ბევრ ხალხს თქვენს რომ ჩვენ არ მივცემთ საშუალებას რომ ვითარება გააუარესოს ხელისუფლებამ რომ მივიღოთ კანდიდატობა და ოპოზიციური პარტიების ისარი რომ აი ეს არის ხა ჩვენი მიზანი არის ამ ხელისუფლების შეცვლა კანდიდატობა არის ინსტრუმენტი იმისთვის რომ პროდასალური ხელისუფლებით ავხდეთ ნატოს წევრი გაუახლოვდეთ ევროკავშირს და გავხდეთ ევროკავშირის წევრი, ქვეყნის შიგნით გარდაქმნა მოხდეს და ამერიკა იყოს სტრატეგიული პარტნიორი ჩვენი სამხედრო საკითხებში. ეს არის ჩვენი მიზანი, კანდიდატობა არის ინსტრუმენტი. კანდიდატობა ამ ხელისუფლების შეცვლის გარეშე ვერ გშველის ვერაფერში. ამიტომ ძალიან არასწორია ამ აქცენტის გაკეთება. მე ყველაზე უფრო ეგ მიმაჩნია ყველაზე დიდ საფრთხეთ, ერთ-ერთ ყველაზე დიდ საფრთხეთ, რომ აი ამ თამაშში ისევ ბუნდოვანება იქნება. ისე რა გიგა გაგაწყვეტინე იმ კაფეო ვითარების ნაცვლად რომელიც ამ კანონთან დაკავშირებით იყო გაგაწყვეტინე ზუსტად ეგ იქნება ირაკლი რომ აი ამ სიტუაციაში არ მიიღებენ ძალაუფლებას თუ შეინარჩუნებენ ეგ არის კატასტროფა ჩვენ ისტორიულ შანსს კარგავთ ხო და ისეთი ბუნდოვანი სულებით ივლიანო რომ ვერ მოვიკრიბოთ ძალა და ჩვენ ვერ გავხდეთ მკაფიო ჩვენშია პრობლემა ეხა ერთ წუთი მაგნაწილში ბოდიში რომ ეს გაწყვეტინე არა кайგარი всё მაკეტიტადი ისინი რომ შეეცდებიან ბუნდოვანებს ეგ ბუნებრივია თქვენ რომ ევროპას გვინდა თუ გეოპოლიტიკური მოსაზრებებით კანდიდატობა მოგწეს მის გამოყენებასაც შეეცდებიან და ივანიშვილი იტყვის რომ რა გინდა ომს აგაცილებ თავი და აი ევროპისგან მაინც მივდივარ და იმ ხალხს რომელიც ჩემი ღმა პატივისცემით აქამდე ცდებოდა და საგანგაშო ვითარებას ვერ ხედავდა მაგრამ ამ კანონმა დაანახა და ქუჩაში გამოვიდნენ რამაც შეაშინა ივანიშვილი შეიძლება ცადოს მათი მოტყუება ისევ რომ სტატუს ქვო ხო თქვენ აშინებთ და მე ევროპას მაინც მივდივარ წინ კი იქ რაღაცებს სულად ვაკეთებ მაგრამ მივდივარ ეხლავე ჩვენი გზავნილი უნდა იყოს რომ ამოცანა არის ამ რეჟიმის შეცვლა
a პროდასალურ რეჟიმით ნატოს წევრობისგან და ევროკავშირისგან სვლა. ამ რეჟიმის შეცვლის გარეშე რა არაფერი არ გამოვა, ეგ უნდა იყოს ჩვენი მკაფიო და მარტივი გზავნილი. ყველაფერი დანარჩენი 12 პუნქტი მეოთხე პუნქტზე რა ხდება, იქნებ შეცვლოთ, აი ხა ჩვენ ჩავალ და ვიტყვით რომ ქართული ხალხი იმსახურებს კანდიდატობას და ამიტომ ეგ არის მთავარი. Ეგ ყველაფერი არის შეცდომები. კანდიდატობა ძალიან მნიშვნელოვანია, უფრო პროევროპული მთავრობის ხელში. ათან თუ კანდიდატობა არ მიიღეს გეოპოლიტიკური გაწყვეტილება და არ მოქცეს, ეგ ქართულ ხალხისთვის უარის თქმა კი არ იქნება. იქნება ივანიშვილის რეჟიმის ბრალი. და აქცენტები სწორად უნდა დავსვათ. მე მარ ვხედავ ჩვენ მხარეს, დიდი გაგებით ჩვენ მხარეს პრობლემას. არა იმაში რომ ივანიშვილის რეჟიმი შეეცდება ისევ რომ რაღაც მონდოვანება ქონდეს, თუ გარემოებმა ისევ არ უბიძგა რადიკალიზაციის კერაც გამორიცხული არ არის. ეგ ვიცი. ეგ ნამდვილად ესეა. ოღონდ კანონების მიღება არ ჭირდება მაგას. რა ვქნათ ჩვენ? როგორ ვქნათ? ჩვენ რა ვეცადოთ ყველამ და ვინც აქტიური მოქალაქეები ვართ, რომ ეს გზავნილი მივიტანოთ, რაც შეიძლება მეტ მოქალაქემდე. არ მოტყუდნენ არც კანდიდატობის საკითხით, ალკე აღებულით. არც არაფერი სხვით, აი მეორე წამს რო იტყვიან რომ რა ქონს ევროპასთან აი ხა ვიღაც ჩამოვა ვიზიტი, თქვენ რა, ჩვენ ევროპასთან გვინდა, უღოთ ომი გვინდა რომ გადაგაჩინოთ ომს. ამაზე უნდა ვესაუბროთ, რომ ეროვნული ამოცანა არის ამ რეჟიმის გაშვება, იმიტომ რომ უსაფრთხოება არ გვექნება, თუ ეს რეჟიმი არ გაუშვით. ნატოს წევრები ვერ გავხდებით, თუ ეს რეჟიმი ვერ გაუშვით. ატყუებენ ხალხო, ვინც გეუბნება რომ გიცავთ ამას. არანაირი 12 პუნქტის მესამე პუნქტი და მეოთხე პუნქტი და არანაირი ილუზიები რომ ამ რეჟიმის შეცვლის გარეშე გავალთ სამშვიდობოს არ უნდა აუშვათ ამ ხავს რომ მოეჭიდოს ნაწილი. უნდა მოიქცეთ ისე როგორც მოიქცეთ ამ კანონზე. არჩევნები რომ მოვა, ან თუ მოგვიდა შანსი რომ მასობრივი პროტესტის რა რამენ საფუძველზე რომ მოსრიალდებიან მასობრივი პროტესტი იქრა, მაშინ უნდა იყოს ის ატმოსფერო საარჩევნო თვალსაზრისით, რაც იყო ამ კანონთან დაკავშირებით ქუჩაში. ყველა ეს ჯგუფი მოტივირებული იმ პოლიტიკური გუნდის გარშემო, ვისიც ჯერა, მოტივირებული არა მარტო ხმის მიცემით, არამედ ამ ხმის დასაცავად. როგორი ვითარებაც იყო 2003 წელს. გნებავთ იმათვის ზუსტი ანალოგია არა, მაგრამ როგორი ვითარებაც იყო, აი უჩარო ეძახდა 2012 წელს. ვინც თბილისში იყავით, ხო? საზოგადოების უდიდესი ნაწილი იყო მოტივირებული, რომ შეეცვალა ხელისუფლება, ხო? ეგ ატმოსფერო უნდა გქონდეს მინიმუმ. ასეთ რეჟიმთან როგორ როცა გაქვს საქმე, რომელსაც წინა ხელისუფლების და მაშინდელი სააკაშვილისგან განსხვავებით მოტივაციები რომ დასავლეთსკენ იაროს კი არა აქვს, რაც სააკაშვილისთვის მნიშვნელოვანი იყო რა, როგორც არ უნდა გიგა, პრობლემა ეგ არის. ანუ მე გიგა მაგას ამბობს ირაკლი, რომ ეგ ატმოსფერო შექმნეს შენ თვითონ რითი წყვები, იმითი რომ გეებით გვაშინებდნენ რელიგიით, ანუ მე კი არ მემიცია ხმა, მე არც თქვენთვის მომიცია, არც იმათთვის, მაგრამ არ ხალხი მასიურად მოვიდა იმიტომ რომ ბუნდოვანება წაუშალეს იმის ხარჯზე რომ გამოიგონეს ეგ კონკრეტული თვალსაჩინო ბუები, ბუა მოვა ესა. ხო და ჩვენ სიმართლე უნდა ვილაპარაკოთ, ხო? აბა სხვა რა გზაგვა? აი მე კითხვა ეგ არის ბუა რა ხო? ანუ გეგმა რა. მაგას კითხულობ. ჩვენი გეგმა რა არის? ხო, აი გეგმა არის ეგ, ჩვენ ვცადეთ რომ ამაზე რა საჯარო მანიფესტივით, არ ვიცი მანიფესტამდე სულ სიტყვა გვეთქვა, რომ ამ პროტესტმა თუ რამე და ამ პროტესტის წარმატებამ კანონი უკან გაიწვიეს, ამ ნაწილში გვანახა ეს. ჩვენ რა ქონეს მარტივი და მკაფიო გზავნილი? მხოლოდ ეგ ხალხთან არანაირი სხვა, იმიტომ რომ როცა ნიაღვარს უპირისპირდები, რომელიც ათასნაირად შვება, შენ თუ არ გაქვს კაფეოს გზავნილი, არ გამოვარფერ. მე საერთაშორისო პარტნიორებთან, რომლებისგანაც ზოგჯერ მოდის ხოლმე გადღაბნილი გზავნილი. არ უნდა ავყვეთ მათ გზავნილს, უნდა ვეკამათოთ და დავარწმუნოთ, რომ იმათგანაც გჭირდება კაფეო გზავნილი. ის არგუმენტი კი არ უნდა ქონდეს, რომ აი იმათმა რომ გვითხრეს, ამიტომ ეხა უნდა დავჯდეთ და დეპოლარიზაციაზე ვილაპარაკოთ. მე საკუთო მეგობრებსაც შეიძლება ეშლებოდეთ შეფასება ვითარების ტაქტიკური და ჩვენი პასუხისგებლობა რომ უთხრათ, რომ აქ არ გამოვა ეგ ამბავი. აქ შანსები გაშვებულია ხელიდან. აქ მხოლოდ მობილიზაცია უნდა მოხდეს ამ რეჟიმის შეცვლაზე. და მეორე ვიცი რომ ამაზე არის განსხვავებული აზრები, უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რას ვიზავთ ამ რეჟიმის შეცვლის შემდეგ. მე მოვისმინე თუ არ ხდები ზურა იყო ყველაზე მეტი ამაზე ლაპარაკობს ხოლმე ამ ბოლო დროს, თუ უფრო მეტ რამეში ვერ თანხდებით. ხო რო იცი რა, ეხა რა დროს ლაპარაკია მაგაზე, როცა პუტინისტური რეჟიმი ყავს. მე ეს მიმაჩნია შეცდომად, არა იმიტომ რომ პუტინისტური რეჟიმი არა ყავს. აქ საკითხში ზურაზე უფრო ადრე მქონდა ეგ კაფიო აზრი, როცა ზურას ილუზიები ქონდა რომ შეიძლება რაღაცა ესე არ იყოს, ხო? 2019 წლის ჩათვლით. მაგრამ თუ არ ილაპარაკი იმაზე რა იქნება მომავალში და თუ არ აჩვენე მან მზაობა და რაღაც კონსენსუსი ამ საკითხებზე, უადმირებ პროპაგანდას მეორე მხარეს, სწორედ იმას, რაზეც თქვენი პირველი კითხვა იყო. აი ალტერნატივა, გვეშინია ალტერნატივა. გვეშინია, ხო, მაგაში აუცილებლად უნდა იყოს, ანუ მე ზურას ეკითხა დაუსვი, ზურამ ტოჟე ვერ მიპასუხა, რომ ხალხისთვის ნახევარი საქმე იქნება, აი ესე ძალიან აგდებულად ვამბობ, რომ თქვენ რო თქვათ, ვინ იქნება კაბინეტი
არჩევნების, აი ესე პროსტო რო თქვათ რა, აი პრემიერად განვიხილავთ ამას, შსს მინისტრად ამას. იცი რა, ეგ მესმის ასე ძახი, ოღონდ ეგ გარ არის მარტივი საკითხი, ხო ჯერ არ იცი ვინ რა წონით იქნება, ხო? უძნელესია. შენ თვითონ თქვი, რომ უმეტესობა რაც 2003-ში პრობლემები გადაიჭრა, ჩვენ მანამდე გქონა ნაფიქრო, მაშინ მაგ წამს გავიფიქრე ეგ, რომ ეხლა ეგ ხო ბევრად რთულია, იმიტომ რომ კოალიციურ მთავრობაში წინასწარ როგორ ვიფიქროთ, როცა არ ვიცით როგორ განაწილდება ძალა. მაგრამ სხვა გზა არა. ოღონდ ეგ არის ბუნებრივი მინუსები მაგისი, მაგრამ ყველა პოლიტიკურმა ძალამ მის გარშემო მოქალაქეები უნდა დაარწმუნოს ის რაზე დგას, ხო? და მეორე შეიძლება არჩევნების წინ იყოს პრაგმატული, ან ღირებული ფეთ ვინც ახლოს არის ერთმანეთთან, მათ შორის გარკვეული კავშირები. ოღონდ ჯერ იქამდე თუ შენ გარშემო არ ყავს შემოკრებილი ხალხი, ვისაც ჯერა მოტივირებულია რომ არჩევნებზე მოვიდეს და შენ დაგიჭიროს მხარი ამ ხედვის გამო, კოალიციით და ვიღაცასთან შეკრით როგორ დაარწმუნებ მეტ ადამიანს? მე დაარწმუნებ. პირიქით შემოატრიალე. არა, თუ თქვენ ეგ პროსტო ვერ იზამთ მაგ, შეუძლებელია ტექნიკურად, განუხორციელებელია რომ ეხა თქვენ ეგ დაალაგოთ, თორე ეგ სია რო არსებობდეს, რომელიც დაიზვერებოდა ხალხში, მისაღებია თუ არა. უნგრეთში მოიქცენ ესე. იმის გამო რომ არ არის, მე ვთვლი რომ ჩვენ მდგომარეობა დრამატულად ბევრად უარესია უნგრეთი ნატოს წევრია, ამიტომ ორბანის თავრობა როგორც არ უნდა იქცეოდეს, მაგ თვალსაზრისით პირდაპირ საფრთხეს არ უქმნის საკუთარ ქვეყანას, ხო? როგორცაც ჩვენი ქვეყანა, როგორცაც ჩვენი თავრობა გვიქმნის. ისინი უკვე შევიდნენ ნატოში, ჩვენ უნდა შევიდეთ, ხო? მაგრამ იქაც თქვენს რო ორბანი იმხელა პრობლემაა და ფიდეში, რომ მოდი მთელი ოპოზიცია ერთად გავერთიანდეთ, თქვათ რომ ეს იქნება პრემიერი, ეს იქნება ეს, ეს იქნება ეს. ოღონდ იმის გამო რომ მათ შორის ღირებულებითად იმხელა განსხვავებები იყო წინასწარ. ობიკი იყო რა, ულტრა პირობითად ულტრა მემარჯვენე, შემდეგ ულტრა მემარჯვენე და ულტრა მემარცხენეები და იგივეა. ო დააკეთკენ რაღაცა გარემოს დაცვით მწვანეები და ამ შემდეგ რომ მათ შორის წინამდებობებზე პროპაგანდამ ისე ეფექტურად იმუშავა რომ ხმები დაკარგეს. ეგ ხო და ეგ არის როგორი იცი, აი ჰაინსაიტში როცა კაფიო ლიდერი არ არსებობს როგორც 2012-ში ისედაც დაკარგავს მაგ ხმებს. ანუ ჩვენ ხალხი ხო გულში ყველა დებილი ხო არავინ არ არის გულში, იგივესი გვეშინია რომ ეგენი ერთმანეთში ვერ დაალაგდებიან და მაინც იგივე პრობლემა. არა, მაგას ეხა საკუთარ თავზე წინამდებები აგისი ეშინია თუ იმისი რომ ვიღაც ერთი ძალა მოვა და არა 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 მაგისი აღარ არის, მე მაგას არ ვიცი, არც შემთხვევაში ეგ არ მიგულისხმია. არა, შენ აკითხვა მაგაზე იყო. ოკეი, არა, ხალხს დღეს პრობლემა ახალი მთავრობის არჩევასთან დაკავშირებით აქვს ის რომ კი მარა ვინ, ანუ ერთი არის რომ მიშა მოვა, ოკეი, ეგ ბუა, რომელიც შეიძლება ბუა, მაგ ბუის გაქარწყლებაც იმით იმოხდება რომ ოპოზიციამ ხმამაღლა ილაპარაკოს რომ არანაირი ბუა არ მოვა, ეს იქნება კოალიციური მთავრობა და ამ კოალიციური მთავრობის მთავრობაზეც ეგრევე კრიტიკა მოდის რომ ვინ ბიჭო ვინ უნდა და ვინ ესენი მორიგდებიან ერთმანეთში, ვერ მორიგდებიან, სიგიჟეა რაღაც ომი იქნება, არა ესენი ჯობია აგე ერთმანეთი ერთი კაცი მართავს. ხო და ის რასაც ორბანზე მაგალითს ამბობ, ხო უარეს, ანუ ეგრო ვერ მორიგდენ და გატეხეს ერთმანეთში, ეგ ცუდის ნიმუში ეგ არ უნდა მოხდეს, მაგრამ ის რომ 2003-ში თუ ხალხი დარწმუნდა და რამოდენიმე პოლიტიკურ ცენტრს მიცა ხმა იმისთვის ცვლილებები მოეხდინა ყველამ იმას, ვინც მისთვის ახლოს იყო. სამში ეგრე მოხდა, ერთი ძალა კი არ იყო ოპოზიცია. ხო, 4 5 ერთეული მსხვილი. მე მგონი, ხო, რავი, თუ მაგას ელოდებით, რომ შევარდნაძე როგორც მოგვბეს და ისე მოგვბეს, ანუ ისეთი განსხვავება. ანუ მაშინ ყველამ მივეცით შევარდნაძის წინააღმდეგ ხმა და ვაფშე და არც წარმოგვედგინა როგორ უნდა ფორმირდეს მთავრობა, მე რაც მახსოვს, მე ვიყავი 19-ის. ხო და ერთი რატო სხვა პარტიებს მიცა ხმა? ხო, მაგრამ არა იმიტომ რომ იმედი გქონდა რომ კოალიციური მთავრობა კარგი გამოვა. სხვა ვითარებაა. ანუ დღევანდელი ცხოვრების კარგი სხვანაირად აღიქს. დღევანდელი ცხოვრების სტანდარტი იმდენად მაღალია შევარდნაძის დროინდელ სტანდარტზე, რომ მაგ ავანტურაზე, ავ მაგ ნაბიჯზე ხალხი ჩემი აზრით ისეთი რაოდენობა პროცენტული სხვაობა ხალხია, შეიძლება დიდი რისკია რომ არ წამოვა, რაც მაშინ წამოვიდა. იმიტომ რომ რავი რა, მანქანა მყავს სახლი მაქვს, ჭამდა, რა გავრისკო ეხა ესენი. ანუ რავი, მე ესე მე მომაქვს მესიჯი. გავიგე, რაღაცა რაციონალი არის, რასაც შეიძლება, ეგ არის საკითხი. ამიტომ პოლიტიკური ძალების ამოცანა არის, რომ მეტი ხალხი დაარწმუნოს, რომ აი მისი მხარდაჭერა ნიშნავს იმას, რომ ფაქტორი თუ იქნება ეს თუ ის პოლიტიკური ძალა, ის შეძლებს რაღაც ჩარჩოში ამის მოქცევას. აბა, სხვანაირად ეხა ეგრე კოალიცია რო იქნება, წინასწარ იყვენ, მერე არ შეიძლება აირიოს? წინასწარ რად ყველაფერს შეიძლება აირიოს, მაგრამ წინასწარ ბევრად მეტი ხმა შეიძლება მოიპოვოს. დამაჯერებელი იყოს.
რომ აქედან რაღაცა გამოვა. მე მაგალითი მოგიყვანე, რომ ჩვენ ისტორიაში რა მაგალითებიც გვაქვს, თუ არ არის ცალსახა ლიდერი, რომლის გარშემო ხდება გაერთიანება, ეგეთი რამის წარმატების მაგალითი არ გვაქვს, საპირისპირო მაგალითი გვაქვს, ყველა იმ განსხვავების მიუხედავად, რომელიც შენ სწორად აღნიშნე. მე მოვიძიებ მაგალითს, კარგი. უნგრეთის მაგალითის, მაგიტო მოგიყვანე. უნგრეთის გარდა მე მოვიძიებ მაგალითებს, სადაც პირიქით მოხდა. კარგი, სწორი შენიშნა, ეგ მოსაძიებელი. ინტერესო იქნება. ოღონდ შედარებადი უნდა იყოს, ხო, მეტნაკლებად, ხო? ხო, მაგრამ ნუ რა, ხო, კარგი, იყოს შედარებადი. კაი, ხალხო, კითხვები? მე მოვრჩი მესამე კითხვა და მოვწყდა ასე რომ. იმ გამო. მადლობა პასუხის. ხალხო. დიდი მადლობა ჩვენ. კრაცებს რომ წერდნენ ის რომ მითხრეს იმაზე, მაგრამ შეიძლება ის ინტერესი მაშინ იყოს. თქვი არა, არა, თუ გახსოვს მე არაფერი აღარ მახსოვს, თქვი. ცოტა რაც მითხრეს, ხო? ნუ 2008 წელზე ვილაპარაკეთ. მეტნაკლებად კიდე არის კითხვები, მაგრამ ხო, ვიცი, მაგრამ ხო უკვე თქვით რომ ეს არის, ხო? გინდა ცუდი კითხვა? აი ხა, ნუ კი, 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 ლაფანყურის ოპერაციაზე აინტერესებდა ვიღაცა. სად იყო? სად იყო? იმიტომ ეს ამომეზე სად იყო ლაფანყურის დროს ის სამი დღე მოსკოვში ხო არ იყო? ეგეთ კითხვა დასვა ვიღაცამ. კი, იყო. ეგარი კლასიკური მაგალითი მოსკოვში ნამყოფი არა ვარ 2000 წელი იყო თუ 19 ბოლოს ვიყავი გავლით პრაღაში. მივდიოდი მაშინ უდაპეში ბოდიში, მაგის შემდეგ არ ყოფილი ვარ. ლაფანყურის დროს ვიყავი თბილისში, სადმე ყოფილი ვარ. უპრეცის დროს და საჯარო პოზიციაც დაფიქსირებული მაქვს. აქ თემაზე რა იყო და ეხაც იგივე პოზიცია მაქვს აქ თემაზე რაც მაშინ მქონდა. ვერ მივხვდი უბრალოდ მინდა და მეკითხარი რატო გაჩნდა თუ შეიძლება ეხა აღარ ზგისმენს ეს ადამიანები არ აღარ აინტერესებს ან სურვილიც არ აქვს. ვერ მივხვდი დაწვირთვა რა იყო. მთელი შეთქმულების თეორიები ლაფანყურის ოპერაციას დაკავშირებით რიგი ბოდვა იყო სრული. აბსოლუტური. მოდი, ცუდი კითხვა. ცუდი. ვერ ხვდებოდი ხოლმე, რატო შეიძლება რომ შენთან თუ შემოსული ადამიანი და ძევლა დაიყვანს ადამიანს, იქ როგორ შეიძლება სახელმწიფო არ იმოქმედოს არ მესმის. და მთელი შეთქმულების თეორია რომ ეს ხალხი შემოიყვანა მთავრობამ რაღაცა პოლიტიკური ამოცანებისთვის, რაღაცას ხო უნდა ეყრდნობოდეს, რაღაცას, ხო? ეს როლა. მე ესე მახსოვს რომ მაშინ ეგ წინასწარ გავრცელდა ჭორებად თუ რაღაც ესე, რომ ესე რომ მოგაწვდიან და მე რო სიმართლე აღმოჩნდება, მე ძალიან ძნელია სიმართლე ის იყოს. სიმართლე აღმოჩნდება, რომ შემოსული ვიღაცე საქართველოსში თავშესაფარს აძლევდნენ ყველას, შემოსულები რო იყვნენ, ფაქტია, კაცო სიმართლეა. გადასვლა უნდა და მეორე მხარეს და მძევლები აიყვანეს, რომ გაგვატარეთო, ხო? ხო და მაგ ეგ წინასწარვე შეიფუთა ესე რომ ამათ მაქნეს და აი ეგრე და რუსული პროპაგანდა იყო რომ ჩვენ აქ ვამზადებთ ჩრდილო კავკასიულ შერებულ რაზმებს. სიმართლე იმაში იყო რომ საქართველოს განსხვავებით ამ რეჟიმისგან ის ხელისუფლება პარველობდა ყველას ვინც პუტინის მიერ დევნილი იყო. ეგ ესე იყო. ამ დროს რა მოხდა ჩვენ მოქალაქეებზე და ჩვენ უშრობის ოფიცრებზე რა მოხდა ვიცით ხო? ზელიმხანის მაგალითზე რომელიც მე ბერლინში მოკლეს, ერთ თბილისში წადეს მოკლა და გაქრას ისი კამერები მასზე თავდასხმას, წასვლა მოუწია ამ ადამიანს რომელიც პატრიოტი იყო საქართველოსი, ძალიან სერიოზული ოფიცერი და ბერლინში მოკლა იქ FSB-მ და იქ დაჭერილი ეს ადამიანი და გამოძიება დაადგინა ხო ეს? შემთხვევით დაიჭერეს სხვა შორის გამომართლად გამოძიებას, მაგრამ ყველაფერი დადგენილია. ა წინახე და ოღონდ ვინც აქ მფარველობას იღებდა რომ პუტინის რეჟიმისგან დაცული ყოფილიყო, არ ნიშნავს რომ შეიძლება რომ ემოქმედა. ეს ემოქმედა შეიარაღებულს და ეთქვა რომ მე ხა გადასვლა მინდა დაღესტანში და მძევლებს ავი სახელმწიფო ამაზე ზომებს არ მიიღებს. ეგ არის და ეგ და ეგ არის ერთ-ერთი შემენ ლაფაყული თქვა რაც ვიცი და ისიც მჯერა მართლა. ეხა ოპერაცია ცუდად ჩატარდა თუ კარგად ჩატარდა ამ დეტალებში არ შევდივარ. ეგ ეხა ვერ გაირჩევა, ხო? მე ვიძახე პრინციპიალურად შეთქმულების თეორიების საპირისპირო ამბავს. და ის რომ იქ ყოფი ადამიანები ზოგიერთი ზოგიერთთან ჩვენ უშიშროებას ან ინფორმატორები იყვნენ, ან ორმაგ თამაშობდნენ, იქ მაგ ტიპის მოვლენებში არ არის უცნაური ამბავი, ხო? ხო, მაგრამ შეიძლება მოხდეს. იცი რა არის გიგა, როგორც ამბობ, ანუ არ ვიცი, სხვა ქვეყანაზე რო ლაპარაკობდე, შენ თვითონ ეგრე არ იგრძნობდი, რომ ახლა თუ შიშროება ზოგიერთთან ურთიერთობს, თუ მფარველობს, თუ ესენი ახლა შიშროება ინფორმატორებთან, ანუ ძალიან ადვილია, რომ ბარემ, ანუ რაღა დარჩა იქ, ანუ როგორ გინდა დაიჯერო, რომ
ეს არ არის, არ იყვნენ ინფორმატორები, ყველაფერზე ინფორმაციას აძლევენ, თუმცა აი ამაზე არ უთხრეს რომ იარაღის აღებას და იქ გადასვლას აპირებდნენ და ეს აღმოჩნდა ამათთვის გასა. რა ინტერესი უნდა ყოფილიყო შეთქმულება ხო რაღაცაში უნდა იყოს, რაღაც არსი ხო უნდა ქონდეს. ეგ არ ვიცი, კაი. რაღაც არსი. მოდი. და მაგას ვიძახი. ამიტომ ზოგადად ჩვენ საზოგადოებას ოღონდ ლეგიტიმური მიზეზი ფახასებს მიდგომა. ეგ სადაც არ არის ხოლმე იქაც შეიძლება ესაც აშკარაა დანაშაული, იქ ამატებენ ხოლმე რაღაცას როგორც კიდე სადაც უკან არის. არ არის საჭირო ხო ზოგჯერ რაღაცა ფშის ქვეშ შეხედო არ არის საჭირო არაფერი არ არის ფშის ქვეშ ხო გამოთქმა არის ესეთ ხო და ამ შემთხვევაში ეგ იყო კრიტიკა იმაზე კონკრეტული ადამიანი როდის იყო კონტაქტში რომელიმე უშრობის ოფიცერთან შეიძლება ძალიან საინტერესო იყოს ისტორიისთვის განსაკუთრებით მაგრამ თამაშის წესი რომ საქართველო პუტინის მტრებს არ გადასცემს პუტინს და აქ შეიძლება თავშესაფარი გქონდეთ он ту мимართავენ ისეთ მოქმედებებს რომელიც არის ჩვენი ხელისუფლების სახელმწიფოს ინტერესების საპირისპირო და მითუმეტეს რომ ძევლა დაიყვანენ ვინმეს მათი წინამდებ ძალა უნდა იქნეს გამოყენებული ეგ ხო ნამდვილად ასე არის თუ ვინმეს აქვს ბრალდება და მაშინ იყო უჩართა რა ესე გააკეს პოლიტიკურად უნდა და ამის გამოყენება ხო რაღაც აზრი ხო უნდა დააყოლო ხო მე პრობლემა მგონია რა თქმა უნდა რაც მეરે მოხდა და სხვა შეს ერთ-ერთი პირი კვეთება მაგ საქმეში ხო თბილისში რაც მოხდა ოპერაცია სპეციალურად მე დაიუყვა სამწუხაროდ ოპერაციის დროს ას რო იღებდნენ აი შემდეგ უკვე მაჩალიკაშვილის ამბავი რაც ხო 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 მესმის ოცე ხო მანდ ეხლა ნებრივია აი ეგ კითხვა რომ რატო არ იყო თვალთვალის ქვეშ ICC-ის ერთ-ერთი ლიდერის დაკავშირებული სახლი ეგ ლეგიტიმური კრიტიკაა ვან მე რა შეთქმულების თეორია კი არა მაგ არ ვიცი მაგრამ ეგ საკმარისია ჩემთვის ხო აბა თუ მაგას არ უთვალთვალებ ლეგიტიმურად კანონიერად აბა რას უთვალთვალებ ვიცით რა სულთვალთვალებ. ხო. პოლიტიკურ პარტიებს და იმას ჩვენა, რაც ლეგიტიმური სამიზნე და საფრთხეა, იმას არა. ეგ მესმის და იმ შემთხვევაში კრიტიკა შეიძლება იყოს იმაზე, რომ აი ეს ხალხი იქამდე რომ მივიდა ეგ შეცდომა უშრობს რომ გაეპარათ, უმოდ რატო მიიღეს ზომები შემდეგ ოპერაციის სახით და ეს იყო შეთქმულება, ეგ აბსოლუტურად უსაფრთხოა. არ ვიცი, მე აღიმდენად დიდი ხნის წინ იყო რომ არა, ვიღაცამ დასვა ეს კითხვა და მესმის, მაგრამ იმდენად სიყვიო და ვერ გავიგე. მასეთ რაღაცებს ვიკითხავდი მაშინვე და ეხლა ვერ ვიხსენებ, მე მახსოვს რომ ძალიან ადვილად იგრძნობოდა ეგ რომ მთავრობასთან იყვნენ მოლაპარაკებული და მეორე განხეთქილება მოუვიდათ. აი ესე მახსოვს მე. ხო, ვიცი, ეგ იყო, ეგ კი არ გასოს, ეგ იყო პროპაგანდა, საწინააღმდეგო. ხო, ოკეი, ნუ რა ვიცი. განხეთქილება აი განხეთქილება უყურე რა შე მოლაპარაკება მდგომარეობს იმაში რომ ჩემ ქვეყანა შეიძლება იყო და პუტინის ძირამდე თუ ხარ არ გადაგცემ ხო ეგ მოლაპარაკება საჯარო დასწრებობდა საქართველოსში უნდ განხეთქილება ხდება თუ მძევლებს იყვან და იზახირო ეხა სადაც უნდა წახვიდე იარაღით შენი საზღვარი გადაკვეთო ხო ეგ განხეთქილება და არ უნდა იყოს ეგ განხეთქილება არა ну თითქოს ეს ისედაც ხდებოდა ოღონდ ამჯერად რაღაც არ ვიცი არ მახსოვს და ეხა მაგაზე ანუ აზრი არა აქვს და ანუ კარგი კითხვა აქვს, კარგი კითხვა არის, რომელზეც მე მაქვს პასუხი გასაცემი ზურა მახარაძესთვის, მაგრამ რახან აქ კომენტარებში დასვეს და ძალიან ერთობიან ამ თემაზე, თქვენს კითხავთ, რომ ოღონდ აი ეს კითხვა ფორმულირებულია არასწორად, ანუ აი ესე კითხულობს: დავუშვათ რუსეთმა მოიგო ომი, რაც გინათ ის დაარქვით ამ მოგებასო. მაშინ საქართველოს რა უნდა ქნას? ხო და მე პასუხის გაცემას დავიწყებ, რომ რუსეთი ამომს ვერ მო ანუ ომის მოგება ნიშნავს სხვა ქვეყნის დედაქალაქი აიღო. რუსეთი დედაქალაქს ვერ აიღებს. დავუშვათ, ომი გაიყინა და რუსეთმა გადა რა აი მე ანუ რა ხიფათებს ხედავ საქართველოს მიმართ ამაში და რა უნდა ქნას საქართველო. ყველა სცენარში და მეც მჯერა რუსეთი ამომს ვერ მოიგებს. ყველა სცენარში რო წააგებს მაშინაც თუ არ წააგო მითუმეტეს ჩვენი ამოცანაა რომ იყო დასავლეთის უსაფრთხოების სისტემის ნაწილი და ჩვენ შიგნით ხო რაც შეიძლება მეტად ძლიერები შევამციროთ რისკი რუსეთის მხრიდან ავან ნებისმიერი სამხედრო მოქმედების გამოურიცხოთ თუ არ ვიძახი ვერ გამორიცხავ ამას არა აქვს ალტერნატივა ქენის გვარი ახსენეთ ადამიანს რომ თანაცა დისკუსიოს არ დაფე არა მაგრამ ანუ იქ რა უნდა ოხსნა იმას სხვებს ვინც შეიძლება ამის ქვეშ იყოს, ხო? ეგ ხალხი ვინც ისახის, რომ რუსეთს ბაზა უნდა იყოს აჭარაში და ეგ არის ჩვენი უსაფრთხოება. ანუ გასაგებია ვინც არიან, ხო? ვინც იძახდნენ, რომ ერთი აი ერთ კვირაში დამთავრდება უკრაინა, ეს ძალიან კარგი რაღაცა ხონა გაკეთებული, ხო? კარგი ის, რომ ჩვენ სამ დღეში თუ არ დამთავრდა, ჩვენ დავიხურებით, ხო? როგორც ყველაფერში, ეგეთი პუტინისტები მაგ თავის დანაკადნებში სიტყვის პატრონები არ არიან.
Mara, roda ubrunde, zogat saki trăcea pe ur normalur patriot de demens ați ochi de scor ogur vikcevit. Chveni, amotzane bi, arit sfleba. Imi smi coi dram din ați strapa da sul deba ucrainașe, ruset smartske te sam bauda, mitume te lisit mi armgera, mara că mestma da gui parosro, ruset mara mea armate vas mi actius. Chveni, cu ela varianci, ruset is am politicu sistem ați adresari, am o rebuli cu arts, am izneșilor, ce în sahalți cu aruna condes, armate buni. Este armate declarare de buli, amotzane. Unda șețualul euroatlanticului, usap tobis, este rigi, am istuis, mat sa mezoblușit, armate buli, sahalți cu breuba, aruna arse bobdes. Orice, esari, mati, amotzana. A, șelba gada guarcino șuen, dar are cu elavare în șuenia bavi. Pirulis, strapua, imiscuero, uicot. NATO se uri, America stă în conexiune cu sabtoiba și imtipis urtietovor, șuen garantiile basahtes, șuen. NATO se uri mezobeli eti claus, turchetii rumă să-ți tuli urtietovor, acheha, da să-l temar mai în NATO se uri. A, am o vedros, cu echne și ignit, imtipis transformația mohtes, terma isodesul, axemosul, nici n-am zdipții n-am de gobas. Am să-i dau imi tot chiar ro, eg mohte, spirikit, ro și am ți roaiz, atașer gatsotili, latinuri, zoeli, gamot cum ar roem zade, omistui roa, i hos pui dobao, am să zic nimeni mere propaganda și putin este biro, ai omi undat, spirikit, omi tu, arginde, e guna gageto. A, în azi ți-i s-au obrat memgoni, da, kithom și ți-o, pinetis magalitis garceva, romom htariho, Roai pineti hogaș, ho, șeu, daulag, dar rusesc, ho, finlandizația, ho, ho, gau gorez, da, gadarčne. Da, gavimeoro, e kidertal. Sudia bau, ho, finlandizația. On, da, cum, job da ima, sa ce stonec, mă uit, da, tu ies. On, inetma, ședzloro, e sudi compromisi, konoda, stalinis, sapčota imperia, stani, imito, ro stalin ma, ico doro, taustu, da, e sveboda. Uarescat. Ga uči, de boda. Uarescat, za, urasete, skaci, mogu, da, anu. Cam de omiconat, și gnit gatsmin de stavi sistema sapčota infiltrații izganda, englezii sunt cerdam hars, mi-au făcut istorie geopolitică, tu li-am bavit. Moglet, agaliti, ideturi, vitale, bak, iar pinetis, da, și el bavit, ca să poți geografii, ca să scobule, imat strategiul sigrme, iar Ucraina s-a tșuen aragoac, e o la perie, garsebobs, tșuen ragat, supirat, sobe, cel bavit, conesc, geografiul, mara, minus ebi metigoac, pata la cuecanavar. Pot am cu el la prismi uhedavat, alții bavit, guinoro condes, Vizat arunda rusa când se bucură de vizat monoban la uitare bătăi rusa checknuli e când zic scuie somșii mi-e recomandă să rusa ti că imi atare arunda răzăm nu vikam atot că imi atare e că tu galati a barascuia ho mi-ți magazi zăci strom me și doa mi-n dada on și doa băsăt vermi e băs e că tu ilia u bedure băs mi-e băs deic de urgan cu a cona n-a chiar da mere momoval și isel chueni șulebi unda isel ganta ușu plebi stu si brzodne nu e că ho da vedat să idec strom ozda epcel chuen jari cu auda da samhedro clasi zalian Magali clasis, dar seriozul ținam de gogauțe este rusă de țarmi este, dar partul masă și halkis, este ținam de gogauțe, arico, e gheti azli țar sebobs, storia tu ara storia, magram, pact imaș tu comare obsro, iman ro, sacartul zda pro, mohta uzda ercels, a im propaganda vreo, ținam de gogauțe, asa ce lui o halki dai ocupau. Mere dai ocupa, bevrat meti halki, represie pși, rusapčota armii scoș, uzarmazan scopși, rusa ori borote bertmen epizoda, mere avoganeciți. Mere șimșilși, da. Ai visat secundă, da, nu, șimșili Ucraina ăștia, Holdomori, magaze agar sau bără, hodă, ce-n tanăți, ho, mara. Echla, ce-n guac șansi, ucete si vidri cam de conda, sanam, sanam, Ucraina bisim, scorpilis pasat, ce-n iți asurit scorpilis pasit, se tiari, zaliar tu, gomari obași, maximal urat, gauzliar det, atoși, atos, gaț evriane bastan, da, ahlo obași, America stă în USA, tu ai bispe, da, ahlo obași, rașa se bizu, gokneba, Cuvântul șigni, gazliere băși, roșie am ținut săptămâni. Tavari truili mag propagandiste bizgorbe, cum așa titcos. Arsebops, șanse, rusetam și dobiai în tânăm scorobis, da normaluri scorobis, normaluri scorobis, mi-ar gulți scorobis. Ex șanse, arsebops. Șanse, anaha, Ianukovici, mai am asta spune că se pasuhida, că au de bimtoro, social media și tu hai de televizoritate. Ucraina și probleme cu arcunat mai idnam de am asta zahier. Ai mai idnam de arcopili cu arcunat, nu da, si scrizura. Unde ai avut lebat? Mai dăm de rogor, mi-i vidim. Crainele lebma. Urce, e tălucul cu da, ascer un gaume urut, halas. Ianukovic, romelic, o corumpire buli, criminaluri. Ai am sud vitare bas, itandren. Vihani. Ianukovic, ma, uarit cu NATO și gata ori nebaz. Constituția și ceateră neutraluri vicnevit, rusetism odhoni. Ița ruset, gauhang zliva baza, Sevastopol și iurdiulat. Uada gauvidet, u problemot, gauguzela. Energetica și mițarea ținută de ruseț. Regiunul e în statusul mițarea ruseț. Scoi la perigauketa.
მაინც ბოლომდე გაჭრიდეს და უთხრეს რომ არა ნატოს წევრობაზე, არა ევროკავშირის წევრობის ლაპარაკით არ იყო. ეკონომიკურ ვაჭრობაზე, თავისუფალზე ევროპასთან უარი უნდა თქვაო და უვიზო მიმოსვლაზე ევროპაშიო. უკრაინელები მიხვდნენ რომ იმაში კი არა საქმე, რასაც იანუკოვიჩის თავრობა წყიდა და ჩვენ მას მშვიდობისთვის ვაკეთებთ. ყირიმის საფრთხე, ანუ რეალურ საფრთხეებს ურევდნენ პროპაგანდაში. არა, უბრალოდ ნორმალური ქვეყანა არ უნდა ვიყოთო. ანუ ქვეყანა არ უნდა ვიყოთო, ეგ ვითხრესო, რომ ევროპაში ვერ და ამიტომ აჯანყდნენ. ანუ იანუკოვიჩმა მოუტანა ეს სისხლძვა ქვეყანას. მაიდნელებმა კი არა, მაგრამ დაიცვეს ქვეყანა. ვინც იძახის რომ მაიდანამდე ხო არ ქონა პრობლემაო უკრაინას, ანუ იძახის რომ ეგ უნდა ვიყოთ, არა ნატოს წევრობაზე ერთად. სახელმწიფო არ გქონდეს და ვიყოთ როგორც არის დღეს ათმიერ ოკუპირებული ტერიტორიები, ცხინვალის დაბხაზე, ან ბელორუსია როგორც არის. აი მაგას ფავაზობა. და ამიტომ ეგ არის პასუხი მათ ამ პროპაგანდაზე. ხო, მე ერთს დავამატებ, რომ უკრაინას რომ წაეგო აბსოლუტურად დედაქალაქი რო დაეკარგათ და ყველაფერი, საქართველოს ვითარება ნამდვილად უმძიმესი იქნებოდა და ჩვენი ბრძოლა იქნებოდა თავგანწირვა საკუთარი გმირობისთვის. მაგრამ იმ ვითარებაში, როცა რუსეთი ამ ომს ვერ მოიგებს და მაქსიმუმ რაღაც დამამცირებელ ზავზე გაჩერდება, რუსეთს ძალიან დასჭირდება, რომ შემდეგი ბრძოლა აწარმოოს 100%-იანი წარმატებით. მეორე ესეთი ზავის უფლება საკუთარი თავისთვის არ აქვს, რომ კიდე რაღაცა გაურკვევლობაში გაეხვეს. და ამიტომ, როცა ეს ომი დამთავრდება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველომ მიაღწიოს ისეთ სიძლიერეს შინაგანს, ისეთ სიძლიერეს, ძალიან კარგი თქვა პაატა ზაქარიაშვილმა, თურქეთთან ეხლა ამ წამს ალაგებდეს რაღაც გარანტიებს და ასე შემდეგ, რომ რუსე როცა ეს ომი დამთავრდება, დავუშვათ არა უკრაინის სრული გამარჯვებით და ზავით, მერე რუსეთმა გადათვალოს და თქვას, რომ საქართველოზე შეტევა ეხლა არ ღირს, თორე კიდე ერთი ნახევრად გამარჯვება იქნება და მერე ამას ჩვენი მთავრობა ვეღარ გადა, ანუ ის საკუთარი თავის დაიხურება, ეგ იქნება მომენტი ამა თუ იმ ფორმით დასავლეთის უსაფრთხოების ივრცის გაფართოების. დასავლეთ მათ ხო იცის ეგ, რომ ჩვენ ეგ დღე დაგვიდგება და არსებობს მათგან. ჩვენ ეხა უნდა დაობდეთ ლეგიტიმურად დასავლეთ ჩვენ პარტნიორებთან, რომ ეს არის მათი საფრთხე, ამ რეგიონის შემოტკიცება არის ჩვენი მორალური უფლება და მათი პრაგმატული ინტერესი, ბევრი საფრთხეების გამო, რომელიც მოდის რუსეთისგან, მისი მოკავშირე სხვა ტოტალიტარული ქვეყნებიდან, ეს უნდა იყოს ჩვენი საქმე ეხა. და ყველა ვინც იძახის, რომ ჩავწვეთ, მათი პროპაგანდისტი რო არის გრეჩიხა, უცნობი ეგრეთ წოდებული, იმან პირდაპირ თქვა, სადაც სოციალურ მედიაში ამომივარდა, რომ ავალოდოთ რა, ვინც მოიგებს იმისკენ ვიყოთ. ახლობით ეგეთ რამე თქვა პრაქტიკულად. ეგ არის გარდა რაღაცა ამაზრზენი თან მიდგომისა, უბრალოდ სიცრუე. ის მტერი ყველა ვარიანტში ყავს. იქ რო იყოს ვარიანტი რამე პრაგმატული, შეთანხმების რაც ევროპელებსაც იხანია, სრულად სტარად ნაწილს ეგონათ. ეგ უნდა განიხილო ხო ქვეყნის უსაფრთხოებისა და მშვიდობისთვის, რა თქმა უნდა. ოღონდ ეგ არის სიცრუე, ჩვენ ნახეთ საკუთარ მაგალითზე. უკრაინის მაგალითზე, იანუკოვიჩის დროს. ყველა სხვა მაგალითზე, რომ ამის სომხეთის მაგალითზე ჩვენ მეზობლად სრული პატივისცემით მათი. ასნიშნავს მოკავშირეობა, ხო, მათი. ხო, არა, გეთანხმები. იმედია კიდე კითხვები ვინმეს გაქვთ, აუდიოთ. დავუღალე უკვე ყველა ძან. ხო, არა, 2 საათი გავიდა და აბათი, მოკლედ ხო მე რაც წარმომედგინა, რომ იმაზე ვილაპარაკებით, ვერ გამოდის მე თვითონ ჩემი ბრალია, ანუ მე არ მაქვს მომზადებული ისეთი მყარი თემები, რომ აი ამ თემით მოვიდე და ამან რაღაც საპასუხო იყოს მაგაზე რა, სულ ჭორები, ანუ ყველაფერი არის ჭორები, რომელი ჭორებით დაფუძნებულია რაღაც აი ამ იმეებზე, ვარაუდებზე, აი როგორც ამ ლაფანყურის საქმეზე შენ თვითონაც ესე რა არ მეთანხმები, რომ აი რავი, თუ ეს იყო და თუ ის კავშირში იყო და თუ ის კავშირში იყო, როგორ მოხდა ეგ ეგრე? ხო და ნუ ოკეი, არა, შენ ამბობ რომ მე მჯერა რომ ეგ ეგრე არისო და ვერაფერს არა მჯერაზე არ არის, ბოდიში, მართლა ლაფანყურის გაბცა ნებისმიერ სხვა რამეზე. ნებისმიერი ბრალდება როგორც ხო აი ეხლა ამ ხელისუფლების მიმართ, მაგრამ მე ძალიან კრიტიკული ვიყავი იმ კამპანიის მიმართ, რომელიც მიდიოდა ეს ადამიანის ტრაგიკული ამბავი იყო გოგოს სიკვდილი. ხო, დიღომში ხო? არა, ქალაგარეთ რო წავიდა სპეციალურად. აა, ეგა ხო, რა თქვა.
magazie ruca gamovauli nemeremi, kho, mi vitsira. Kho, kho, kho. Sats ashkarnishnebi iqo ro tavidan quradgeba ar miaktsies es legitimuri kritiki sapuzveli iqo. Ro ar miaktsies quradgeba. Pekhebze ikidat zebna da akhipotebis sruli upleba. Amis mere tu ubralot ragas versieps isuri, kho? Irkoa mere ro areqnobi araperts amit aupasureb. Garda imisa ro adamianu ram tragedias ur exploatatsia tsevi utsproda tu shekmulebti ro shedita ise ro araperi. Argichiros da igune ragatsa versieps shen tviton ეგარი ნაწილი ხდება აი ამ ნიაღვარის, რომელიც ოცნებისთვის ყოველთვის ყველაზე უფრო მოგებიანია. იმიტომ რომ აი ამ ნიაღვარში სიმართლე აი აღარ არსებობს, ხო? ანუ უბრალოდ რაღაცა ვერსია გაქვს, რომელსაც ეხლა მომყავს მაგალითი ამ ხელისუფლების საწინააღმდეგო არასწორი ამბის ჩემი აზრით. აბა მე წინ თხოვმე ზოგიერთ ოპონენტს ამ რეჟიმის, მაგ თემაზე და ჟურნალისტად წენია, რომ მე მივთქვია, რომ ეხლა მაგ თემაზე ვერ არ შეიძლება ეს, რომ უბრალოდ მოდი ვივარაუდოთ ეს ხომ არ იყო ამასთან კავშირში უბრალოდ. და არა გაკარგა. კარგი შენიშნა, კი. ო, იგივე არის იდენტურია თქო, არ მითქვია. ხშირად ხომ ეგეთი რაღაცები, ხო? რომ გადი უკმაყოფილება ან უნდობლობა ხელისუფლების მიმართ და მე ხა ალბათ არ გაგიკვირდება, რომ ხელისუფლებას და წინა ხელისუფლებას შორის არსებით სხვაობას ხედავ. არსებით. ბევრი თვალსაზრისით უარი ის გარეშე, შელამაზების გარეშე ამბის, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ვისაუბრე კატასტროფულ ჩავარდნებზე ჩვენსაზე სხვადასხვა რამე ეს აბსოლუტურად ეს და ის მაგისტა მიუხედავად კი არა ყველაფერს და მიუხედავად სწორი მდგომია ეგ მიდგომა ამიტომ ყველა სხვა ამბავზე რაც თაჯეროთ ვიცით ხშირად საკმარისი მეტია კრიტიკისთვის ხო რადგან დღესაც ვერ ვისაუბრეთ რამაც ამ ბოლო პერიოდში ძალიან ამ ბოლო დღეებში ძალიან მწვავე დისკუსია გამოიწვია ხო ვთქვათ დონორის ან ვისაც რესურსი აქვს იმის როლზე პოლიტიკაში. საჯაროდ რაც ვიცით იმაზე დისკუსია ღირს და არა რაღაცა ბრალდებებზე ვარაუდების სახით რო რაღაც ეგეც ხო ვარაუდები მე მაგაზე იმიტომ არ დავძარი ენა რომ იგივე ისე ვარაუდები აფინანსებს თუ არა კეზერაშვილი იმას ამას რა ანუ ისე არა ვარაუდები ჯერ მან თვითონ როგორც ისე უბრა ხა მის სიტყვები არის ხო და ჩვენ მოვისმინეთ სხვა სხვა პოლიტიკური ძალების წარმომადგენლების სიტყვები მე არასდროს კონკრეტულ ადამიანთან დაკავშირებით არც უარ მიყვია არც ამინდასტურებია გასაგები მიზეზების გამო თუ თვითონ არ თვლი და თავის დროზე საჭიროდ რამის ღიად გაკეთებას როგორ გამოიყენებს ამას ფორმალურად რეჟიმი მაგის გამო მაგრამ ჰიპოთეტიურადაც რომ ვთქვათ რომ რომელიმე დონორი ვინმეს ეხმარება მან თავარი არის და თამაშის წესს ვიღებთ ან არ ვიღებთ ნებისმიერ დონორისგან ის არ უნდა იყოს ის ერთი არის რომ რეპუტაციას მნიშვნელობა აქვს, ხო? ეხლა თუ აი ძამძიმე ბრალდებები აქვს, ეხლა რა ვითარებაც შეიქმნა. ადამიანის მიმართ ანუ არ გაირკვევ ეს ვითარება ფორმალური ქვეყნის სტანდარტია, რომ თავს იკავებ ურთიერთობისგან, სანამ არ გაირკვევ. მაგრამ ამას რო თავი დავანებოთ, ეგ ამბავი ცალკე ამბავი არის. სრულად აი მოწმენდილ ცაზე რო იყოს, ნებისმიერი აი არაფერი კავშირი რო არა აქვს არც. კიდა ხელისუფლებასთან არავისთან დონორი. თუ მას ჩდება ამბიცია, რომ პოლიტიკური კლიმატი უნდა განსაზღვროს აბა რატო დააფინანსებს ისე? იმიტომ რომ ჯეროდეს რო ის პოლიტიკური ძალა იმფასეულობის დგას, რაც მისთვის არის მისაღები. ეგ არის ნორმალური ამბავი. ის რაც შეიძლება კითხო და უცხოელი, მანიშნებელი ისე როგორი პრობლემა გვაქვს, რომ შეიძლება გონია, რომ ვინც ფულს იხდის, ის უნდა საზღვრავდეს და ის ცნობილი გამოთქმა როა რუსული რო მუსიკას ის უკვეთავსო, ეგრე უნდა იყოს. არა, მე ეგრე მგონია, რომ ეგ არის მთავარი რისკი, დიდი ფულით, ამიტომ ალბათ არ უნდა ფინანსდებოდეს არასოდეს. ეგ არის რისკი თუ არა გაქვს დივერსიფიკებული გეთახები, ბოროტ. ეს რო რისკია, კი არ ნიშნავს რომ ამის კურთხევა მოვახდინოთ, ან გავამართლოთ. ჩემი კრიტიკა ამ დღეებში და ძალიან უსიამოვნო ფორმების დისკუსია მოყვა სოციალურ მედიაზე, ახასიათებს ხოლმე, მაგრამ ზურასთან, ჯაფარიძესთან ეგ არის. ზურას უსმინე ტელევიზორში და მან თქვა, რომ ხო, ჩვენцо გვეხმარებოდაო კეზარაშვილი, ოღონდ ის პარტიული დაფინანსება არ იყო გირჩი ტივის რო უჭირა და გვეხმარაო. მე ციტირებ მას. ერთი მან ამ ზღვარის გავლება უბრალოდ კომიკურია. პოლიტიკური დახმარება, პოლიტიკური დახმარებაა. ცეთი ასეთი მასშტაბს მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, დიდი დახმარება, დიდი რამეა, პატარა რამე, მაგრამ იქვე თქვა, აი მანკი უკვე ირიბად ჩვენ დაგვესხა თავს, რომ ეხლა ვისაცო ბევრს აძლევდაო, იქ ალბათ ქონა კიდევაც უფლებაო, რომ მოეკითხაო, ანუ ევროპულ საქართველოს და ალბათ თანამოძრაობას გულისხმობდა. მაგის ესე კურთხევა, მაგ ამბის, რომ ეგ ნორმალურია. ნიშნავს, რომ ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც დღესვე შეიძლება ეხება რაღაც თამაშისები, ეხლა უნდა იყოს გარკვეულიო.
ეგ თამაში წესი ხო არ იყოს გარკვეული. თუ პოლი და მე რა თქვა რომ რაც ჩემი საქმე იყო ნაციონალიზმში რა ხდებოდა ეგონი ჩემი ოპონენტები არ ერნო თუცა უცნაური განცხადება იყო იმ ადამიანისგან ვინც ახსნა რომ ერთიანობაა მთავარიო. გახეთქილების პოზიციაზე ნაციონალიზმში ხო და ეგ უნდა გაღელვებდეს. მაგრამ მაგასთანავე რომ დავანებოთ ყოველგვარი პათეტიკის გარეშე ეგ თამაშის წესი თუ ეგრე შეიძლება რომ ვისაც დიდი რესურსი არ სხვაგან შენ არა შენ უბრალოდ გეხმარება რაღაცა გადაარჩინა და სხვაგან ერევათან დიდ მოთამაშეებში ერევა და გაზდის თუ ვერ ხვდები რომ ეგ საფრთხეა ან თავში სულელებ სხვების გასულელებას ვთილობ პრინციპულად მიუღებელი უნდა იყოს და ხო მან პოზიციის დაფიქსირება საჭიროა ხოლმე თუ ნაციონალიზმის კონფლიქტზეს ორივე მხარე მიუღებელი იყო მე ვთქვი რომ შინაარსი არ გაჩნდა მათ დაპირისპირებას გზებზე და იყო სხვა რამისთვის ბრძოლა ანუ ოფლებისთვის პარტიაში მაგრამ მაგნაწილში პოზიცია ყოველს კაფიონა ყოფილიყო რომ ეგ ამბავი რომ ვეღაცა იძახის რომ მე რახან შენ გეხმარები ამა თუ იმ ფორმით მნიშვნელობა რა პოლიტიკურ რესურსით თუ ფინანსურ რესურსით ამიტომ მე როგორ დავლაგდები ისე უნდა გავყვე არის პრობლემა და მე აქ მინა ხაზი გავუსვამ რომ ამაზეც იყო დისკუსია მე არ ვისვრი არანაირ ბრალდებას არც აქ ამ შემთხვევაში ლაპარაკი იყო აი ამ სამეულზე ხო განსაკუთრებით ვისთანაც მე ურთიერთობა უფრო ახლო მქონდა ხო დროა და გირჩი რომ აი ეს ხალხი მერკანტილური ხალხია და ფულის გამო აკეთებენ ამას მე ეგ არ მითქვი არასოდეს როუთ ეგეთი ხალხიც არსებობს ვინცაც უბრალოდ ფული უნდა მაგრამ ამ შემთხვევაში მე ეგ ბრალდება არ მისვრია და არ გულისხმობ მაგას მე გულისხმობ იმას ხო ადამიანების წესიერი ადამიანების ნაწილმაც ზოგჯერ ჩათვალოვიცი რა აი შენ რაღაც მეკითხებოდი რომ აი ესეთია რეალობა არის ამ სხვილი მოთამაშეები და ამ კონიუნქტურას ну, უნდა შევეგუოთ, თუ გვინდა რომ რეჟიმი დავამარცხოთ. ერთიანობა უნდა იყოს ბჭყალებში და ამიტომ ამას უნდა გავყვეთ და ამ ვითარებაში შეიძლება ჩავთვალოთ რომ საქმისთვის აბსოლუტურად გულწრფელი მოტივებით და ამ შემთხვევაში ყველა ეჭვის ეჭვს წვეთ მათ სასარგებლოდ გულისხმობ ზურას და ელენეს ამ შემთხვევაში ლიდერებს, ხო რომ აი ესე ჩათვალეს რომ ამას არ უნდა დაუპირისპირ და პირიქით რაღაც ამბავში ირიბად ხარიც უნდა დაუჭირო. ხო, იმიტომ რომ როცა ეგეთ რამეს იძახი ზურა რო ხარო, იცი რა, ვისაც ბერს ფულს აძლევდა, იქ ალბათ უპირმაც ქონდა რომ მეკითხა ერთო. ანუ პრაქტიკულ გამართლა ის რაც მოხდა ჩემს პარტიასთან დაკავშირებით, რაც მოხდა ნაციონალიზმში, ხო რო ვიღაცა მთქვა რომ ეხა თქვენ ესე უნდა დაალაგდეთ, ესე უნდა წავიდეთ, ესე ნაციონალიზმში უნდა დაბრუნდეთ, ეს იმასთან რომ წავიდეს და თუ ვინმე ამას არ დაეთანხმა, მე სამიზნე გახდეს თავდასხმების. მაგრამ მინც ეთანხმება. მაგას ხია ოლიგარქობის ამბიცია, ხო? ნაციონალიზმში ყველა ნიშანია რომ ეგრე მოხდა, ხო? ღია რამე შეთქმულების თეორიას კი ვიძახი ჭორებს. საჯაროდ რაც იყო იმაზე ვსაუბრობ. თუ ამას ირიბად მაინც ხარს უჭერ, თუ კეთილშობილურ მოტივებით რო იცი რა, ეხზე ესე ჯობია და ესეთია კონიუნქტურა ამას უნდა წავყვეთ. ჩემი აზრით უმძიმეს შეცდომას უშვებ. და ეგ არის ჩვენი უთანხმოება ეხა, ხო? შეიძლება თავის დროზე ჩათვალა საჭიროთ რო ეთქვა რომ როცა მელია მისაუბრა ამ პრობლემაზე რო იცი რა, ეხა არ არის ამის დრო, რა დრას ბორკებია, მე ვარ პარტნიორი, ის შენ პარტნიორია და იქნება პარტნიორი. ოღონდ ეხლა ვაი ვაი ეგრა თავდასხმა მელია გააკრიტიკა ირიბად მაინც თუ პირდაპირ არა ეხლა ზურამ ჩვენ გავაკრიტიკა ანუ დაიცვა ეს პოზიცია და ხო ეგ სერიოზული უთანხმოება თუ თვლი რომ სხვაგან თუ ეს პრობლემაა შენი პრობლემა არ არის ეგ მე მგონია ძალიან სერიოზულ საკითხად მომავლისთვის იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ვერ გავექცეთ იმ ვითარებას რომ ზოგიერთი დონარი უფრო მსხვილი იყოს რაღაც ვითარებებში პოლიტიკოსები დემოკრატიული პროდასალური პოლიტიკური კლასი ამ თამაშში წესებს უნდა ეხლავე არ ყვევდეს ყველასთან. საფერ კავშირში არ არის კონკრეტულად ეს ადამიანი ვინ არის, ვინც არ უნდა იყოს. ვინც არ უნდა იყოს და ვიმეორებ, მე აღშფოთება იმაზე რომ რატო გვაბრალებთ, რომ ფულის გამო არ ვაბრალებთ მაგას. ფულის გამო არავინ არ აბრალებს, არა. თუ თქვენ ანუ აღიყვას. მე ამას არ გულს ხო, ჩემთვის პრობლემა არის, იმიტომ რომ ფაქტორი გამოდის ის ადამიანი, ვისაც აქვს დიდი რესურსი, ამის შედეგად ქმნის კონიუნქტურას, რომელსაც შეიძლება მიყვები. შენ თუ მიყვები ხარ მისი სიტუაციური მოკავშირე მე არ უნდა გავკვირდეს რომ ამ თემაზე იქნება პოლიტიკური დისკუსია იმიტომ რომ ეს დისკუსია გვინდა გარდა იმისა რომ ჩვენ ობიექტი ვიყავით ამ თავდასხმაში მათი პარტნიორისგან მას გარდა ეგ თამაში წესი გულწრფელად მიმაჩნია სახიფათოდ და იმიტომ არა რომ ჩვენ შეგვეხო და ჩვენ შეგვეხო იმიტომ რომ მიუღებელი იყო ჩვენთვის ხო თამაშის წესი ჩვენივე პარტიაში ხო არა მე მესმის მაგრამ მე მგონია რომ ძალიან დიდი რისკია ის რომ ესეთი დონორებისგან ფულს რო იღებ მე ესე მგონია ვერც გირჩი გამოძვრება მაქედან და ვერც ანუ ვერ დაამტკიცებ რომ მისი ინტერესი აბსოლუტურად ფეხზე კიდია და იმან არ გითხრა რომ შე რაც გინდა აკეთე კაცო ძალიან კაი მაგრამ აი იმ ქარხანაზე მე დავილაპარაკებთ ხო და ერთი წუთი გავიგე შენასაფრთხეს შედავ ხო შეიძლება ძალიან შორს წასული იყოს რომ ეგრე არც ერთი მსხვილი დონორისგან არც ერთმა არ უნდა მიიღოს პირდაპირ ან ირიბი დახმარება მაგას შეიძლება ვიღაც შეიკამოთოს მაგრამ
რაც უდაოა იმაზე ხო ნოთქვა რომ ხო ნუ კი ნამდვილად ე რო თუ ესე დგა საკითხი რომ შენთვის მოსულა ხვითვისაც მოსულა კონიუნქტურებს კონიუნქტურას შექმნის რომ აი ე სხვაგან მოსულა რომ თეიკოვერი გააკეთოს ოსტაილ პოლიტიკურ პარტიაში ან ცადოს იმის გამო რომ რესურსი აქვს ბევრი ხარდაჭერის სახით გაცემული ვინმეს მიმართ რომ ეს ნორმალური ამბავია და როგორც ზურამ თქვა რომ ეხან არ შემაინტერესებს ის სხვა პარტია ჩემი კონკურენტია და რაღაცა ეს ძალიან ცუდი დამოკიდებულებაა და მე აღშფოთება იმაზე რომ რატო გვაკრიტიკებენ ან რატო ლაპარაკობთ ამაზე და ტალახს ნუ გესვრით ტალახს არ ვისვრი ისე მგონია მართლა რომ ეგ ხდება იმ მოტივაციით აი რომ აიცი რა საქმეს ესე ჭირდება ქვეყნის საფრთხეს უღოთ ეს არ ამცირებს არც პასუხისგებლობას ამ მძიმესად არასწორი პრაგმატულად და მორალურად არასწორი პოზიციის რაც ეხა ამ კოალიციას იყოფს ყოფებს აქვთ მინოდე მე თქვა იმიტომ რომ ბევრი გაუგებრობა იყო ამაზე და ბუნებრივია ბრალდები იყო რა ეხა ცუდი გახდა თქვენთვის კეზერაშვილი ეგეთ თაყლე ჩემთვის იყო არის და არა ამ კონკრეტულ ადამიანთან ნებისმიერ ადამიანთან მიმართებაში ეგ თამაშის წესი მიუღებელი და ეგ შემიძლია თქვა ღიად რომ არასოდეს არ ყოფილა მისაღები რომ ვეღაცამ თუ ეგეთ დამოკიდებულ მდგომარეობაში ვარდები მაშინ თავიდან დაანება ამ საქმეს აერთოთ ხო ხო სხვა გზა თუ აღარ აქვს შეიძლება მოგიწიოს ესე მაგრამ მაგ წესის დანერგვაში ხელის შეწყობა არის ძალიან ძიმე შედეგების მომტანი ყველა ვარიანტში ვისთანაც არ უნდა გქონდეს საქმე ამიტომ მიმაჩნია გირჩის და დროას პოზიცია ფუნდამენტურად არასწორ პოზიციად ამ საკითხთან დაკავშირებით ვიმეორებ არაფერი ფარულ რამეს კი არ ვეყნობი საჯაროდ მათ პოზიციას გულისხმო ის ხა კომიკურია თქვენ ვიღაცას უფრო მეტი რესურსი ეხმარებოდა ბევრად და ეგ სერიოზულია და ჩვენ რაღაცა მხოლოდ ერთ პროექტში დაგვეხმარა ან ორ პროექტში და ამიტომ ეს არაფერს არ ნიშნავს ეგეც რაღაც უცნაური სტანდარტი ჩემთვის პრობლემა ის კი არა რომ ვიღაცის დონორი თუ ეს ღია თან მithumetes და თქვი იძახიან და ეხმარა მაგაში არ ხედავ პრობლემას პრობლემას ხედავ იმ კონიუნქტურის გამო რომელსაც რო დიდი მოთამაშე ქმნის ამ კონიუნქტურას მიყვები თუ არა პირდაპირ ან ირიბად ну гасагებია ხო რას ლაპარაკობ რაღაცა კი კი არა გასაგებია უგებარია მე უბრალოდ ამ ლაპარაკში თან ამაზე ვფიქრობ რა რომ აი ესეთი მარტივი პრინციპული განხეთქილებებია რომელიც დარწმუნებული ვარ ზურა მაგას მასე გაამართლებს რომ რა დროს ამაზე ჩხუბია და როგორ შეგვიშლის ეს ხელს რაც უფრო მოახლოვდება არჩევნები ა რა მაინტერესებს და აი ის როგორ ის რაც ამ ფაქტორების შედეგად მოხდა ყოველ დიდ პარტიაში მისი გადმოსახედიდან კრერეთ უწყობს ერთიანობას ხელს. ანუ როგორც კი ერთიანობის ლოზუნგი დაიწყო ამბავი და არა ის რომ ხო ის რომ დაეხნა რომ დაესხა თავს მაშინ მელიას ხო აშკარა იყო საჯაროდ მოხდა ეს ხო მას არ უნდა ერთიანობა ჩვენ გვინდა ანუ ერთიანობის ლოზუნგი დაპირისპირება მოხდა ხო პროაქტიულად თან. მანდ ხო ხო საბოშობახში ხო არა ვარ ხო წფელობაზე თუ ალაპარაკი მინიმალურზე ეგეგრე არ არის ხო ეგ ლოზუნგია ვერ იქნება ამის გამართლება ანუ თქმა რომ იცი რა ვიღაცა მოიქცევა აგრესიულად თავს დაგესხმება თეიკოვერს დააპირებს და თუ შენ ამაზე ირეაგირებ აი ეგ ცუდია და ამიტომ მე გამოვალ და ვიტყვი რომ მოდი არ ირეაგირო შენ ირეაგირო შენ ხო აი სხვები კამპანიას აწარმოებენ შენ წინამდე შენ თუ ირეაგირებ შენ ერთიანობის წინამდე ხარ მე ვიღაცა იტყვის რომ იცი რა ახლა თუ გეხმარებოდა მაშინ ახლა უფლებაც ხონა ჩარევის და სტანდარტია რა გზავნილია საერთოდ არა ის არის, რაზეც მანამდე ვილაპარაკეთ, რომ ნული სტანდარტი, რომ ამ თავრობასთან ბრძოლა ამ თავრობის მეთოდებით. ხო, ნუ ეგრე შორს არ წავიდოდი ამ თავრობის მეთოდები მაინც კიდე სხვაგან ახალი არა, არა, მეთოდებს არ ვიძახი, აი როგორც ესენი მოვიდნენ რა, გუბას სანიკიზე და ყველა რო ერთად შეიყარენ და პროსტო ერთი თვე რო ერთი იგივეს ლაპარაკობდნენ, მიუხედავად იმისა, როგორ არა, ხო და მეთო მაინც ვიძახი, ობიექტურად ვიყოთ ახლა მაგ მეთოდებს, ანუ პუტინისტურ და პრორუსულ პროპაგანდას ხანდელი ოპოზიცია მნიშვნელოვანი ნაწილი ყოველშე არ იყერებს. 1-2 გამოვლენა იყო ძალიან სახიფათო და ამაზე უნდა ვირეაგიროთ ყოველთვის თუ ინმე კოლონიალიზმზე დაიწყებს დასავლეთ ლაპარაკს და ერთ რანგში გაყვანას ეს ცოტა ხნის წინ იყო ეგ მოტივები ზოგიერთში რომ დასავლეთმა როგორ მიატოვა რაც შეიძლება სწორი კრიტიკა იყოს უნდა არასწორ კონტექსში ერთ რანგში გაყვანის თვალსაზრისით ხო? ამ ყველაფრის მაგრამ მაინც ქართულ ოცნებასთან შედარება არ შეიძლება დღევანდელი ამბის იქ ბევრად უფრო ბევრად უფრო კი არა, ხარისხობრივად სხვაგან იყო ის ვითარება. უფრო მე გეთანხმები რომ ამ ყველაფერზე თუ ფხიზდათ არ ვიქენით, თუნდაც ცირე დოზით ამ ამბის გაპარვა ჯერ ერთი გააძლიერებს რეჟიმს, მე დარწმუნებული ვარ მაგაში, აი ის ყველაფერი რაც ამან გამოიწვია ამ ცდილობებმა ყედან მართვის გააძლიერა და მეორც ერთი სახიფათოა მომავლისთვის ქვეყნის. ხო, მაგაზე მსჯელობაც კი არ
გამოდის, იმიტომ რომ გეუბნებიან რომ წავაგებთ და მე გინდა მომავალი იძახე, გინდა არ იძახო. ასე მოიგეს, ანუ იმ ხალხმა, ვინც ამაზე ბევრი ისაუბრა და ესე მოიგო, რამე საფუძველი აქვს, რომ თქვან რომ წარმატებას მიაღწიეს? რას ეყრდნობიან, ხო? და მეორეც ერთი, კი მარა, როგორ შეიძლება რომ ვეღაცის მხარეს ახან იმ მომენტში თვლი რომ უფრო ძლიერი არის, მის მიერ დაწყებული კონფლიქტი კი არ იყოს შენს პრობლემა, მასზე რეაგირება იყოს პრობლემა? სად არის მან ლოგიკა? ხო, არა. კაი, მოგვი შენ სახეზე გატყობ რომ ძალიან დაიო. ხო, არა, ძალიან, ხო, კითხვი. მე მომ. ხო, ალბათ კიდე უფრო მეტად, ასე რომ მადლობა დიდი ყურადღებისთვის და მოთხოვნებისთვის. მადლობა შენც ამდენი ხანი ლაპარაკისთვის. ორია, აუ, სამი საათია ლაპარაკობთ. კარგად.